დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. დილა საქმიანია, დილა მშვიდობის ყველას. არაჩვეულებრივი დილა თენდება, 26 ივლისია. TV1-ზე ბიზნეს მედია საქართველო ტრადიციულად საქმიან დილას იწყებს. 2030 წლისთვის ძირითადი ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებაზე ევროკავშირი 3 მილიარდ 400 მილიონ ევროს გამოყოფს ევროკომისიისა და მსოფლიო ბანკის საინვესტიციო გეგმის თანახმად 12 მილიარდ 800 მილიონი ევროს ოდენობით თანხა აღმოსავლეთ ევროპის პარტნიორობის ქვეყნებში განსახორციელებელი ინვესტიციებისთვის არის გათვალისწინებული. ცხადია, მათ შორის საქართველოც მოიაზრება. საქართველოზე გამავალი ტვირთების ოდენობა 2013 წლიდან მოყოლებული მცირდება. გალტენტაგარტის კვლევებში აღნიშნულია 2017-თან შედარებით 2018-ში ტვირთბრუნვა თითქმის 1%-ით შემცირდა, რაც სარკინიგზო გადაზიდვების შემცირებით არის გამოწვეული, მაშინ როცა საგზაო გადაზიდვებმა სტაბილურობა შეინარჩუნეს. შეერთებული შტატების საელჩო საქართველოში TBC ბანკის დამფუძნებლებისთვის ბრალის წარდგენის საკითხზე განცხადებას ავრცელებს, რომელშიც ნათქვამია, რომ საელჩო შეშფოთებას გამოთქვამს ბრალის წაყენების კონტექსტსა და დროის გარემოებებთან დაკავშირებით. მამუკა ხაზარაძის ნაცვლად TBC PLC, TBC Group PLC-ის დროებითი თავმჯდომარის მოვალეობებს ნიკოლოზ ენუქიძე შეასრულებს. ნიკა ენუქიძე სამეთვალყურეო საბჭოს დამოუკიდებელი წევრი 2013 წლიდან არის, იქამდე ის სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდა გალტენტაგარტშიც და მათ შორის ბევრი სხვა მიმართულებით საქართველოს ბანკში, ABN AMRO-შიც დაატყო თავისი კვალი პროფესიული ბატონმა ენუქიძემ. კომერციული ბანკების მთლიანი აქტივები 1.8 მილიონი ლარით, ანუ 4.5%-ით გაიზარდა და 2019 წლის 1 ივლისისთვის 43 მილიარდს გადააჯარბა, 43 მილიარდ 100 მილიონი არის საერთო მოცულობა. კონკურენციის სააგენტომ ბევრი ფიქრა თუ ცოტა ტავურბან საქართველოსგან ინფორმაცია გამოითხოვა. სააგენტოს დაინტერესების საფუძველი მედიით გავრცელებული ინფორმაციაა, რომლის მიხედვითაც ტავ ურბან საქართველომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტაქსების სერვისის ექსკლუზიურად გაწევის შესახებ ინფორმაციაზე ინტერესებზე განაცხადა, ასე ვთქვათ, საჯაროდ და ოფიციალურად. იატას, ანუ საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციის წევრი სახელმწიფოების მთავრობებსა და ევროპის საერნაოსნო მომსახურების მომწოდებლებს რეისების დაგვიანების და გარემოს დაბინძურების კუთხით გარკვეული ზომების გატარებისკენ მოუწოდებს. თბილისის საკრებულომ კი გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის წარდგენილი თბილისის ნარჩენების მართვის ხუთწლიანი სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. გეგმა განსაზღვრავს დეტალურ ღონისძიებებს ნარჩენების მართვის ახალი მიმართულებით. საქართველოდან ექსპორტზე 8000 ტონა ატმისა და ვაშლ-ატამას გატანა ფიქსირდება. აქედან ყაზბეგის საბაჟო გამშვები პუნქტიდან წარმოიდგინეთ 8000-დან 6000 ტონა სწორედ ყაზბეგის გამშვები პუნქტიდან არის გასული. საქართველოს საბანკო სექტორი საკრედიტო საგარანტიო სქემაში ჩაერთო ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა საქართველოს 12 უმსხვილესი ბანკის წარმომადგენლებს შეხვდა. ბათუმი რივიერას პროექტის ხელმძღვანელის გიორგი კაპანაძის შეფასებით პროექტი ბათუმისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს და როგორც კაპანაძე განმარტავს, პროექტის განხორციელებისთვის მითითებული ადგილმდებარეობა ისტორიული არ გახლავთ, რადგან იქ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არ დგას. ამავე დროს პროექტთან დაკავშირებით დამატებით მინიმუმ ერთი საჯარო განხილვა შედგება, რომელიც მომავალ კვირას გაიმართება. დილმშვიდობის. დილმშვიდობის ყველას. ანა ვაპიაშვილი, გიორგი ისაკაძე წარმოგიდგენთ საქმიან დილას ტრადიციულად BMG-ის სახელით. პატივია ჩვენთვის ყოველდილით საქმიანად გავუძღვეთ თქვენთვის სრულიად განსხვავებულ ეთერს, განსხვავებულს გამომდინარე იქიდან, რომ ცხადია ჩვენი ინფორმაციების და ჩვენი ანალიზის, ჩვენი სტუმრების ძირითადი თემა და მიმართება ყოველთვის არის და იქნება და დარჩება ბიზნესი და ეკონომიკა. და რა თქმა უნდა, ვეცდებით, რომ იყოს ის საინტერესო, საჭირო და საქმიანი დილიდან. არ გმალავთ, რომ დღევანდელი ეთერიც ჩვენ ფაქტიურად მოგვიწია კორექცია გვიან ღამით, რადგან სწორედ ამ პერიოდში მოხდა ძირითადი საფინანსო სტრუქტურებიდან, საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისგან და დიპლომატიური უწყებებიდან დამატებით ინფორმაციების გავრცელება TBC ბანკის მეპატრონე კომპანიის დამფუძნებლებთან დაკავშირებით. ამერიკის საელჩომ ყველას დაასწრო, დილითვე დაგხვდა განცხადება დღის პირველ ნახევარში, თუმცა დღის განმავლობაში არაერთი გამოხმაურება ვიხილეთ და პრინციპში არ დავარდნილა არც ერთ შემთხვევაში, არც ტონი და არც ტონუსი. მოდი ესეთი რამე ვქნათ. EBRD, ეს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკია, გვიან საღამოსკენ ავრცელებს განცხადებას, სადაც მიესალმებიან ბანკის ინტერესების ზრუნვიდან გამომდინარე მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ნაბიჯს სამეთვალყურეო საბჭოდან გასვლის შესახებ. EBRD აცხადებს, რომ მათ იმედი აქვთ, რომ ეს გადაწყვეტილება არ დააზარალებს ბანკის მდგომარეობას, ხოლო თავად საგამოძიებო პროცესზე ხმამაღლა აცხადებენ, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალედ წარიმართება საფინანსო ინსტიტუტის ინტერესების გათვალისწინებით. რეზუმირებისთვის EBRD იქვე აცხადებს, რომ როგორც ამ ინსტიტუტის, ანუ TBC-ის ძირძველი პარტნიორი, მსესხებელი და აქციონერი კვლავაც გააგრძელებს TBC ბანკის მესაკუთრე კომპანიის TBC Bank Group PLC-ის მხარდაჭერას. პირდაპირ წერია TBC Bank Group PLC-ის მხარდაჭერას. შეგახსენებთ, ეს ის კომპანია, რომელიც რამდენიმე კვირის წინ უმაღლესი მხარდაჭერით არჩევნებისას მხარი დაუჭირა სამეთვალყურეო საბჭოში მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ხელმძღვანელობას, თუმცა საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ ბრალის წაყენების შემდეგ გუშინ წინ ღამით ორთავემ, ანუ ბადრი ჯაფარიძემ და მამუკა ხაზარაძემ ეს პოსტები დატოვეს და დროებით ამ სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეობას, როგორც გადაცემის შესავალში მოგახსენეთ, ნიკოლოზ ენუქიძე წარმართავს. ახლა უკვე ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელობის მოვალეობის შემსრულებლის კარლო ნატალეს კომენტარი უნდა გაგაცნოთ TBC ბანკის დამფუძნებლების წინააღმდეგ დაწყებულ საქმესთან დაკავშირებით. უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ საქმე, რომელიც აღზრულია TBC ბანკის თანადამფუძნებლების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ უკანონო შემოსავლების სავარაუდო ლეგალიზაციის თაობაზე, რამდენიმე წლის შემდეგ გამჭვირვალედ უნდა იყოს განხილული. ჩვენ ველოდებით, რომ კანონის უზენაესობის და სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის პრინციპები სრულად იქნება დაცული. კარგად მოქმედი მართლმსაჯულება გადამწყვეტია დემოკრატიისათვის და ასევე უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად. TBC ბანკთან დაკავშირებული მოვლენები მნიშვნელოვანია საქართველოს საბანკო სექტორისათვის და ქვეყნის მაკროეკონომიკური სტაბილურობისათვის. აი ეს არის განცხადება ევროკავშირისაგან და გზავნილი მე მგონი ყველასთვის. ანა, ეტყობა ჩვენ ანუ BMG-ის გუნდი ქადაგად რომ ვიქეცით ბოლო 6-7 თვის განმავლობაში თუ მეტიც, როცა ვეუბნებოდით და კვლავ გავაგრძელებთ და ეხლაც იგივე გზავნილები გვაქვს, რომ 9 იანვრიდან მოყოლებული საქართველოს ხელისუფლება გამოხატული მისი ნებისმიერი შტოთი, იქნება ის მარეგულირებელი, აღმასრულებელი, ბრალდებელი თუ ნებისმიერი სხვა ინსტიტუცია არის დაკავებული საჯარო ეგზეკუციის ყველაზე ცუდი ფორმით და ორკესტრირების ხარისხით, რომელიც ვნებს პირველ რიგში ქვეყანას, ცალსახად ანგრევს მის საინვესტიციო იმიჯს და გარემოს და სრულიად წარმომადგენელს ხდის აქ ინვესტორებისთვის კეთილმყოფელ ან საიმედო გარემოს. მით უმეტეს, როცა საქართველოს მოქმედი ხელისუფლების და მთავრობის რეპუტაცია, ჩემი მოსაზრებით, იმაზე მეტად დევალვირებულია, ვიდრე ლარი, ჩვენი ეროვნული ვალუტა, რომელიც გუშინ სამწუხაროდ მორიგი ანტირეკორდი დაამყარა. თუმცა ევროკავშირის წარმომადგენლობა და EBRD გუშინ არ იყვნენ ერთადერთები, რომლებმაც არც ისე გასაოცრად ასეთი კონკრეტული და დიპლომატიისაგან შედარებით დაცლილი განცხადებები გააკეთეს. იყო აბსოლუტურად ზუსტი გზავნილები და ზუსტად მიმართული ყველა სექტორი, მიმართება, ინსტიტუტი თუ ინსტიტუცია, რომელზეც აქცენტი დაისვა. ძალიან მნიშვნელოვანია დრო, როცა საქართველოში კი არა, ამის მთელ მსოფლიოში წამლად ვერ იპოვი ზაფხულის აი ესეთ პერიოდში აქტიურად მომუშავე ინსტიტუციებს. თუმცა აღმოჩნდა, რომ თემას გააჩნია დროს, კონტექსტს და ჩვენს მიერ ნახსენებს სრულიად გადაჭარბებულ პროცედურებს, და არასწორად დაგეგმილ მიმართებებს, რომელიც ამ შემთხვევაში მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს წინააღმდეგ და კონკრეტული ინსტიტუციების და პროექტების წინააღმდეგ გამოიყენეს. გუშინ შეუდარებლად კონკრეტული და მიზანმიმართული იყო შეერთებული შტატების საელჩოს გზავნილიც. მე პირადად მართლა არ მახსოვს არც თუ ისეთი ახალგაზრდა ვარ საიმისოთ, რომ რაიმე არ დამახსოვრებოდა, მაგრამ არ მახსოვს ესეთი კონკრეტული ტონი და მიმართება და რაც თავარია პერიოდი ზაფხულში, როცა ყველა ისვენებს, ყველა არის უკლებლი, ყველა ინსტიტუცია ხმალამოღებული და აკეთებენ საკმაოდ კონკრეტულ განცხადებებს. ჩვენ ყურადღებით ვაკვირდებით საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ TBC ბანკის თანადამფუძნებლების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიმართ წაყენებული კრიმინალური ბრალდებების ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. შეშფოთებას გამოვთქვამთ ბრალის წაყენების კონტექსტსა და დროის გარემოებებთან დაკავშირებით მიუკერძოებელი და გამჭვირვალე სამართლებრივი სისტემა, რომელიც თავისუფალია პოლიტიკური გავლენისაგან, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საქართველოს დასავლური ინტეგრაციისა და უცხოური ინვესტიციების მოზიდვის საქმეში. კვლავ მხარს უჭერთ, ჩვენ კვლავ მხარს უჭერთ ანაკლიის პროექტს, რომელიც ამერიკული ინვესტიციის მნიშვნელოვანი წყაროა საქართველოში და რომელსაც აქვს პოტენციალი ხელი შეუწყოს ეკონომიკურ ზრდას. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, ეს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში ცხადია განცხადება, კონკრეტული ცხადი და მკაფიო გზავნილებით, როგორც გითხარით და განცხადება ერთ-ერთში არის ის, რაც მედიაში წავიკითხე, შეგიძლიათ ეს ყველაფერი საელჩოს ვებგვერდზე და სოცმედიაშიც გადაამოწმოთ, ვიდრე ეს მოხდებოდა და არც მგონია, რომ ვინმეს ეჭვი შეეპაროს ამ ყველაფრის ავთენტურობაში, TBC-ის დამფუძნებლებისთვის გეტყვით, რომ TBC-ის დამფუძნებლებისთვის ბრალის წაყენების შემდეგ განვითარებულ მომენტებზე ცხადია, თუ რა თქმა უნდა ბანკის გარშემო. მამუკა და ბადრი ბანკის მმართველობიდან გავიდნენ და ეს იქამდე მოხდა, ვიდრე ეს სამართლებრივი პროცესი დასრულდება. დამფუძნებლებმა შემდგარი და მზარდი ლიდერი კომპანიისგან მადლობა წერილით ბანკის წარმატებით განვითარებაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის და სამხრეთ კავკასიაში ერთ-ერთი უდიდესი და რესპექტაბელური კომპანიად მისი გადაქცევისთვის მიიღეს. TBC Bank Group PLC-ის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე დროებით ნიკოლოზ ენუქიძე დაინიშნა. უკვე ყოფილმა დამოუკიდებელმა დირექტორმა პოსტზე მამუკა ხაზარაძე შეცვალა. ხაზარაძე და ჯაფარიძე TBC Bank Group PLC, როგორც გითხარით, უკვე ოფიციალურად დატოვეს. ოფიციალური გზავნილების და ინვესტორებისთვის განმარტებების მიუხედავად TBC ბანკის აქციებმა კლებმა გუშინ დილიდანაც გააგრძელა. შედარება არ არის იმაზე გაცილებით ნაკლები ტემპით, ვიდრე ეს გუშინ წინ ხდებოდა პიკურ რეჟიმში. საშუალება არც დანარჩენ სხვა კომპანიებს ლონდონის ბირჟაზე დალისტულ ქართულ კომპანიებსაც ჰქონდათ კარგი დღე, მძიმე დღე იყო გუშინაც ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ჩემი აზრით, ქართული კომპანიებისთვის. ვალში საელჩო იყო გუშინ დარჩენილი ამ განცხადებების პარულად. საქართველოში დიდი ბრიტანეთის საელჩო ხაზარაძისთვის და ბადრი ჯაფარიძისთვის ბრალის წაყენებასთან დაკავშირებით ასევე განცხადების ავტორად მოგვევლინა. დიდი ბრიტანეთი ყურადღებით დაკვირდება საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ TBC ბანკის დამფუძნებლების მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მიმართ წაყენებული ბრალდებების ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს, რომლებიც რამდენიმე წლის წინ განხორციელებულ საბანკო მოქმედებებს ეხება. კონკრეტულად მნიშვნელოვანია, რომ ამ საქმის გარშემო პროცესები გამჭვირვალედ და მიუკერძოებლად წარიმართოს. ეს აუცილებელია ქართული საბანკო სექტორისათვის. ამ სფეროში მრავალმხრივი უცხოური ინვესტიციების მოსაზიდად და ქვეყნის ინკლუზიური და ეკონომიკური ზრდისთვის. მოკლედ, გზავნილები აქაც საკმაოდ მკაფიო იყო. ამ თემებს მიუბრუნდებით ბიზნეს სიახლეებშიც აუცილებლად და ცხადია, მთელი დღის განმავლობაში ბიზნეს მედია საქართველო დააკვირდება მთავარ თემას, რომელიც ქართული მედიისთვისაც ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტულია. და ცხადია, კიდევ ბევრი ინფორმაციას მოგვაწვით ამასთან დაკავშირებით. კარგიც მინდა გითხრათ, რამდენიმე კარგი ამბავი არის, რომლითაც განსაკუთრებულად ვხარობთ BMG-ის გუნდი და ვცდილობთ, რომ დილიდან განსაკუთრებით მოგაწოდოთ საქართველო ევროპაში და ევრონიუსი კი საქართველოში. აი ესეთი ამბები გველოდება წინ. მაქსიმუმ ერთ წელიწადში, რაც კი ალბათ საქართველოს ტელესივრცეში მაუწყებლობას არც მეტი არც ნაკლები, თქვათ ევრონიუსი დაიწყებს. ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საერთაშორისო საინფორმაციო არხს და კომპანია Silknet შორის, გამარჯობა ანა, ეკა, ხატია, გუშინ საგანგებოდ გამართულ მიღებაზე გაფორმდა. თქვენ ეთერით ახლა ხედავთ მისალმებას ზუსტად იმ პრესკონფერენციაზე, რომელიც გიორგი რამიშვილმა და მაიკლ პიტერსმა გამართეს. გაფორმდა ევრონიუს საქართველოს მაუწყებლობის დამადასტურებელი მემორანდუმიც ქართულ ენაზე ევრონიუსის ინფორმაციების თანხმებით, რომელიც მინიმუმ 20% სწორედ საქართველოს ამბებს დაეთმობა. ინიციატივა წამოვიდა ევრონიუსისგან, რასაც მე ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, სიამოვნებით შეუერთდი, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, როგორც ბიზნესის კუთხით, სილკნეტს ჰქონდა გრძელვადიან სტრატეგიაში, ჩვენ ჰქონდა ქართული კონტენტის შექმნა და რაც შეიძლება მეტი ქართული კონტენტის წარმოება. ჩვენ პირველ რიგში ბიზნესის გასაკეთებლად ჩამოვედით, რადგან ჩვენ კერძო კომპანია ვართ. ჩვენ რაიმე პოლიტიკური დღის წესრიგით არ ჩამოსულ ვართ, თუმცა ჩვენი არხის ოპერირება უფრო მეტია ვიდრე ბიზნესი. ეს აერთიანებს ხედვებს, ფასეულობებს და ნდობას. ჩვენი მთავარი ფასეულობა დამოუკიდებლობაა და ევრონიუს საქართველოს თავისუფალი არხი იქნება. ჩვენ არ ვართ ოპოზიციური ან სამთავრობო მაუწყებლობა. ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ ვცადოთ დაბალანსებული და დამოუკიდებელი ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელება. გიორგიც იქ იყო, მაგრამ კადრებში რაღაცნაირად ვერ მოხვდა. ეს მართლა დიდი და მნიშვნელოვანი ამბავია საქართველოსთვის და ქართული მედიისათვის. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი, როგორც აღმოჩნდა მთელი რეგიონისთვისაც, იმალი აქოჩი რაც ჩვენთან არის, ევროპის წამყვანი საერთაშორისო საინფორმაციო არხის შემოსვლა, რომელიც 160 ქვეყანაში მაუწყებლობს და ყოველთვიურად თითქმის 400 მილიონ ოჯახს აწვდის ინფორმაციას, ნამდვილად ვერ გამოგრჩებოდა ბიზნეს მედია ზოგადად. ან და როგორ უნდა გამოგვეტოვებინა არხი, რომელიც 12 სხვადასხვა ენაზე მაუწყებლობს ამბებს ჩვენს ქვეყანაზე ქართულადაც მოყვება და მოყვება მთელი მსოფლიოსათვის მათ შორის. იმედია ევრონიუსი ევროპას და დანარჩენ მსოფლიოს საქართველოზე ყველანაირ კარგ ამბავს მოუყვება, ობიექტურს, თუმცა ამის ერთ-ერთი წინაპირობა სწორედ ხარისხიანი კარგი ამბების შექმნა და იმ სტანდარტების ამაღლება, რომელშიც იმედი მაქვს, რომ საკმაოდ სერიოზულად დაეხმარება რეკრუტინგის და სწავლების მთელი ის პროცესი, რომელსაც გეგმავს ევრონიუსი საქართველოში თავის პარტნიორებთან ერთად, მათ შორის არის საუბარი, რომ იქნება საკმაოდ სერიოზული სასწავლო ცენტრი, რომელიც გადაამზადებს სპეციალურად მედია მენეჯერებს, ჟურნალისტებს და ყველა სხვას. სტაფი იქნება სრულად დაკომპლექტებული მათ შორის ამ გადამზადების შემდეგ და ძალიან საინტერესო ამბები გველოდება. ერთი წლის თავზე ველოდებით, რომ უკვე ევრონიუსმა უნდა დაიწყოს საქართველოში მაუწყებლობა. ყველაფერს ერთნაირად ჩვენ ვერ დაგვირდებით, მაგრამ ერთი კარგი ამბავიც მაქვს საქმიანდილის მაყურებელისთვის, რომელზეც ცოტა მოგვიანებით სტუმრებთან ერთადაც უნდა გავაგრძელოთ საუბარი. პირველად ინოვაციების გლობალური ინდექსის რეიტინგის ისტორიაში საქართველო ტოპ 50 ქვეყანას შორის არის. 2019 წლის მონაცემებით 51 ადგილს ვიკავებთ, წინა წელთან შედარებით 11 საფეხურით გავიუმჯობესეთ პოზიციები. ასეთი მნიშვნელოვანი წარმატების მთავარი ინდიკატორები კი მაღალტექნოლოგიური იმპორტი, საინფორმაციო და საკომუნიკაციო მომსახურების ექსპორტი და სამრეწველო ნიმუშების დიზაინია. წარმატებები უნდა უსურვოთ საქართველოს და ავთანდილ კასრაძეს, ჯიტას ხელმძღვანელობას ამ საქმეში, რომელიც დებს თავის მხრივ პირობას, რომ ამაზე არ გაჩერდებიან და განათლების რეფორმის შედეგები პროცესზე მოკლე დროში აისახება. მთავრობის მიერ დაგეგმილი ფართომასშტაბიანი რეფორმები იძლევა ქვეყნის კიდევ უფრო წინსვლის საფუძველს და იმედი გვაქვს, რომ რამდენიმე წელიწადში მოვახერხებთ საუკეთესო 20 ქვეყანას შორის მოვხვდეთ. ინდოეთში გამართულ ღონისძიებაზე საქართველო ხაზგასმით იყო აღიარებული როგორც არა მარტო ლიდერი ქვეყანა რეგიონში, არამედ მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად განვითარებადი ქვეყანა ინოვაციების მიმართულებით, ამბობს კასრაძე და ამ სიტყვებს ვიმახსოვრებთ ბატონო ავთანდილ, ველოდებით უახლოეს პერიოდში ამ რეიტინგში კიდევ უფრო დაწინაურებას. წარმატებები ჯიტას, არაჩვეულებრივ გუნდს, მართლაც გამორჩეულს. წარმატებები ავთოს ყველას, ვინც კი ამ ყველაფერში არის ჩართული და კიდევ ერთ აგურს დადებს საიმისოთ, რომ რეალურად ინოვაციურ ქვეყანა ვიყოთ, მათ შორის არა მხოლოდ რაღაც კონკრეტული პროექტებით და მიმართებებით, არამედ გადაწყვეტილებებით, რომელიც ჩვენ სახელს უფრო შორს წაიყვანს და ამ რეიტინგშიც უფრო მაღალ ადგილზე ავალ. თვითონ ინდექსს რაც შეეხება 2012 წლიდან ყოველწლიურად ქვეყნდება ინოვაციების გლობალური ინდექსი და მისი მიზანი ინოვაციების მიმართულებით მსოფლიო ტენდენციების ჩვენებაა. იგი ასევე ცდილობს წარმოაჩინოს მექანიზმები, რომლის დახმარებითაც შესაძლებელია გრძელვადიანი ზრდის, პროდუქტიულობის და სამუშაო ადგილების ზრდის მიღწევა. ინოვაციების გლობალური ინდექსი ეხმარება და რჩევებს აძლევს ქვეყნებს, თუ რა არის საჭირო ინოვაციების გასავითარებლად და შესაბამისი აუცილებელი პირობების და გარემოს შესაქმნელად. თითოეული ქვეყანა, მოდი ესეც რომ მიცოდეთ, 7 კრიტერიუმის მიხედვით ფასდება ინსტიტუტები, ინსტიტუციური მოწყობა, ადამიანური კაპიტალი და კვლევა, ინფრასტრუქტურა, აქ საუბარია სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურაზე და ეკოლოგიურ მდგრადობაზე, ბაზრის განვითარება და ბაზრის პირობები და სავაჭრო ოპერაციების რაოდენობა, ბიზნესის განვითარება, რამდენად უწყობენ კომპანიები ხელს ინოვაციებს, ცოდნა და ტექნოლოგიების წარმოება, ცოდნისა და ტექნოლოგიების როლი, ცხადია, გამოგონებისა და ინოვაციების შექმნაში, შემოქმედებითი წარმოება, ეს აფასებს ამ შემთხვევაში შემოქმედებითობის როლს რეალურად ინოვაციაში. ამ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, სულ ცოტა ხანში შემოგვიერთდებიან სტუმრები, თუმცა იქამდე ცოტა რეიტინგებიც მინდა რომ შემოვიტანო საქმიანი დილის დღევანდელ მისალმებაში. ამ ბოლოს მონაცემების მიხედვით მსოფლიოში 2019 წლის პირველ ნახევარში საცხოვრებლად ყველაზე ძვირი ქალაქების რეიტინგში თბილისი არის 351 ადგილზე. თბილისის ინდექსი 27.9 პუნქტით განისაზღვრა. ბაქოს რეიტინგი 30.25 პუნქტია, ინდექსი 335 ადგილზე განთავსდა და ერევანი 322 პოზიციას იკავებს. ყველაზე ძვირად ღირებულ ქალაქებს ლიდერობს ბაზელი, ციურიხი და ლოზანა. ძვირიან ქალაქებად მიიჩნევა ასევე ჟენევა, ბერნი, ოსლო, პაკისტანის ქალაქები და ასე შემდეგ. პაკისტანის ქალაქები უბრალოდ ყველაზე იაფ ქალაქებად მიიჩნევან. ამ დროს ანალიტიკოსებმა რეიტინგი პროდუქციის მომსახურების, ტრანსპორტისა და საცხოვრებელი არენდის ფასების გათვალისწინებით შეადგინეს. შესაძლებლად ნიუ-იორკში არსებული ფასებია გამოყენებული, ეტალონად აღებულია როგორც 100%-იანი მაჩვენებელი ნიუ-იორკის ფასებისა და შესაბამისად თბილისში აღმოჩნდა, რომ 72.1%-ით უფრო იაფია ცხოვრება, ვიდრე ნიუ-იორკში. ქალაქების შეფასებასთან ერთად მთლიანად ქვეყნებიც არ უნდა გამოგრჩეს. ამჯერად გამოცემა Daily Mail-ის ჩატარებული კვლევები მაქვს, ამაზე კი ამ კვლევების თანახმად, რომელმაც ევროპის სახელმწიფოების საშუალო სამომხმარებლო ფასები დათვალა, ყველაზე ძვირი სახელმწიფოები დაასახელა. ამ მონაცემებით ევროპის ყველაზე ძვირი სახელმწიფო ისლანდიაა, მეორე ადგილს შვეიცარია იკავებს, მესამე ადგილზე კი ნორვეგია გავიდა. ჯამში სულ 37 ევროპის ქვეყნის მონაცემია ერთმანეთთან შედარებული. ძვირი ევროპული ქვეყნების ცხრილში კი ბოლო ადგილს თურქეთი იკავებს. ევროპის ყველაზე ძვირი სახელმწიფოების ათეული აი ასეთ სურათს გვაძლევს: ისლანდია, შვეიცარია, ნორვეგია, დანია, ისლანდია, ირლანდია, ლუქსემბურგი, ფინეთი, შვედეთი, გაერთიანებული სამეფო და ნიდერლანდები. დანარჩენსაც მივხვდეთ, წლის მეორე კვარტალში მიკროსაფინანსო სექტორმა კვლავ ზარალი დაასრულა. პერიოდის ბოლოს საქართველოში მოქმედი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯამური ზარალი 30 მილიონი ლარი გახდა. სექტორმა ზარალი დაასრულა წლის პირველი კვარტალიც, მაშინ მისოვების ზარალი 50 მილიონ ლარს აღემატებოდა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი 2019 წლის მაისის ბოლოს საქართველოში 58 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იყო, ეს 30 ერთეულით, ანუ დაახლოებით 35% გამოდის. ნაკლებია 2 წლის წინანდელ მონაცემზე. 2017 წლის მაისის ბოლოს საქართველოში 88 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იყო და შემდეგ ამ 2018 წლის შემდეგ კი 17 გამოაკლდა ბაზარს. 2017 წლამდე მიკროსაფინანსოების რაოდენობა იზრდებოდა და 2009-დან 2017 წლამდე პერიოდს თუ ავიღებთ, საერთოდ რაოდენობა გაორმაგდა. ბოლო წლებში კლება ცხადია, ახალმა რეგულაციებმა განაპირობა, სამომხმარებლო სერცქებზე რეგულაციების გამკაცრებამ, საპროცენტო განაკვეთებზე ზედაზღვრის დაწესებამ, ბევრი კიდე სხვა ქვერეგულაციებია, რომლის ჩაშლაც ეხლა შორს აგვიყვანს, მაგრამ 2018 წლის ბოლოს მიკროსაფინანსოების წმინდა აქტივები 1.5 მილიარდს აჭარბებდა და აღნიშნულ ორგანიზაციებში, რაც მახსოვს ოფიციალური სტატისტიკა, 4500 ადამიანამდე იყო დასაქმებული. 2016 წლის შემდეგ დასაქმებულთა რაოდენობა 900-დან 1000 კაცამდე შემცირდა. 1000 კაცით შემცირდა. გასულ წელს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ჯამური მოგება 7 წლიან მინიმუმზე იყო და გასული წლის ბოლოს კი სექტორს ასე ვთქვათ, რეგულაციების მეორე ტალღა წარუდგინეს და წლის ბოლოს, წლის პირველი კვარტალი სექტორმა პირველად ბოლო 7 წლის განმავლობაში ზარალი დაასრულა. საფინანსო სექტორზე ახალი რეგულაციების გავლენის სრული შეფასება ცხადია ჯერ არ მომხდარა. გასულ წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა 31 მილიონ ლარზე მეტი მოგება მიიღეს, რაც 2017 წლის მონაცემებს 13,400,000 ლარით ჩამოუვარდება. ცხადია, ამ ყველაფრის ფონზე მისოვების რეგულაცია უკვე წლებია მცირდება. 2017 წელს საქართველოში მოქმედმა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა ჯამურად 44,500,000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს. ეს ყველაზე დაბალი მაჩვენებელი იყო ბოლო 6 წლის განმავლობაში. და 2016 წელს სექტორის წმინდა მოგება 151,800,000 ლარი გახდათ. 2015-ში ეს იყო 124 მილიონი, თითქმის 80 მილიონი 2014-ში. 62 მილიონი 2013-ში და 50 მილიონამდე 2012 წელს. და კიდევ ერთი თემა, მიუხედავად იმისა, რომ მის ახლოს გაცნობა საზოგადოებამ ჯერ ვერ მოახერხა, რა და 4 მილიარდი საქართველოს ბიუჯეტს მართავს ჯანდაცვისა და სოციალური საკითხების მიმართულებით მინისტრზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, შეუდგნენ ანალიტიკოსები უკვე სხვადასხვა მიმართულებით მონაცემების განახლებას ამ ყველაფერზე. საქართველოს ჯანდაცვის სისტემა კვალიფიციური საექთნო საქმის თანამედროვე კონცეფციის მქონე ექთნების მწვავე დეფიციტს განიცდის. დასაქმებული ექთნების 20%-მა 2014 წელს საპენსიო ასაკს უკვე მიაღწია, ანუ მეხუთედი საპენსიო ასაკის არის. შემცირებულია ევროკავშირის საშუალო მაჩვენებელთან შედარებით ეს მონაცემი, მიუხედავად იმისა, რომ მაჩვენებელი ბოლო წლების განმავლობაში ზრდის დინამიკით ხასიათდებოდა და მაგალითად 2017 წელს შეადგინა 509,000 სულ მოსახლეზე არის, რა თქმა უნდა, საუბარი, ის მაინც ჩამორჩება სხვა ქვეყნების მაჩვენებლებს. მთავრობის მიერ დამტკიცებულ საექთნო საქმის განვითარების სტრატეგიაში ისიც არის ნათქვამი, რომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემთა ბაზის მიხედვით ევროპის რეგიონის 53 ქვეყანას შორის საქართველო 100,000 მოსახლეზე ექთნების რაოდენობის მიხედვით ბოლოს წინა პოზიციას იკავებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ექიმის თანაფარდობა არის 0.8, მაშინ როცა დანიაში ეს მაჩვენებელი 4.6 შეადგენს, გერმანიაში 3.3-ია, უკრაინაში კი 2.2. ამასთან ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული თანაფარდობა არის 4.1-თან. საქართველოს მოსახლეობის მქონე ქვეყანას ყოველწლიურად სჭირდება დაახლოებით 1200 ექთანი. ეს მხოლოდ ექთანზეა საუბარი. მხოლოდ ექთანზე. ევროპის ქვეყნების საშუალო რაოდენობასთან შედარებით საფუძველზე შემოთავაზებულია, რომ ექთნების სამიზნე თანაფარდობა მოსახლეობასთან უნდა იყოს 6 საათი ყოველ 100,000, ანუ სულ 27,000 ექთანი გვჭირდება ჯამში ერთდროულად დასაქმებული. ექთნების სიმცირე ორი ფაქტით აიხსნება. ეს არის დაბალი პრესტიჟულობა და ამ სპეციალობის დაუფლებისათვის ფინანსებზე ხელმიუწვდომლობა. საექთნო საქმის მისანიჭებელი კვალიფიკაციის საბაკალავრო პროგრამა ქვეყნისთვის პრიორიტეტული დარგების ჩამონათვალში წლებია არ მოხვედრილა. შესაბამისად, ამ კვალიფიკაციის მიმართულებით არ არის უფასო სწავლების პროგრამები და სტუდენტებმა დაფინანსება შეიძლება მოიპოვონ მხოლოდ სახელმწიფო გრანტის მიღების გზით. პროფესიული პროგრამები კი ფინანსდება მხოლოდ სახელმწიფოს მიერ დაფუძნებულ სასწავლებლებში. აი, რაც შეეხება მთავრობის სტრატეგიას კი გეგმაში ვკითხულობთ ესეთ ამბავს, რომ 2025 წლიდან საექთნო საქმიანობის განხორციელება შესაძლებელი იქნება მხოლოდ რეგისტრაციის, ლიცენზიის, სერტიფიკატის ფლობის შემთხვევაში. 2025 წლის შემდეგ ექთნებს რეგისტრაციისთვის გამოცდის ჩაბარება მოუწევთ. ამასთან განისაზღვრება საექთნო სპეციალობების ნუსხაც. დოკუმენტის მიხედვით გაიზრდება საექთნო სამაგისტრო პროგრამებზე, მათ შორის ფინანსური ხელმისაწვდომობა. მოკლედ ეს ოღონდ 2025 წლიდან. ახლა მიმდინარე ამბებს ჩავხედოთ და იმას, რაც დღევანდელობას უკავშირდება. ბიზნესი ახლებით უნდა გავაგრძელოთ საქმიანდის ეთერი. მთავრობა რუსეთიდან სატრანზიტო ფრენებზე 600,000 ევრომდე მოცულობის სუბსიდიას გამოყოფს და ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულება. გორში ბიოდეგრადირებადი პარკების საწარმო აშენდება, გერმანიაში საქართველოდან თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობა კი 20%-ით არის შემცირებული. საქართველოს მთავრობა სატრანზიტო ფრენებს დაასუბსიდირებს, მათ შორის რუსეთის მიმართულებითაც. შესაბამისი დადგენილება უკვე გამოცემულია და ამ დადგენილების მიხედვით ფრენების სუბსიდიაზე თითოეული ქვეყნის მიმართულებით, რომელთა მიმართულებებიც სამია, 600,000-მდე ევრო გამოიყოფა. პრემიერ-მინისტრის ხელმოწერილი დადგენილება ძალაში უკვე შესულია. დოკუმენტის მიხედვით მთავრობა მათ შორის რუსეთიდან ერევნის გავლით თბილისსა და ბათუმის მიმართულებით და პირიქით ბილეთებს მგზავრზე მაქსიმუმ 90 ევროთი დააფინანსებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების მიერ საქონლის და მომსახურების შესყიდვის სპეციალური წესის დამტკიცების შესახებ მთავრობის 2017 წლის 5 სექტემბრის განკარგულებაშია ეს ცვლილებები შესული. ამ დოკუმენტის მიხედვით ხელშეკრულება გაფორმდა ავიაკომპანიასთან, რომელიც თბილისსა და ბათუმის აეროპორტში ტრანზიტულ ფრენებს შეასრულებს. პრემიერ-მინისტრის ხელმოწერილი ბრძანების საკითხზე გუშინ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დამატებითი განმარტებები გააკეთა. განცხადებით გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამი იყო, რომ ხორციელდება სუბსიდირება არასწორი არის. არადა ფაქტია, რომ მთავრობა ამ თანხას იხდის იმისათვის, რომ რაღაცა შეღავათი ჰქონდეს მგზავრს, ანუ კომპანიას აძლევს მთავრობა კონკრეტულად 1,800,000 ევროს. რას ამბობს ეკონომიკის სამინისტრო? ისინი ამბობენ, რომ უზრუნველყოფენ მარკეტინგული მხარდაჭერის სტიმულირების პაკეტს, რომლის გამოყენებაც არის გაწერილი მთავრობის დადგენილებაში. სამწუხარო, რომ ინფორმაცია ვრცელდება ცალმხრივად და გარკვეული პირები აქცენტს აკეთებენ მხოლოდ რუსეთზე, მაშინ როდესაც ხელშეწყობა განსაზღვრულია სამ მიმართულებაზე: ლონდონი, ბრიუსელი და ერევანი. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს როგორც უსაფრთხო ქვეყნის იმიჯი შენარჩუნდეს. ერევნის ხაზი მნიშვნელოვანია იმ ქართველებისთვისაც, ვინც რუსეთში ცხოვრობს და გაურთულდა მიმოსვლა საქართველოში. ამავე დროს სამინისტრო განმარტავს, რომ ჯერჯერობით სტიმულირების პაკეტების გამოყენებაზე ხელშეკრულება გაფორმებული არ არის. არც ერთ კომპანიასთან წინადადებების მისაღებად მზად ჯერჯერობით ისევ ვართ. ასევე ამ თემის კონტექსტში უნდა აღინიშნოს, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს თანმიმდევრულად ევროპულ დაბალბიუჯეტიან კომპანიებთანაც და ვიმედოვნებთ, რომ პროცესი მალე დასრულდება ორმხრივი შეთანხმებით და ვფიქრობთ, რომ შექმნილ ვითარებაში კერძო სექტორისათვის სასიხარულო იქნება მთავრობის ძალისხმევის შედეგად მიღწეული შედეგები. ასეთი იყო ნათია თურნავას კომენტარი, რომელიც ეკონომიკის სამინისტრომ წერილობითი ფორმით გუშინ მედიას შესთავაზა. ჯამში კი აი ასეთი ამბავია. მთავრობა ორი დადგენილება გამოსცა. აქედან ერთით განსაზღვრული არის 600,000 ევროთი ერევნის მიმართულებით ფრენების სუბსიდირება და კიდევ 600,000 ევროთი ბრიუსელისა და ლონდონის მიმართ ფრენების დაფინანსება. პროგრამისათვის საჭირო თანხას კი საქართველოს აეროპორტების გაერთიანება გამოყოფს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი გიორგი ჩოგოვაძე ამავე დროს აღნიშნავს, რომ ავიაკომპანიასთან, რომელიც პროგრამის ბენეფიციარი იქნება, ჯერ კონტრაქტები გაფორმებული არ არის. მოკლედ, ჩვენ ვიცოდით მხოლოდ ბოლო დადგენილება, რომელიც იყო საჯარო და რომლის პირობების შესრულებაც მხოლოდ ერთ კომპანიას შეეძლო. აი, მის წინ გამოქვეყნებული დადგენილება მხოლოდ გუშინ გამოჩნდა, მას შემდეგ, რაც საკმაოდ ხმაურიანი კომენტარები მოხვა გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც რუსეთის მიმართულებით ფრენები 600,000 ევროთი დაფინანსდება. ჯამში მოკლედ 1,800,000 ვხარჯავთ იმისათვის, რომ ტურისტებს ჰქონდეთ უფრო ნაკლებად ფასად ბილეთები საქართველოში ჩამოსასვლად. ახლა დანარჩენი. ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზრაძის მხრიდან ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების შესახებ ინფორმაცია ბანკმა გუშინვე ოფიციალურად დაადასტურა. ეს ინფორმაცია პარტნიორებსა და ინვესტორებსაც მიაწოდეთ და მადლობასთან ერთად, რომელიც დამფუძნებლების მისამართით იყო ამ განცხადებაში ნათქვამი, აღნიშნეს, რომ გადაწყვეტილება დროებითია საქმის გამოძიების დასრულების შემდეგ ჯაფარიძე და ხაზარაძე კი საბჭოში დაბრუნებას შეეცდებიან. სამეთვალყურეო საბჭო ღრმად არის დარწმუნებული ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის სიმართლეში და ელოდება, როდის გაქარწყალდება ყველა დავა მათ წინააღმდეგ, მათ შორის დავა ფულის გათეთრების შესახებ. ასევე აღვნიშნავთ, რომ სამეთვალყურეო საბჭომ დაუყოვნებლივ დანიშნა TBC ბანკი ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ უფროსი დამოუკიდებელი დირექტორი ნიკოლოზ ენუქიძე. არჩევანი მასზე გაკეთდა მისი საბანკო საქმეების ღრმა ცოდნიდან და საერთაშორისო გამოცდილებიდან გამომდინარე, აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც გუშინ TBC-მ გაავრცელა. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე მიიჩნევს, რომ TBC ბანკის აქციების ფასის ვარდნა დროებითი პროცესია და ის მალე გამოსწორდება. ეს მე მგონი არ დააბალანსებს მაინც სიტუაციას. ამასთან ლექვინაძის შეფასებით ბუნებრივია მიმდინარე პროცესი კომპანიაზე ნეგატიურ გავლენას ახდენს და შესაბამისად მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გადაწყვეტილება TBC ბანკის ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის და მოადგილის თანამდებობების დატოვების შესახებ სწორი იყო. ბიზნეს ომბუდსმენი აღნიშნავს, რომ საქმე წარმართულია სასამართლოში, სადაც მხარებს საკუთარი პოზიციების დაფიქსირების საშუალება ექნებათ. ვფიქრობთ, რომ საქმე გადასულია სასამართლოში და პროცესი იქნება ალბათ შესაბამისი, რომ ორივე მხარეს ექნება თავიანთი პოზიციების დაფიქსირების საშუალება, ამბობს ირაკლი ლექვინაძე. ანაკლიის პროექტი სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტია და ის აუცილებლად განხორციელდება. ეს უკვე ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტროს მიერ გავრცელებული განცხადებიდან ამონარიდია. უწყებაში ამბობენ, რომ სახელმწიფო არ ეძებს ანაკლიის ღრმაწყვლოვანი პორტის განვითარებისათვის კონსორციუმის ალტერნატიულ კომპანიას. სამწუხაროა, რომ ანაკლიის ნავსადგურის თემასთან დაკავშირებით არ მთავრდება სპეკულაციები მიუხედავად იმისა, რომ პროექტის პრიორიტეტულობას მთავრობის ფაქტობრივად ყველა წევრი, ყველა ტრიბუნიდან ადასტურებს. აღნიშნულია განცხადებაში და და იქვე მითითებულია, რომ სახელმწიფო კეთილსინდისიერად ასრულებს საინვესტიციო ხელშეკრულებებით ნაკისრ ვალდებულებებს და მოცემულ ეტაპზეც აქტიურად აწარმოებს ანაკლიის პორტთან მისასვლელი გზის და რკინიგზის საპროექტო სამუშაოებს. Პარალელურად მიმდინარეობს მუშაობა საინვესტიციო ხელშეკრულების შესაბამის ცვლილებებზეც. ჯერ კიდევ 2017 წლის აგვისტოდან კონსორციუმის თხოვნით რამდენჯერმე გადავადდა პორტის პირველი ფაზის მშენებლობისათვის საჭირო დაფინანსების მოძიების საკითხი. 2019 წლის ივნისში განხორციელებული ბოლო ცვლილებების შედეგად კი ამ ვადამ 2019 წლის ბოლომდე გადაიწია, აღნიშნავს სამინისტრო და იქვე განცხადებაში მიუთითებენ, რომ პროექტის განხორციელება არ არის და ვერ იქნება დაკავშირებული რომელიმე კონკრეტულ იურიდიულ თუ ფიზიკურ პირთან და ასეთი არასწორი ინტერპრეტაცია თუ სპეკულაცია სამწუხაროდ ისევ პროექტის სწორ განვითარებას და ინვესტორსა და საფინანსო ინსტიტუტებს შორის მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების პროცესს აზიანებს. ანაკლიის პროექტი სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტია და ის აუცილებლად განხორციელდება, ნათქვამი არის განცხადებაში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომელიც ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების სამინისტრომ გაავრცელა. ამასობაში თბილისის საკრებულომ გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის წარდგენილი თბილისის ნარჩენების მართვის ხუთწლიანი სამოქმედო გეგმა დაამტკიცა. ეს გეგმა განსაზღვრავს დეტალურ ღონისძიებებს ნარჩენების მართვის ახალი თანამედროვე სისტემის დასანერგად. სამოქმედო გეგმა ითვალისწინებს ნარჩენების წარმოქმნის შემცირების ხელშეწყობას, ნარჩენების შეგროვების და ტრანსპორტირების მოწესრიგებულ სისტემაზე განვითარებას, სეპარაციაზე ეტაპობრივ გადასვლას და ნაგამზიდი მანქანების ქაოტური გადაადგილების აღმოფხვრას, ასევე კონტეინერების დამატებით განთავსებას, ინერტული და სხვა სამშენებლო ნარჩენების სწორად მართვას, ასევე დანაგვიანებაზე კონტროლის გამკაცრებას. ამ პროცესში საზოგადოების ჩართულობის მნიშვნელობიდან გამომდინარე, სამოქმედო გეგმა თავის მხრივ ითვალისწინებს ცნობიერების ამაღლების ღონისძიებებსაც. ხუთწლიანი სამოქმედო გეგმის პარალელურად მუნიციპალიტეტი 15წლიან სტრატეგიაზე იწყებს მუშაობას, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში დანერგავს ნარჩენების მართვის თანამედროვე და საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის მოდელს. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტრომ 12 უმსხვილესი ბანკის წარმომადგენელთან შეთანხმება საკრედიტო საგარანტიო სქემაში მონაწილეობაზე უკვე მიაღწია. საკრედიტო საგარანტიო სქემა აწარმოეს საქართველოში სააგენტოს ქვეშ ამოქმედება, ის განახორციელებს სქემის ადმინისტრირებას და ოპერირებასაც. სქემა უზრუნველყოფს მცირე და საშუალო საწარმოებისათვის ბანკში წარსადგენი უზრუნველყოფის 70%-ამდე გარანტირებას, რაც გაამარტივებს მცირე და საშუალო საწარმოებისათვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობას. ეს არის შესაძლებლობა ჩვენი სასტუმრო ბიზნესისთვის, ჩვენი ტურისტული ინდუსტრიისთვის, მცირე ბიზნესისთვის მიიღოს ახალი დაფინანსება, ახალი სესხები თავისი ბიზნესის გაფართოებისთვის ან ახალი სასტუმროების ასაშენებლად და სახელმწიფომ გაამოყოს საფინანსო რესურსი, რითიც 70%-ამდე უზრუნველყოფა ამ სესხების მოხდება ჩვენი დახმარებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც შესაძლებლობას მოგვცემს, რომ არა მარტო შევინარჩუნოთ დღევანდელ დონეზე ჩვენი ტურისტული ინდუსტრია მიუხედავად უდიდესი დარტყმისა, რაც მიადგა, არამედ შევინარჩუნოთ განვითარების ტემპიც და დავეხმაროთ ახალ სასტუმროებს. მივესალმებით ესეთ ინიციატივებს, რომლებიც მხარს დაუჭერენ ამ სეგმენტს, გააძლიერებენ მას და მის განვითარებაზე იზრუნვებენ და ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა სახელმწიფოს და კერძო სექტორის პარტნიორობით და ბანკები, TBC ბანკი მზად ვართ, რომ მივიღოთ აქტიური მონაწილეობა. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის, ალბათ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის განსაკუთრებით, იქიდან გამომდინარე, რომ ინიციატივა, რომელიც წამოვიდა ეკონომიკის სამინისტროდან საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით, ეს არის ალბათ ერთ-ერთი კარგი კომპონენტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისათვის. ჩვენ პროკრედიტ ბანკი უკვე დიდი ხანი ამ პროექტში ვართ ჩართული, რომელიც ევროპის საინვესტიციო ფონდიდან მოდის, გამოცდილება გვაქვს, საკმაოდ მაღალი ათვისების დონე გვაქვს საქართველოს ზოგადად და მათ შორის პროკრედიტს. ეხა ეს ახალი ინიციატივა, რომელიც სახელმწიფოდან მოდის, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად დაეხმარება ამ სეგმენტს. საქართველო დამოუკიდებელი ქვეყანაა, რომელიც კავკასიის ევროპულ ნაწილში მდებარეობს და დაახლოებით 69,700 კვადრატულ კილომეტრზეა გადაჭიმული. მისი მოსახლეობა 3,718,000 უტოლდება. დედაქალაქი კი თბილისია. ეს არის ამ მონარიტი სტატიიდან, რომელიც World Atlas-მა საქართველოს შესახებ და მისი წამყვანი ინდუსტრიის შესახებ დაწერა. სტატიაში აღნიშნულია ის ფაქტი, რომ ქვეყანა 1991 წლის აპრილამდე საბჭოთა კავშირის წევრი იყო, დღეს მისი მთავარი მონოპოლური კი თავისუფლებაა. რას წერს გამოცემა? გადმოცემა ჩვენ შესახებ, რა ინდუსტრიებია გამოყოფილი ქვეყნის ეკონომიკის წამყვან მიმართულებებად. დეტალებს ახლა მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გაშლიან საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. დილამშვიდობისა. ანა, დილამშვიდობისა. World Atlas-ის სტატიაში საქართველოს წამყვანი 4 ინდუსტრიაა წარმოდგენილი, რადგან ერთ-ერთი სამთო მოპოვებითი საქმიანობაა. სტატიაში ვკითხულობთ, რომ საქართველომ ამ მიმართულებით ათვისება საუკუნეების წინ დაიწყო. ქართველები ოქროს, ბრინჯაოს, თითბერის, რკინისა და სპილენძის მოპოვებით საქმიანობას ეწეოდნენ. World Atlas-ი იმასაც ამბობს, რომ საქართველო მანგანეზის მსხვილი მომპოვებელიც იყო. ამასთან ქვეყანაში სასარგებლო წიაღისეულის მომპოვებელი 300-ზე მეტი ლოკაციაა, თუმცა მათგან მხოლოდ 50% არის ათვისებული. საქსტატის მონაცემებს თუ გადავხედავთ, სამთო მოპოვებითი მრეწველობის სექტორი 2019 წლის პირველ კვარტალში წინა წლის იანვარ-მარტთან შედარებით 3.8%-ით არის შემცირებული. სტატიაში გამოყოფილია ასევე სოფლის მეურნეობაც, რომელიც ქვეყანაში ჯამში მოსახლეობის 55%-ს ასაქმებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, საქართველოში არსებული ნიადაგი და კლიმატი სასოფლო სამეურნეო სექტორს ერთ-ერთ ყველაზე პროდუქტიულ სფეროდ აქცევს და მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ეკონომიკაში, რაც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 8.1%-ს შეადგენს. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ სასოფლო სამეურნეო სექტორი საბჭოთა კავშირის დაშლისა და სამოქალაქო არეულობის შედეგად დაზარალდა, მაგრამ დარგი ნელ-ნელა უმჯობესდება და განსაკუთრებით მევენახეობა და მეღვინეობა განვითარდა, რაც ამ სექტორის ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულებაა. თუ კი პროცენტულად ჩავშლით 1993 წელს კულტივირებული მიწის 85%-ზე მეტი გარდა ჩაის პლანტაციებისა ვენახებს ეჭირა. ეს გასაკვირი არც არის, რადგან საქართველო ერთ-ერთი უძველესი ქვეყანაა მაღალი ხარისხის ღვინის წარმოების კუთხით, წერს World Atlas-ი. ახლა რაც შეეხება საქსტატის მონაცემებს, მიმდინარე წლის პირველ კვარტალში სოფლის მეურნეობა წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით 0.3%-ით არის შემცირებული და სოფლის მეურნეობის წილი ეკონომიკაში წელს პირველ სამთოში 6.4% იყო. მნიშვნელოვან სექტორად მიიჩნევა ტურიზმიც, რომელიც როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 6.7%-ია და ამ სექტორიდან ქვეყნის შემოსავალი 1.940 მილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება. 2018 წელს საქართველომ დაახლოებით 8,700,000 ვიზიტორს უმასპინძლა, რომლებიც ქვეყნის ტერიტორიაზე საშუალოდ 6.5 დღე გაჩერდნენ. როგორც World Atlas-ი წერს, 2018 წელს ყველაზე მეტი ტურისტი რუსეთიდან, აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და სომხეთიდან მიიღო ქვეყანამ. სტატიის ავტორების შეფასებით, მნიშვნელოვანი ინვესტიციები ტურიზმის განვითარების კუთხით განხორციელდა ტურისტული ლოკაციების ინფრასტრუქტურულად გამართვაში. მათივე თქმით, საქართველო 2025 წლისთვის 11 მილიონი ვიზიტორის მასპინძლობას გეგმავს. შემოსავლის სახით კი ამ დროისთვის ქვეყანა 6.6 მილიონ ამერიკულ დოლარს მიიღებს. კიდევ ერთი სექტორი, რომელიც გამოცემამ გამოყო, ენერგეტიკაა და წერს, რომ საქართველოს გააჩნია ფართო ჰიდროენერგეტიკული პოტენციალი, რაც სერიოზულ შანსს აძლევს ქვეყანას, რომ გახდეს ჰიდროენერგეტიკული მიმწოდებელი რეგიონში. ხოლო აქ არსებული 26,000 მდინარიდან 300 მნიშვნელოვანია ენერგიის წარმოების კუთხით. მე შეგახსენებთ, რომ საქართველომ 2007 წელს 8.34 მილიარდი კილოვატი-საათი ელექტროენერგია აწარმოა და აქედან 8.15 მიასედი მილიარდი კილოვატი-საათი მოიხმარა ადგილობრივად. ასეთი არის გამოცემის შეფასება, თუმცა მოდით ახლა გეტყვით რა ხდება რეალურად. მოკლედ, წყლის რესურსებით მდიდარი საქართველოს ენერგეტიკა სხვა ქვეყანაზეა დამოკიდებული. 27 მილიონი დოლარი კი ის თანხაა, რომელიც ქვეყანამ დახარჯა 5 თვეში მიმდინარე წელს ელექტროენერგიის შესაძენად მეზობელი ქვეყნებიდან. საქართველო სულ უფრო მეტად ხდება ენერგოდამოკიდებული ისეთ ქვეყანაზე, როგორიც რუსეთია, რომელსაც საკუთარი ენერგორესურსი არაერთხელ გამოუყენებია სხვადასხვა ქვეყანაში პოლიტიკური გავლენების მოსაპოვებლად. გაზრდილი იმპორტი აწובה ლარის კურსსაც, საქართველო ელექტროენერგიას დოლარში ყიდულობს, არასტაბილური ლარის კურსის პირობებში კი ეს ენერგოკომპანიების ტარიფებზე აისახება ზრდის მიმართულებით და როგორც გამოცემა Forbes-ი წერს, საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარების ზრდა მომდევნო წლებში შენარჩუნდება და თუ კი მას ადგილობრივი გენერაცია ვერ დაეწევა, ქვეყანას სულ უფრო მეტი იმპორტი დასჭირდება. შესაბამისად, მეტად გავა ვალუტა საქართველოდან და გაიზრდება ზეწოლა ისედაც მუდმივად ტურბულენტურ ლარზე. შედეგად კი გაუარესდება მცირედით, მაგრამ მაინც გაუმჯობესებული ქვეყნის საგადასახადო ბალანსი. და ჯერჯერობით ყველანაირი ინფორმაციით, რაც კი ამ მიმართულებით გვაქვს, დაწევის არანაირი შანსი არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ დასაწყობებული გეგმები ბევრია. მადლობა მარიამს და ანუკის. ახლა უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ამინდის პროგნოზს უნდა გავაცნოთ, რომლის მიხედვითაც ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით, შესაბამისად მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ახლა ქალაქების მიხედვით რაც შეეხება, სოხუმში 26 გრადუსი იქნება ხანმოკლე წვიმის ფონზე, ბათუმში 25 გრადუსია ნავარაუდები, ქობულეთსა და ქუთაისში 24 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 23, ანაკლიაში 25, ოზურგეთში 28 და ონში 25 გრადუსი. გორში 29 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ცხინვალში 28 გრადუსია ნავარაუდები, მარნეულსა და რუსთავში უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე და 33 გრადუსი იქნება, ახალციხეში 28 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 26, ბაკურიანში 22, ახალქალაქში 23, სტეფანწმიდაში 19 და თელავში 31 გრადუსი. დედაქალაქში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღე, ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი იქროლებს და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 31 გრადუსი იქნება. აი ასე 26 ივლისიც საკმაოდ გრილი დღე გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით, ფაქტობრივად ყველაზე ცხელი ამინდი დღეს თელავსა და თბილისში არის მოსალოდნელი 31 გრადუსი, მაგრამ ესეც ქარის ფონზე, მოკლედ თბილისი ქარს არ იშლის. ჩვენ კი საინტერესო სტუმრების თქვენთვის შემოთავაზებას და პირველი რეკლამის შემდეგ ვიწყებთ უკვე სტუმრების მასპინძლობას. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ოქროს ბრენდის მფლობელი კომპანია Old Stone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან Old Stone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი. ბათუმში, ქალაქის ძველ უბანში, ბარათაშვილის ქუჩაზე, კომპანია დარ ბილდინგის საცხოვრებელი სახლი დარ რეზიდენსი აშენდა. გამორჩეული არქიტექტურის შვიდსართულიანი სახლი, მხოლოდ 59 ბინა, კომერციული ფართობის შენობის პირველ და მეორე სართულზე. აგურის და დეკორატიული ფილებით მოპირკეთებული სახლის ფასადი, კეთილმოწყობილი ეზო, 24 საათიანი უსაფრთხოება. იცხოვრეთ გამორჩეულად, გაყიდვები დაიწყო. დაგვიკავშირდით 595 81 00 01. ბეტეკ ფაიფიქ სტანდარტი, ყინვაგამძლე ბეტეკ ფაიფიქ 110, უნივერსალური ყინვაგამძლე ბეტეკ ფაიფიქ 115, უნივერსალური ბათქაში ბეტეკ ფაიფიქ P40, თვითსწორებადი დუღაბი ბეტეკ ფაიფიქ SL40. ბეტეკ ფაიფიქსი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. ლიდერ ქარდი ლიდერბეთისგან. აიღე ბარათი მარტივად და გაანაღდე თანხა საქართველოს ბანკის ან TBC-ის ბანკომატებში საკომისიოს გარეშე. ან გადაიხადე ბარათით და მიიღე გადახდილი თანხის პროცენტი. ვისოლში 4%-იანი ფასდაკლება საწვავზე. სპარის სუპერმარკეტების ქსელში 5%-ამდე ფასდაკლება პროდუქციაზე. ფასდაკლებები რესტორნებსა და ავტოსამრეცხვაოებში ბარათის გადახდის შემთხვევაში. აიღე ლიდერ ქარდი მარტივად მთელი საქართველოს მასშტაბით. ლიდერ ქარდი, შენი დაცული ბარათი. როგორ გაიჟღერებს წვეულება, დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცაა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის ტკბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. აბა, რას მოიგეთ არ სკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენს სიბოთლეში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურსასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 1000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსი კოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენი არსი კოლა და ჩაედი გათამაშებაში. ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე. ჩემთვის მოტო არის ცხოვრების ნაწილი, სტიმული, რომ მე შემიძლია ვიყო მასთან ერთად რკინის ნაჭერი. რა მიზნით შეიქმნა საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება? რისი თქმა სურთ საზოგადოებისთვის და რა დატვირთვა შეგვიძლია შევძინოთ ორბორბლიან ტრანსპორტს? ქართველი ბაიკერები გადაცემაში პირველამდე. საქართველოში ტაილანდურ სერიალს იღებენ. სიამის ტყუპების რეალური ისტორიის ეკრანიზაცია ქართული ექსტერიერ-ინტერიერის დახმარებით. როგორ გადაიქცა მესტია მე-19 საუკუნის ნიუ-იორკის ერთ-ერთ უბნად და რატომ მოეწყო უნივერსიტეტის აუდიტორიაში საოპერაციო ბლოკი? პირდაპირი ჩართვა გადასაღები მოედნიდან. მწერალი, რომელმაც საკუთარი სახლი ნეპალში იპოვა. 20-მდე წიგნის ავტორი და რამდენიმე ლიტერატურული პრემიის მფლობელი საქართველოში მხოლოდ ცოტა ხნით, როგორც არ დადეგებზე ისე ბრუნდება. როგორია ჰიმალაის მთების ენერგია და რა აღმოაჩინა ბესო ხვედელიძემ იქ, სადაც უკვე 6 წელია ცხოვრობს. ინგა გრიგოლია. დიანა ტრაპაიძე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი, მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია Toyota ცენტრი თბილისი, პირველი ოფიციალური დილერი საქართველოში. ხარისხი მუდმივ განვითარებაში. ეს Toyota-აა. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 მეგაჰერცი, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5 6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. პირველად ინოვაციების გლობალური ინდექსის რეიტინგის ისტორიაში საქართველო ტოპ 50 შორის არის. 2019 წლის მონაცემებით ჩვენ 51 ადგილს ვიკავებთ, წინა წელთან შედარებით კი ეს არის 11 საფეხურით გაუმჯობესებული შედეგი. შედეგები ყველასთვის ნამდვილად გასახარია, თუმცა არაკმაყოფილებისათვის საკმარისი, რა გვჭირდება რეიტინგში დაწინაურებისათვის და რით დავიმსახურეთ ეს პროგრესი, რაც უკვე გვაქვს. ამაზე გავაგრძელებთ უკვე სტუმრებთან საუბარს. მარიამ ლაშხი, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე და ნოდო ივანიძე, ვაიფიშერის თანადამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას, მარიამ, თქვენ განსაკუთრებით. ამდენ წლიანი შრომის შედეგი ძალიან კარგია, როცა ასეთ რეიტინგებში აისახება და თან გვაქვს ამბიცია იმის, რომ კიდევ უფრო წინ წავიდეთ. ჩვენ საქმიანი დილის დასაწყისში ფაქტობრივად კრიტერიუმების დონემდეც კი გავაცანით მაყურებელს, რის ხარჯზე მივიღეთ ეს დაწინაურების შესაძლებლობა, მაგრამ მინდა რომ ეხლა შევაჯამოთ რა დაგვიფასდა და რა გვჭირდება იმისათვის, რომ კიდევ გქონდეს წინსვლა. იმიტომ რეიტინგი არ არის ხო ყველაფრის განსაზღვრული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც იგივე პოტენციურად კომპანიებს ვესაუბრებით ან ინვესტორებს ვესაუბრებით. რა რეალობის წინაშე ვართ? ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ინოვაციების მიმართულებით საქართველოს წარმოჩენა, ანუ ქვეყნის პოზიციონირება იმ კუთხით, რომ საქართველოში არსებობს ინტელექტუალური რესურსი, რომლის კომერციალიზაციაც ხდება და ინვესტორებისათვის ერთის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია შემოსვლის კუთხით და ასევე დაინტერესება, როდესაც საქართველოს ფარგლებს გავდივართ და იქ ქვეყნის პოზიციონირებით გავდივართ, შევდივართ სხვა ბაზრებზე და ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ინოვაციების ინდექსი, როგორც ნახეთ და როგორც მაყურებელმა ნახა, ძალიან კომპლექსური, ბევრ ინდიკატორებს და ქვეინდიკატორებს მოიცავს, დაწყებული განათლების სისტემიდან, ინოვაციების რეფორმებიდან, ასევე ინტელექტუალური საკუთრება და სხვა ინფრასტრუქტურული თუ საბანკო და ბიზნესის დაწყების მიმართულებები არის. გარკვეულწილად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის ის, რომ განხორციელებული რეფორმები იყოს ხელმისაწვდომი, ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი და ამის ღიაობას, ასე ვთქვათ, საქართველო ყოველთვის წინ მიდის ამ მიმართულებით იმისათვის, რომ ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმების სწორი, ადეკვატური რეაგირება მოხდეს უკვე და მოხდეს, ვთქვათ, ინოვაციების ინდექსი. რამდენად იძლევა ამ ინდექსის სხვადასხვა კრიტერიუმში არსებული მონაცემები, ღიად თუ გქონდათ თქვენ წდომა, სად იყო განსაკუთრებული პროგრესი დაფიქსირებული და სად არის მთავარი სამუშაო მიმართულება? ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ აი მაგალითად ICT-ის, საინფორმაციო ტექნოლოგიების და ზოგადად ამ მიმართულებით მომსახურების ექსპორტის მიმართულებით კარგი მაჩვენებელი გვაქვს და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ შემდეგ წელს კიდევ უფრო მაღალი იქნება ეს მაჩვენებელი, ვინაიდან IT გადამზადების პროგრამა დავიწყეთ და 3000 IT სპეციალისტი გვეყოლება 2021 წლისათვის და კიდევ უფრო მეტი ექსპორტი მოხდება ამ მიმართულებით. ერთ მეორეს მხრივ არის ასევე ბიზნესის დაწყების სიმარტივე, რაც სხვა რეიტინგებშიც არის მოყრილი და მნიშვნელოვანი ასევე ბაზრის განვითარების მიმართულებით განხორციელებული წარმატებული რეფორმები. ასევე არის მაღალტექნოლოგიური იმპორტი საქართველოში, ამ მიმართულებითაც საკმაოდ წინ ვართ, ერთ-ერთი ან ტოპ მიმართულებები არის, სადაც საქართველო ათეულში და სამეულში არის მოხვედრილი. რაც შეეხება სად უნდა განვითარდეთ, ერთ-ერთი ძირითადი თემა რაც არის, ეს არის კვლევა და განვითარების მიმართულებით სახელმწიფო თუ კერძო სექტორის მხრიდან დანახარჯები. რას გულისხმობ ამით? ეს არის, როდესაც კორპორაციები და დიდი კომპანიები, ასევე პატარა საშუალო კომპანიები ინოვაციებში და კვლევებში და განვითარებაში რესურსს ხარჯავენ. ანუ ძალიან ხშირად არის, რომ იმისათვის, რომ საბოლოო პროდუქტი აწარმოონ, იმპორტს ახორციელებენ სხვადასხვა დეტალების. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს აკადემიურ სექტორთან და კვლევით ინსტიტუტებთან თანამშრომლობა და ამ მიმართულებით ჩვენი გამოყენებითი კვლევების კომერციალიზაცია მოახდინონ უშუალოდ თავიანთ ორგანიზაციაში და ამით კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი გახდება მათი პროდუქტი, გაცილებით უფრო მცირე იქნება დანახარჯი საბოლოო პროდუქტის მისაღებად და ამით კიდევ უფრო წავიწევით რეიტინგში წინ და ამ მიმართულებითაც განხორციელდება რეფორმა ტექნოლოგიური გადაცემის ცენტრის ფორმირებით, რომელსაც მსოფლიო ბანკის და ევროკავშირის მხარდაჭერით ვახორციელებთ. ეს თავის მხრივ არის უფრო დიდ ვადაზე გაწერილი, იმიტომ რომ ამას სჭირდება ძალიან ბევრი სამუშაო. ექსპორტი ახსენეთ და ძალიან კარგი მაგალითია Forbes Georgia-ს რჩეული ვაიფიშერის მაგალითი, რომელსაც მოახერხეს და ევროპული ბაზარი ბაზარი ისევ როგორც სამეზობლო დაიკავოს. აი თქვენი გადმოსახედიდან ამ კრიტერიუმებში რა იყო საქართველოს ყველაზე დიდი გამოწვევა თანხებზე ხელმისაწვდომობასთან ერთად, რომელიც ალბათ ნომერ პირველი იქნება, როდესაც რაღაცა სტარტაპზე იწყებს ესა თუ ის კომპანია ან ჯგუფი მუშაობას. მოგესალმებით პირველ რიგში დილამშვიდობის. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, წინ რო წავიწიეთ 11 პუნქტით და ვართ ტოპ 50-ში. ეს გაცილებით უფრო გაგვიმარტივებს ჩვენ და ასე რომ ანალოგიურ სტარტაპებს თუ კომპანიებს, ვინც უცხოეთის ბაზარზეა ორიენტირებული, მარტივად გააცნონ თავიანთი თავი. რაც არ უნდა შეიძლება ბევრს არ ენდობოდეს რეიტინგს, ბევრს არ იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. პირველად, როდესაც გადიხარ კომუნიკაციაზე სხვა ქვეყანაში და ჩვენ ძირითადად ქვეყნებში ვეძებთ პარტნიორებს, რომლებიც შემდეგ აკეთებენ ჩვენი სერვისის გადაყიდვას, ძალიან გვეხმარება, როდესაც არ მივდივართ ისეთი ქვეყნიდან, რომელსაც არავინ არ იცნობს, ან დაფუძნებულია ხოლმე იდენტიფიკაციაზე საერთოდ ხარ მოკლედ. ძალიან მარტივად და ძალიან მაგარია, როდესაც საქართველო ხდება ინოვაციაზე დაფუძნებული ეკონომიკა და არ ვიქნებით მხოლოდ ტურიზმზე დამოკიდებული სოფლის მეურნეობაზე და სხვა ტრადიციულ დარგებზე. ეს არის დღესდღეობით მომავალი მსოფლიოში და დარწმუნებული ვარ, რომ რაც უფრო მეტი ინოვაციური კომპანია კიდევ უფრო გავა ექსპორტზე, კიდევ უფრო წავიწევთ წინ ამ პუნქტებში და გაცილებით გაგვიმარტივდება უცხოური კაპიტალის მოზიდვაც საქართველოში. თავისთავად ინოვაციური პროდუქტები იმიტომაც არის ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ეს გლობალურ ბაზარს მოიცავს, მაგრამ საქართველოს ბაზრის სიმცირე რამდენად არის ხოლმე ასეთი სტარტაპებისათვის ერთ-ერთი გადასალახი პრობლემა სიმცირესთან ერთად განსხვავებულობა, იმიტომ რომ ევროპული და ამერიკული წი განსხვავდება ერთმანეთისგან და ჩვენ კიდე საერთოდ ცოტა განსხვავებული მომხმარებელი გვაქვს. აი გეტყვით, ძირითადად საქართველოს ბაზარი ბევრი საინტერესო იდეისთვის, ანუ დიდი ბაზარი არ გვაქვს, ძალიან პატარაა, მაგრამ რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ძალიან მარტივია ბაზარზე გასვლა და იდეის ვალიდაცია. ანუ უნდა გამოვიყენოთ ეს ბენეფიტები, სწრაფად გავიდეთ ბაზარზე, მოვახდენოთ იდეის ვალიდაცია. ვიდრე ვთქვათ უფრო მეტად. საშუალებაა გავტესტოთ, შეგვიძლია ავიღოთ ამიერკავკასიის ბაზარი ერთობლივად და შემდეგ უკვე მოვემზადოთ ევროპის ბაზარზე გასასვლელად. ანუ ბევრი ინოვაციური იდეისთვის მხოლოდ საქართველოს ბაზარზე ორიენტირება არ იქნება საკმარისი ბიზნესის წარმატებისთვის და აუცილებლად დასაწყისშივე უნდა გქონდეს ჩადებული ის ხედვა, რომ გავიდეთ ევროკავშირის ქვეყნებში თუ აზიის ქვეყნებში თუ ნებისმიერ მიმართულებით. ასე რომ ჩვენი ბაზარი კარგია დასაწყისისთვის და შემდეგ უნდა გავფართოვდეთ სხვა ქვეყნებში. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი მაგალითით და თქვენ კიდევ უფრო მოახერხებთ უახლოეს მომავალში კიდევ უფრო მეტი ბაზრის ათვისებას და მეტი ქვეყნის ათვისებას. მარიამ, ჯიტას ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტი აქვს. ჩვენ რამდენიმე დღეს წინ ბატონ ავთანდილსაც ვესაუბრებოდით 100,000-იან გრანტებზე, 150,000-იან გრანტების მუდმივი მიღება ხდება განცხადებების. 650,000-იან. 650,000-იან. 150-დან 650-მდე. 2019 წლის ბოლოსთვის რა შედეგებზე გაქვთ ორიენტაცია გაკეთებული? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც იმ საგრანტო პროგრამებით, როგორც მოხდა დივერსიფიცირება სექტორების, ასევე მოხდა ახალი სახეების გამოჩენა სტარტაპ ეკოსისტემაში და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ეს მაჩვენებელი. ძალიან კარგი ტენდენცია არის ასევე დიდი კორპორაციებიდან, ამ გამოცდილებიდან დაგროვებული ადამიანების მხრიდან ხდება საკუთარი იდეების კომერციალიზაცია და ამ მიმართულებით გაცილებით უფრო მეტი ინოვაციური პროდუქტის შექმნა და ასევე მეტი ინტელექტუალური, ასე ვთქვათ, ბაზის და კაპიტალის ფორმირება ხდება, რომელიც 2019 წლის ბოლოსათვის ერთი არის, რომ გაზრდილი იქნება ასე ვთქვათ, ციფრი და ასევე გაზრდილი არის ჩვენი თვითონ როგორც ქვეყნის ინოვაციურობის მაჩვენებელიც გაციფრულებიდან დაწყებული, როგორც ანუ სახელმწიფოს მხრიდან ხდება ამ მიმართულებით სწორი რეფორმების განხორციელება, ასევე შედეგების კუთხითაც და 2019 წლისათვის, წლის ბოლოსათვის და უკვე 2020 წლის შეფასებისთვის კიდევ უფრო დიდ ზრდას ველოდებით, ხდება როგორც ასევე გაეროს მხრიდან და სხვა ორგანიზაციების მხრიდან საქართველოს ინოვაციურობის შეფასება და ეს კიდევ უფრო კარგი მაჩვენებელი, ანუ ვიზიარებთ უცხოურ გამოცდილებასაც, ვაფასებთ საქართველოში რა მუშაობს კარგად და რა კიდევ უფრო უკეთესად იმუშავებს და ეს ყველაფერი კომპლექსური ჯაჭვი გადადის უკვე მერე იმაში, რომ ვერთვებით მსოფლიოს ღირებულებათა ჯაჭვში და საქართველო ასე ვთქვათ, პოზიციონირდება უკვე როგორც ინოვაციების. ჰაბი. მე ძალიან სუბიექტური ვიქნები ხა, მაგრამ აი რო შევადაროთ თუნდაც 3 წლის წინანდელ რეალობას, დღევანდელი რეალობა, ახსნა იმის რა არის სტარტაპი და რა არის ინოვაციური სტარტაპი, მე მგონი დღეს აღარ გვჭირდება. მათ შორის სტარტაპები ცოტა განსხვავებული ხედვებით არიან. იგივე ამ სტუდიაში რო უსმენ ადამიანებს, ძალიან დიდი სხვაობა არის ამ პერიოდის განმავლობაში. რამდენად გამრავალფეროვდა უკვე თემატიკა და რამდენად დაიჯერა დღეს ქართულმა პოტენციურმა სტარტაპმა, რომ მას შეუძლია იყოს გლობალური ინოვაციურობასთან ერთად და მას შეუძლია არა მხოლოდ საქართველოსთვის გააკეთოს რაღაცა პროდუქტი, არამედ ქონდეს იმის ამბიცია, რომ იყოს მთელი მსოფლიოსათვის და შექმნას პროდუქტი, რომელიც მთელ მსოფლიოში იქნება მოთხოვნად. ძალიან ზუსტი კომენტარი არის ეს, რომ 2014 წელს, როდესაც დავიწყეს ჩვენ ფუნქციონირება და ინოვაციებზე საუბარი, თითქმის არავის არ ქონდა, აი რაღაცა ესეთი ჩაკეტილი თემა იყო, არავის არ სურდა ამაზე საუბარი, ან სწორ აღქმას ვერ აკეთებდნენ. ძალიან გაიზარდა და პირველ რიგში ეს არის, ანუ ეგრეთ წოდებული მაინდსეტის, ანუ აღქმა უკვე ინოვაციების და სტარტაპ აქტივობების ძალიან უკვე ხელმისაწვდომი გახდა და პირველ რიგში არის აი სტარტაპების, ასე ვთქვათ, დამსახურებაც ის, რომ საუკეთესო მაგალითს აჩვენებენ და მაგალითზე ყოველთვის უფრო ადვილი არის სწავლა და ის რეფორმები, რის მხრიდაც სააგენტომ გარემო შექმნა ამ კუთხით, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ვხედავთ, რომ უკვე ძალიან ბევრი სტარტაპი ერთი არის, რომ არ უყურებენ მხოლოდ საქართველოს ბაზარს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მთავარი კრიტერიუმი იმისათვის, რომ იყო ზრდაზე ორიენტირებული და სწრაფად განვითარდე, არის ის, რომ იყო გლობალურ ბაზარზე ორიენტირებული. ანუ ინოვაციური გადაწყვეტილებები და პრობლემის გადაწყვეტილებები შექმნა არა მხოლოდ ქართული ბაზრისთვის, არამედ მსოფლიოში და ძალიან ხშირად იყო, რომ შიში იყო იმის ან ასე ვთქვათ, მოკრძალებულობა, რომ რამდენად საქართველოს ბაზრის იქით გავიდოდნენ და დღეს უკვე ვხედავთ ამის პრეცედენტებს. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი ჩვენი დაფინანსების მიმართულებით არის ის, რომ იყვნენ გლობალურ ბაზარზე ორიენტირებული და შეაფასონ სხვა ბაზრებიც, ანუ კარგი ანალიზი გააკეთონ, რითი დაიმკვიდრებენ თავს და რითი არიან კონკურენტუნარიანი სხვა არსებულ გადაწყვეტილებებთან მიმართებაში. მე ვისურვებთ, რომ კიდევ უფრო მეტი კომპანია იყოს და დარწმუნებულია, რომ ეს ზრდა იქნება აქტიური და არ შემიძლია ისე გაგიშვათ ამ სტუდიიდან, რომ აი ფიშერის ამბებიც არ მოვიკითხოთ, თავისთავად ამ თემის გაგრძელებაც მინდა, რომ თქვენგან მოვისმინო და დღეს სადა ხართ, რამდენ ქვეყანაში ხართ, რას აკეთებთ, ესეც აუცილებლად მომიყვეთ. მოკლედ თემას გავაგრძელებ და დავამატებ, რომ ანუ ფინანსურ სახსრებზე ხელმისაწვდომობამ, რასაც ჯიტას პროგრამა უწყობს ხელს, გაცილებით თავდაჯერებულობა გაუჩინა იდეის ავტორებს, ვისაც მანამდე არ ქონდათ ამ სახსრებზე წვდომა და შემდეგ უკვე ეს ხელს შეუწყობს, უკვე რომ კერძო ბიზნესიდან მოხდეს სტარტაპებში ინვესტირება. ანუ დაიწყო ჯიტამ თავისი გრანტებით და შემდეგ უკვე გამოიწვევს ეს ტრანზაქციას, როდესაც წარმატებული სტარტაპები ბევრი შეიქმნება, კერძო ბიზნესაც მოუნდება ბევრი ფულის ჩადება სტარტაპებში, როგორც ლოკალურებს, ასევე საერთაშორისოებს. და მე დავამატებ, რომ თქვენერი მაგალითები არის კიდევ ცალსახა იმის მამოტივირებელი, რომ ასეთი ვთქვათ ინიციატივები უფრო მეტად თამამი იყოს მომავალ სტარტაპებში. ეხლა გადავიდეთ რომელ ქვეყნებში ვართ. უკვე ანუ სტაბილურად ჩვენი სისტემა ენია 8 ქვეყანაში, მოლაპარაკება გვაქვს 6 სხვა ქვეყანასთან. შევცვალეთ გაფართოების სტრატეგია, რაც უფრო საშუალებას გვაძლევს ერთდროულად სხვადასხვა რეგიონებს ველაპარაკოთ, ანუ პირდაპირ გაფართოებას აღარ ვაკეთებთ, ძირითადად ვეძებთ პარტნიორებს, სხვადასხვა ინტერნეტ პროვაიდერებს, მაგალითად უგანდაში ყავს ინტერნეტ პროვაიდერი პარტნიორი, შვედეთში ორი ინტერნეტ პროვაიდერი, რომელსაც ისედაც აქვთ პარტნიორები ძალიან დიდი, თავისი კლიენტების სახით და აკეთებენ ჩვენი პროდუქციის გადაყიდვას ძალიან კარგი მარჟით. ასე რომ ეს ხელს გვიწყობს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში, ეგვიპტეში გავაფორმეთ გასულ თვეში პარტნიორობა. ანუ არ გვაქვს უკვე კითხვა შეცდომი დავსვი, რამდენ კონტინენტზე ხართ? ამერიკის და ავსტრალიის კონტინენტზე არ ვართ მარტო, ესე იგი გამოდის 4. მაგრამ იმედია მანდაც მალე ვიქნებით. დარწმუნებული ვარ და დიდი სიამოვნებით მოვუყვებით ამას საქმიანდებლის მაყურებელს. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას გისურვებთ მარიამ თქვენ და ჯიტას, იმიტომ რომ მართლა მნიშვნელოვანი პროექტები არის, რომელზეც დიდი სიამოვნებით ყვებით ასევე ყოველთვის. მარიამ ლაშხს ინოვაციებზე ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეს და ნოდო ივანიძეს ვაიფიშერის თანადამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანდებლის ეთერში ძალიან კარგი ამბებით. ახლა ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ერთი ამბავი უნდა მოგიყვეთ, მამაკაცის ტანსაცმლის ბრენდი ტედ ლაპიტუსი ქართველი მომხმარებლების ჩაცმულობაზე 8 წელი აზროვნებს და პეკინის გამზირზე მდებარე მაღაზია საქმენ მამაკაცებს არ გამორჩებოდათ ისედაც. ამჯერად კი მაღაზია თავის მომხმარებლებს ცხელ სეზონზე 50%-ამდე ფასდაკლებებს სთავაზობს. ანუკა ჯოხაძე სტუმრობდა, თქვენ წარმოიდგინეთ და გოგონა ანუკა ჯოხაძე სტუმრობდა მამაკაცის ტანის ამოსის ფრანგულ ბრენდს და ტედ ლაპიტუსის სიახლეებს მის სიუჟეტიდან შევიწყობთ. დევიდ ლაპიდუსის ბრენდის ისტორია სათავეს მოდის სამშობლოდან, პარიზიდან იღებს. საქართველოში კი ფრანგული ბრენდის ისტორია 2011 წლიდან იწყება. უკვე 8 წელია ბრენდი ქართულ ბაზარზე მამაკაცებში ფრანგული მოდის ტენდენციებს ნერგავს და ხაზს უსვავს მათ ინდივიდუალიზმს. მოთხოვნაც არ აყოვნებს და როგორც ტედ ლაპიდუსის მენეჯმენტისგან ვიგებთ, ბრენდი ქართულ მომხმარებლებში უკვე წლებია დიდი პოპულარობით სარგებლობს. მოთხოვნა საკმაოდ მაღალი არის და ვფიქრობ ამას განაპირობებს ის შენარჩუნებული ხარისხი, რაც წლების განმავლობაში გვაქვს, დიდი არჩევანი და სიახლეები, რასაც ვთავაზობთ მუდმივად ჩვენს მომხმარებელს. აი ახლა წუთას 59 ლარიდან გვაქვს მაღალი ხარისხის მაისურები და ზოგადად 50%-ამდე ფასდაკლებაში საკმაოდ მიმზიდველი ფასები გამოდის უკვე სხვადასხვა საფასო კატეგორიის მომხმარებელში. 8 წელი ცოტა დრო არ არის. შესაბამისად, ამ დროის განმავლობაში ხშირად იცვლებოდა ქართველი მამაკაცების ჩაცმულობის სტილი. როგორც ტედ ლაპიდუსში ამბობენ, მთავარი უპირატესობაც სწორედ ეს არის. ბრენდმა ამ დროის განმავლობაში შეძლო და მამაკაცების გემოვნების კვალდაკვალ მათ მრავალფეროვანი პროდუქცია შესთავაზა. სიახლეების ნაკლებობა არ არის. შესაბამისად, ბრენდი თავის მომხმარებლებს ცხელი ზაფხულის დღეებში ფასდაკლებებს თავაზობს. რაც შეეხება მაისურებს, წელს ჩვენს მომხმარებელს ვთავაზობთ ტრენდულ მაისურებს, რომელიც გვაქვს 2019 წლის კოლექციაში წარმოდგენილი. მაგალითისთვის გაჩვენებთ, რომ ეს მაისური არის აბრეშუმის და ბამბის ნაზავი, რაც ქმნის გრილ, მსუბუქ და ძალიან მოდურ ქსოვილს. გვაქვს ტილოს პერანგების კოლექცია, ასევე ეს ტილო არის კიდევ უფრო მაღალი ხარისხის, არ საჭიროებს უთოს, არის გრილი, მსუბუქი ქსოვილი და საკმაოდ კომფორტული ტანისამოსი ზაფხულის ცხელ დღეებში. მაისურებთან და ტილოს პერანგებთან ერთად მაღაზიაში მამაკაცის აქსესუარებსაც შეხვდებით. შეძლებთ მოირგოთ როგორც კლასიკური, ისე სპორტული ფეხსაცმელიც, რომელიც როგორც თქვენს გემოვნებაზე, ისე ფინანსებზეც მორგებული იქნება. ტედ ლაპიდუსის მაღაზიაში ასევე შეგიძლიათ მაღალი ხარისხის ფეხსაცმლის შეძენა, როგორც ტყავის, ზამშის და სხვა ნატურალური მასალისგან შექმნილი საზაფხულო მოდელები, კლასიკური ფეხსაცმელები და სპორტული ფეხსაცმელებიც. შესაბამისად, ნებისმიერი გემოვნების მამაკაცს შეუძლია თამამად მოვიდეს ფეხსაცმლის შესაძენად ჩვენს მაღაზიაში, რადგან საკმაოდ კომფორტულ გარემოში შეძლებს მისთვის სასურველი ნატურალური მასალისგან შექმნილი ფეხსაცმლის შეძენას. აი ესეთი როგორც მაგალითად აი ეს არის 2019 წლის მოდელი. კომპანიის მენეჯმენტის თქმით, ფრანგული ტანისამოსის ბრენდულ მაღაზიაში არც საჩუქრის შერჩევა გაგიჭირდებათ. ხოლო რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ტედ ლაპიდუსი თავიანთ მომხმარებლებს სამომავლოდ კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს პირდება, სადაც ფრანგული მოდის ტენდენციები და მაღალი ხარისხი კვლავ მნიშვნელოვან როლს ითამაშებს. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მთებში შეუდარებელი ჰაერია. მისი შთაგონებით შეიქმნა იაპონური პრემიუმ ბრენდის Panasonic-ის კონდიციონერები. ისიამოვნეთ მომენტალური გაგრილებით და გაფილტრული სუფთა ჰაერით. ხმაურის საოცრად დაბალი დონე მოგანიჭებთ კომფორტს და მშვიდ ძილს. შეიძინეთ Panasonic-ი ლიდერი გაგრილებაში. ექსკლუზიურად მეგატექნიკაში. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი, ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. საკმარის წყალს სვამ? ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI Holding-ის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკო მონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ლიოტო ნატრი სიგელის ჰეპარინის ოპტიმალური კონცენტრაცია და სამმაგი ეფექტი ამცირებს თქვენი ფეხების ტკივილს და შეშუპებას და განიჭერთ კომფორტს. ლიოტონ 1000 თქვენი ფეხების ჯანმრთელობისა და სიმსუბუქისათვის. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. TV1-ის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.g. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideo-ზე. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსაღვიძებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნელი სამყარო შენივე ხელით. Cakes. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინა თვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა, ხოლო ბუნებრივ აირზე 5თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალო საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია სოკარ ჯეო და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადაცვლა. სოკარი, მართე ენერგია. წყალტუბო პლაზა. აღმოაჩინე ადგილი, სადაც ყველაფერია. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ლარმა არსებობის ისტორიაში ახალი ნიშნული დააფიქსირა 2 ლარი და 91 თეთრი. 1 დოლარის ფასი ჯამში თუ მარტივად დავამრგვალებთ 2 ლარი და 92 თეთრია, ევროს შესაძენად კი 3 ლარი და 23 თეთრი დაგჭირდებათ. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოებიდან გამომდინარე ტრანსპორტის მოძრაობის შეზღუდვა ატენის ქუჩის კუთხიდან თაქთაქიშვილის ქუჩის კუთხემდე გაგრძელდება. თბილისის მერიის ინფორმაციით სარეკონსტრუქციო სამუშაოები იწარმოებს ვარაზის ხევიდან თაქთაქიშვილის ქუჩამდე მონაკვეთში, შესაბამისად კიდევ მცირედით შეიცვლება ვაკეში მოქმედი დროებითი სატრანსპორტო სქემები, ასე რომ თუ ჯერ არ გასულხართ სახლიდან და ამ ტერიტორიაზე მოხვდებით, ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ანაკლიის ღრმაწლოვან ნავსადგურთან მისასვლელი 18 კილომეტრიანი საავტომობილო გზის და რკინიგზის პროექტირება კი გრძელდება და როგორც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში განმარტავენ, გზისა და რკინიგზის საპროექტო სამუშაოები ოქტომბერში უკვე დასრულდება. 2019 წლის ივნისში წინა თვესთან, ანუ მაისთან შედარებით საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული დეპოზიტები 663 მილიონი ლარით გაიზარდა. უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტები 465 მილიონი ლარით, ხოლო ლარში განთავსებული დეპოზიტები 198 მილიონი ლარით არის გაზრდილი. შედეგად ივნისის ბოლოს დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 62.8% შეადგინა. მაისის ბოლოს დოლარიზაცია 62.6% იყო, ხოლო ერთი წლის წინ 61.4%. ჯამში უცხოურ ვალუტაში 16,100,000 ლარის, ხოლო ლარში 9,600,000 ლარის დეპოზიტია განთავსებული. 2018 წლის 1 ივლისთან შედარებით 2019 წლის 1 ივლისს ლარში განთავსებული დეპოზიტები 1,200,000,000 ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში ზრდა 198 მილიონი დოლარი დაფიქსირდა. 2019 წლის 1 ივლისის მონაცემებითვე დოლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 3%-ია, ერთი წლის წინაც ის 3%-ს გვაჩვენებდა, ლარში განხორციელებულ დეპოზიტებზე კი საშუალო წლიური საპროცენტო განაკვეთი 7.8%-ს შეადგენს, ერთი წლის წინ ეს რიცხვი 8.3% იყო. კონკურენციის სააგენტომ დაუჯორჯიასაგან აეროპორტის ტაქსებთან დაკავშირებით ინფორმაცია გამოითხოვა. სააგენტო განმარტავს, რომ ინფორმაციის მედიით მიღებული ცნობების საფუძველზე ითხოვენ, რომლის თანახმადაც ტავ ურბან საქართველო თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტაქსების სერვისის ექსკლუზიურად გაწევის თაობაზე გამოთქვა ინტერესი. სააგენტომ ტავ ურბან საქართველოს განუმარტა, რომ გზავრთა გადაყვანის მომსახურების გამწევი კომპანიებისათვის ექსკლუზიური უფლების გადაცემა საქართველოს კონკურენციის კანონმდებლობის სრული დაცვით უნდა განხორციელდეს. ტავ ჯორჯიამ თბილისის აეროპორტში ტაქსების სერვისის ექსკლუზიურ მომსახურებაზე ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადა რამდენიმე კვირის წინ და დაინტერესებული კომპანიების განცხადებების მიღება 16 აგვისტომდე გაგრძელდება. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაციამ წევრი სახელმწიფოების მთავრობებსა და ევროპის საერნაოსნო მომსახურების მომწოდებელს რეისების დაგვიანების და გარემოს დაბინძურების კუთხით გარკვეული ზომების გატარებისაკენ მოუწოდა. ევროკონტროლის მონაცემებით მხოლოდ 2019 წლის ივნისში ავიარეისების საერთო რაოდენობა 20%-ით საშუალოდ 17 წუთის დაგვიანებით შესრულდა. აიატას აზრით სუდად ორგანიზებული საჰაერო მიმოსვლით არის ეს ყველაფერი განპირობებული. ასოციაცია ფიქრობს, რომ საავიაციო სფეროს პერსონალი სათანადოდ ვერ უმკლავდება არსებულ გამოწვევას. ექსპერტებს განსაკუთრებით რეისების ჰაერში შეყოვნების ფაქტორი აშფოთებთ, რადგან მაგალითად დაფრენის ნებართვის მოლოდინში საჰაერო ხომალდებს დაუგეგმავ წრეებზე უწევთ შესვლა, ამასობაში კი ატმოსფეროში ნახშირე ჟანგის გათვალისწინებულზე მეტი მოცულობა გამოიფრქვევა. მცხეთას ინვენტარიზაციის პროცესი დასრულებულია. ამხანაგობა აქოლისის ინფორმაციით მცხეთის სივრცით ტერიტორიული განვითარების მართვის დოკუმენტაციაზე ახლა მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. ამხანაგობა აქოლისმა დაფარვითი ინვენტარიზაციის შედეგად მცხეთის დასახლებაში არსებული ყველა შენობა-ნაგებობა სახელოვნებოთმცოდნეობო მხატვრულ არქიტექტურული კუთხით შეისწავლა და განმარტავენ, რომ ყოველი ობიექტი შესაბამის რუკაზეა დატანილი. არსებული მასალა საბოლოოდ ინტეგრირდება მონაცემთა ბაზის ფორმატში. დაფარვითი ინვენტარიზაციის დროს კი ექსპერტთა მიერ თითოეულ ობიექტზე, მათ შორის უკვე არსებულ ძეგლებზე ხელახლა განისაზღვრა სარეკომენდაციო სტატუსი. ბათუმი რივიერას პროექტის ხელმძღვანელი ბათუმელებს პასუხობს. გიორგი კაპანაძე აფასებს ამასთან დაკავშირებით აი ასე, რომ პროექტი ის ბათუმისათვის საფრთხეს არ წარმოადგენს. მისივე განმარტებით პროექტის განხორციელებისათვის მითითებული ადგილმდებარეობა ისტორიული არ არის, რადგან იქ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები არ დგას. ის ამბობს, რომ კომპლექსი, რომელიც უნდა აშენდეს ადგილობრივი მოსახლეობისათვის ჰაერის დაბლოკვას არ გამოიწვევს. ჩვენ შემთხვევაში ამ ტერიტორიაზე არც ერთი ისტორიული ძეგლი არ არის, ეს უბრალოდ ტრიალი მინდორი არის. არის საზოგადოებრივი საქმიანი ზონა 2, მინიჭებული აქვს K2 კოეფიციენტი 4 და პრინციპში ეს არის ბათუმის მშენებლობის ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც კომპანია არ ითხოვს პრაქტიკულად კოეფიციენტის მომატებას. იმედი მაქვს, რომ წელს უკვე მშენებლობის ნებართვას მივიღებთ. რაც შეეხება მშენებლობის ხანგრძლივობას, პირველი ეტაპის მშენებლობა 3 წელი არის. დაწყებიდან კომპანიას ყველანაირი უფლება აქვს, კერძო საკუთრება ეს არის კონსტიტუციური უფლება და ყველა უფლება აქვს, რომ განავითაროს პროექტი. და აქვე, როგორც კაპანაძემ განმარტა, გაიმართება კიდევ ერთი საჯარო განხილვა საუბრობთ მომდევნო კვირას სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით. ახლა ნაბები რეგიონებიდან ტორპედო ევროთასებს გამოეთიშა, მათ ყაზახურ გუნდთან დამარცხება იწვნიეს, გუნდმა საქართველოს უეფა-ს კოეფიციენტების რეიტინგში ქულები ვერ მოუტანა, რაც შეეხება მიღებულ თანხას უეფა-საგან ევროპა ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის მონაწილეობისათვის მათ 240,000 ევრო ერგოთ, რაც დღევანდელი კურსით დაახლოებით 774,707 ლარია. თანხას ტორპედო ევროთასების სეზონის ბოლოს მიიღებს. ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზაზე თანამშრომლებმა მუშაობა განაახლეს, გაფიცულ მუშებს უკვე 3 თვის ანაზღაურება ჩაერიცხათ. ახალქალაქში რკინიგზაზე დასაქმებულმა მუშებმა 2 თვის დაავალიანება 24 ივლისს მიიღეს, 1 თვის კი სულ რაღაც გუშინ. ისინი ამბობენ, რომ ამით ივნისის ჩათვლით ანაზღაურება მათ უკვე მიღებული აქვთ, თუმცა ივლისის ხელფასს ჯერ ისევ ელოდებიან. რკინიგზაზე დასაქმებული თანამშრომლები კომპანიისაგან კუთვნილ ანაზღაურებას 1 თვე ითხოვდნენ, მათ უხელფასობა 4ჯერ გააპროტესტეს, 24 ივლისს კი თურქეთიდან შემოსულ მატარებელს გადაუკეტეს გზა. თანამშრომლები ამბობენ, რომ მათთვის სამართლებრივი დავის დაწყება პრობლემას წარმოადგენდა, რადგან დოკუმენტურად გაფორმებული ხელშეკრულებები არ აქვთ და სამსახურში სიტყვიერი შეთანხმებით იყვნენ დასაქმებულები. ადგილზე დასაქმებულები ამბობენ, რომ ასპინძისა და ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფლებში მცხოვრებლები არიან ეთნიკური აზერბაიჯანელები, რომლებიც კომპანიამ თავად ჩამოიყვანა. გორში სუხიშვილის ნომერ 2-ში სამრეწველო ზონაში ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოებელი საწარმო აშენდება, რისთვისაც მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდება და 50-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას. პროექტი აწარმოეს საქართველოში ქონების ერთლარად გადაცემის კომპონენტის ფარგლებში განხორციელდა. ბიზნესის მხარდასაჭერად ეკოჯორჯია სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოსაგან 5550 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა-ნაგებობა გადაეცა. ბიოდეგრადირებადი პარკები მზადდება ბუნებრივი პროდუქტისაგან და ის საადულად იხრწნება მიწასთან შეხებისას, შედეგად მას არ გააჩნია უარყოფითი ეფექტი გარემოს და ის იქნება ასევე თანხმდრაში იმ საკანონმდებლო მოთხოვნებთან, რომელიც საქართველოში უკვე მოქმედებს და ბიოდეგრადირებადი პარკების რეალიზაციას ითხოვს. საქართველოს საბანკო საკრედიტო საგარანტიო სქემაში სექტორი ერთვება. ეკონომიკის ამდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა გუშინ 12 უმსხვილესი ბანკის წარმომადგენელს შეხვდა. სქემა მცირე და საშუალო საწარმოებისათვის ბანკში წარსადგენი უზრუნველყოფის 70%-ამდე გარანტირებას უზრუნველყოფს, რაც ბიზნეს ფინანსებზე ხელმისაწვდომობას მნიშვნელოვნად გაუმარტივებს. სქემის დეტალებით ახლა თათია ჩაფიძე შემოგვერდება საქმიანი დილის ეთერში. თათია, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, დიახ, გუშინ ბანკებთან შეხვედრაზე ეკონომიკის სამინისტროსა და 12 ბანკის წარმომადგენელს შორის ხელი მოეწერა კონტრაქტს საკრედიტო საგარანტიო სქემაში მონაწილეობის შესახებ, რაც ნიშნავს იმას, რომ 1 აპრილიდან ოფიციალურად ძალაში შესული კანონის რეალობაში ამოქმედება უკვე შესაძლებელია. საკრედიტო საგარანტიო სქემა სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ქვეშ ამოქმედდება და ის, როგორც უკვე აღინიშნა, მცირე და საშუალო საწარმოებისთვის ბანკში წარსადგენი უზრუნველყოფის 70-მდე გარანტირებას უზრუნველყოფს, რაც თავისთავად ფინანსებზე ხელმისაწვდომობას გაამარტივებს. ამისთვის 2019 წლის ბიუჯეტში 20 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ აღნიშნული მექანიზმი უზრუნველყოფს იმ საბაზრო ჩავარდნების აღმოფხვრას, რომლებიც ხელს უშლის სიცოცხლის უნარიან ბიზნეს კრედიტის აღებაში. კერძოდ, საკრედიტო საგარანტიო სქემა უზრუნველყოფს ისეთი სიცოცხლის უნარიანი მცირე და საშუალო საწარმოების დაფინანსებას, რომელთაც არ გააჩნიათ საკმარისი უზრუნველყოფა არსებული საკრედიტო პოლიტიკის ფარგლებში სესხების ასაღებად. ეს არის შესაძლებლობა ჩვენი სასტუმრო ბიზნესისთვის, ჩვენი ტურისტული ინდუსტრიისთვის, მცირე ბიზნესისთვის მიიღოს ახალი დაფინანსება, ახალი სესხები თავისი ბიზნესის გაფართოებისთვის ან ახალი სასტუმროების ასაშენებლად და სახელმწიფომ გაამოყოს საფინანსო რესურსი, რითიც 70%-ამდე უზრუნველყოფა ამ სესხების მოხდება ჩვენი დახმარებით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელიც შესაძლებლობას მოგვცემს, რომ არა მარტო შევინარჩუნოთ დღევანდელ დონეზე ჩვენი ტურისტული ინდუსტრია მიუხედავად უდიდესი დარტყმისა, რაც მიადგა, არამედ შევინარჩუნოთ განვითარების ტემპიც და დავეხმაროთ ახალ სასტუმროებს. საკრედიტო გარანტია სააგენტოსა და კომერციულ ბანკებს შორის ბანკების მიერ ამ პროგრამის ფარგლებში გაცემული სესხების დეფოლტის საფუძველზე წარმოქმნილი ფინანსური რისკის გადანაწილების ინსტრუმენტს წარმოადგენს. პროგრამაში მონაწილე თითოეული კომერციული ბანკისთვის საკრედიტო გარანტია გაიცემა შემდეგი ლიმიტების შესაბამისად. პროგრამის ფარგლებში დროის ნებისმიერი მომენტისთვის არსებული პორტფელის არა უმეტეს 15%-ის ოდენობაზე და პროგრამის ფარგლებში კომერციული ბანკის მიერ გაცემულ თითოეულ სესხზე სესხის ძირი თანხის არა უმეტეს 70%-ის ოდენობაზე. სესხის აღების მომენტისთვის ბენეფიციარები უნდა აკმაყოფილებდნენ შემდგომ კრიტერიუმებს. პირველი, რომ მათი საშუალო ბრუნვა ბოლო 3 წლის განმავლობაში არ უნდა აღემატებოდეს 20 მილიონ ლარს და მეორე, ბენეფიციარის სასესხო ვალდებულებები არ უნდა აღემატებოდეს 8 მილიონ ლარს. მივესალმებით ესეთ ინიციატივებს, რომლებიც მხარს დაუჭერენ ამ სეგმენტს, გააძლიერებენ მას და მის განვითარებაზე იზრუნვებენ და ძალიან კარგია, რომ ეს მოხდა სახელმწიფოს და კერძო სექტორის პარტნიორობით და ბანკები, TBC ბანკი მზად ვართ, რომ მივიღოთ აქტიური მონაწილეობა. დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის, ალბათ მცირე და საშუალო ბიზნესისთვის განსაკუთრებით, იქიდან გამომდინარე, რომ ინიციატივა, რომელიც წამოვიდა ეკონომიკის სამინისტროდან საგარანტიო ფონდთან დაკავშირებით, ეს არის ალბათ ერთ-ერთი კარგი კომპონენტი მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისათვის. ჩვენ პროკრედიტ ბანკი უკვე დიდი ხანი ამ პროექტში ვარ ჩართული, რომელიც ევროპის საინვესტიციო ფონდიდან მოდის, გამოცდილება გვაქვს, საკმაოდ მაღალი ათვისების დონე გვაქვს საქართველოს ზოგადად და მათ შორის პროკრედიტს. ეხა ეს ახალი ინიციატივა, რომელიც სახელმწიფოდან მოდის, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად დაეხმარება ამ სეგმენტს. რაც შეეხება მოთხოვნებს პროგრამის ფარგლებში გაცემულ სასხებთან მიმართებით, მეწარმე სუბიექტი მიმართავს კომერციულ ბანკს, კომერციული ბანკის მიერ კი პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარისთვის გაცემული სასხის მინიმალური მოცულობა შეადგენს 50,000 ლარს, ხოლო მაქსიმალური მოცულობა 2 მილიონია. აღსანიშნავია, რომ სესხების მაქსიმალური მოცულობა არ იცვლება თანამსესხებლის მიერ სესხის აღების შემთხვევაში. ასევე პროგრამის ფარგლებში ბენეფიციარი უფლებამოსილია ისარგებლოს რამდენიმე სესხით, თუ პროგრამის ფარგლებში გაცემული სესხების ჯამური მოცულობა, როგორც უკვე გითხარით, არ აღემატება 2 მილიონ ლარს. აქვე აღსანიშნავია, რომ საკრედიტო გარანტია გაიცემა მხოლოდ შემდეგი ორი მიზნობრიობით: წარმოებისთვის, მომსახურების გაწევისთვის, საჭირო კაპიტალური ხარჯებისთვის და ასევე საბრუნავი საშუალებების შესაძენად. მადლობა თათია, ამ მომწურავი სრული ინფორმაციისთვის. ვეცდებით კიდევ რამე დავამატოთ და ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს უკვე ჩვენს სტუმართან. ავთანდილ ღოღობერიძე აწარმოეს საქართველოში მეწარმეობის ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსი შემოგვერთა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ფაქტობრივად ამ სქემასთან დაკავშირებით თათია მაყურებელს სრული ინფორმაცია წარუდგინა. გუშინდელი შეხვედრით დავიწყოთ ჩვენ. ბანკებისათვის რა ინფორმაციის გაცემა იყო საჭირო, რაში დაგჭირდათ მათი დასტური, რა სქემაზე არის მათთან თანამშრომლობისას და ურთიერთობისას საუბარი და რა შეღავათებით შეიძლება ისარგებლოს ამა თუ იმ კომპანიამ. ანუ როგორ თანამშრომლობს ესე თუ ის კომპანია თქვენი დახმარებით ბანკებთან? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. თქვენ როგორც იცით, ამ აღნიშნული პროგრამას დადგენილება შევიდა 1 აპრილს, ამის შემდეგ დაიწყო ბანკებთან აქტიური მოლაპარაკებები და სადაც ჩართული იყო დაახლოებით თითქმის ყველა ბანკი, თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, გუშინ გაფორმდა 12 ბანკთან ხელშეკრულება, რაც დაახლოებით არის 99% მთლიანი საბანკო სექტორისა. ასევე აღინიშნა, რომ სესხის მინიმალური მოცულობები აქ მნიშვნელოვანი არის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა აწარმოებს საქართველოს რა პროგრამებიც გვაქვს, თანადაფინანსების პროგრამის კუთხით აქ 150,000 ლარიდან იწყება სესხის თანადაფინანსება, ხოლო აღნიშნულ პროგრამაში არის 50,000 ლარი, რაც შესაბამისად მცირე თანხა არის 150,000 ლართან შედარებით და უფრო მეტ მეწარმე სუბიექტს ექნება საშუალება მიიღოს და ისარგებლოს ამ პროგრამით და ასევე ისარგებლოს გარანტიით თავისთავად. თუმცა გასათვალისწინებელი არის ფაქტი, რომ ჩვენ გავმიჯნეთ თანადაფინანსების პროგრამა და საგარანტიო სქემა ერთმანეთის. ანუ ერთობლივად ამ პროგრამების სარგებლობა ვერ მოხდება. თუმცა ის შეიძლება ეტაპობრივად თავისთავად ჯერ თანადაფინანსების პროგრამის მოსარგებლია, მერე უკვე შეიძლება უკვე ამ პროგრამის მოსარგებლე გახდეს. ეს შესაძლებელი იქნება, თუმცა ანუ აქ კიდევ შეიძლება ესეთი სქემის გაკეთება, როდესაც შესაძლებელია თუ 5 მილიონი არის პროექტი, 5 მილიონიანი არის პროექტი, ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ 2 მილიონის ფარგლებში ისარგებლოს საგარანტიო სქემით, ხოლო დანარჩენ 3 მილიონის ფარგლებში ისარგებლოს თანადაფინანსების კომპონენტით. ანუ თუ მხოლოდ ამ თანხას აღწევს იმ შემთხვევაში, მცირე ვთქვათ გრანტების, მცირე ვთქვათ ხარჯების საჭიროების შემთხვევაში, მაშინ ორივეთი ერთად სარგებლობა ვერ მოხდება. ერთ სესხზე ორივე კომპონენტის გამოყენება შეუძლებელია სამწუხაროდ. რამდენად იყო მოთხოვნა იმ ბენეფიციარებისაგან, ვისაც ჰქონდა თქვენთან კომუნიკაცია ამ დროის განმავლობაში ასეთი მასშტაბის ვთქვათ დახმარების საჭიროებისა, იმიტომ რომ ბევრი კომპონენტი აქვს საწარმოო საქართველოს, რომელთაც ესე თუ ის მცირე საშუალო ან მსხვილი მეწარმე სარგებლობს. აი უშუალოდ ეს რა პრინციპზე მორგებული ვთქვათ შეთავაზება არის ამ დროისათვის ბიზნესისათვის? მოკლედ ჩვენ თანადაფინანსების კომპონენტთან ერთად ადრე გვქონდა უზრუნველყოფაში თანამონაწილეობის მიმართულებაც ასევე. თუმცა როგორც ვხედავდით, ბანკებს უჭირდათ აღნიშნული სქემით სესხების გაცემა, ანუ გათვალისწინება უჭირდათ ამ 50%-იანი უზრუნველყოფის. შესაბამისად, მოთხოვნის შესაბამისად და ასევე მიმართვიანობით ჩვენ გადავწყვეტეთ სამინისტროს ინიცირებით დაგვეწყო აღნიშნული საგარანტიო სქემა, რომელიც რეალურად საშუალებას მისცემს იმ მცირე და საშუალო ბიზნესებს გაუჩინოს წვდომა ფინანსებზე და სააგენტო აწარმოებს საქართველოში დაუფინანსებს მათ სესხის გარანტიის 70%-ს. ანუ ჯამში ბანკს საშუალება აქვს მოითხოვოს 110%, საიდანაც სააგენტოსი იქნება 70% გარანტირებული თანხა. მოდი ხა ცოტა უფრო დეტალურად მივყვეთ, რა ტიპის ვთქვათ უნდა იყოს ბიზნესი და რა მოცულობის სესხის საჭიროება უნდა ჰქონდეს მას და რა შემთხვევაში ჩაერთვება ამ ახალ სქემაში. როგორც აღნიშნეთ, მიმართულებები არის განსაზღვრული, რა თქმა უნდა, და პრიორიტეტები, მათ შორის არის წარმოება და გადამუშავება, ასევე არის სასტუმროს მიმართულება თავისთავად, ასევე არის მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიების დაფინანსება. სესხის მინიმალური მოცულობა არის 50,000 ლარი, მაქსიმალური 2 მილიონი ლარი, რაც აღნიშნეთ უკვე. თავიდან იყო ეს მიმართულება, მაგრამ იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც წლევანდელ ტურისტულ სეზონზე შეიქმნა, მათ შორის თანხმობით მიღებული გადაწყვეტილების საფუძველზე, როცა ფრენები შეჩერდა, შემდეგ ითქვა ეკონომიკის მინისტრის განაც და მიხეილ ხიდურელმაც აღნიშნა, რომ პრიორიტეტი მაინც სასტუმროებს მიენიჭებოდათ. აი ამ შემთხვევაში ეს არის დახმარება სესხის ვერ გადახდის შემთხვევაში რაიმე ფორმით თანამონაწილეობისა თუ აუცილებელი კრიტერიუმები იქნება, რომ მათ შორის სასტუმრო გაფართოებას გეგმავდეს ან გაფართოების პროცესში იყოს, რა დროსაც მიიღებს ამ პროგრამაში მონაწილეობას. საკრედიტო საგარანტიო სქემაში სასტუმრო მიმართულებაზე ჩვენ გავაკეთებთ აქცენტს, ანუ შემოსული განაცხადებიდან აქცენტი გაკეთდება სასტუმრო ინდუსტრიაზე, მის გაფართოებაზე ან ახლის შექმნაზე. მაგრამ არა ვთქვათ მიმდინარე პროცესებში სესხის დაფარვისას შექმნილი პრობლემების გათვალისწინებით? ჯერჯერობით არა, ანუ საკრედიტო საგარანტიო სქემა ამას არ ითვალისწინებს. გასაგები არის. თუ გაქვთ წინასწარ დაახლოებით აპრილის შემდეგ მოკვლევა გაკეთებული, ან თუ იყო მომართვიანობა, რა ტიპის ბიზნესები შეიძლება რომ ვიხილოთ უახლოეს პერიოდში ამ სქემაში ჩართული? ძირითადად არის წარმოება და როგორც ბანკებიდან გვაქვს ჩვენ ინფორმაცია, ასევე არის სასტუმრო ბიზნესი. მცირე და ესე რომ ვთქვათ საოჯახო ბიზნესის მომართვიანობა არის გაზრდილი და სურვილი აქვს რომ ჩაერთონ საკრედიტო საგარანტიო სქემაში. ამ ნახევარ წელში რაც დარჩენილი არის 2019 წლის ბოლომდე დაახლოებით რა თანხა შეუძლია სახელმწიფოს რომ გარანტიისათვის გამოყოს? როგორც აღინიშნა, ასიგნებებიდან გამოყოფილი არის ამ საგარანტიო სქემისთვის 20 მილიონი ლარი, შესაბამისად ბანკებს აქვთ საშუალება გასცენ 190 მილიონი ლარის, სავარაუდოდ 190 მილიონი ლარის სესხები, რომელსაც უზრუნველყოფს ეს 20 მილიონი ლარი. იმედია ბევრი და აქტიური დაინტერესებული კომპანია გამოჩნდება ამ დროისათვის. წარმატებებს გისურვებთ. თავთან და ღოღობერიძე აწარმოებს საქართველოში მეწარმეობის ხელშეწყობის დეპარტამენტის უფროსი გვსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. გაცემის დასაწყისში გითხარით კიდეც ის ძალიან მაგარი ამბავი, რომელიც საქართველოში უახლოეს პერიოდში მოხდება და ახლა კიდევ უფრო დეტალურად უნდა მოგიყვეთ. მოკლედ საქართველოში ევრონიუსის ქართული სამსახური დაფუძნდება და ამასთან დაკავშირებით გუშინ სულქნეტის სამთულყურეო საბჭოს თავმჯდომარემ გიორგი რამიშვილმა და ევრონიუსის ხელმძღვანელმა მაიკლ პეტერსმა ხელშეკრულებას ხელი მოაწერეს. რამიშვილი ამბობს, რომ ეს იქნება სრულიად დამოუკიდებელი მედია საშუალება, მათ შორის სილქნეტისაგან, რომელიც საქართველოსა და ევროპას შორის საინფორმაციო ხიდის ფუნქციას შეასრულებს. მისივე განცხადებით, ახალი სამსახურისათვის უკვე განსაზღვრულია ბიუჯეტიც, მათ შორის თანამშრომელთა დაკომპლექტების, ტექნიკური აღჭურვილობისა და ფრანჩაიზინგის საფასურის, რომელსაც ეს კონტენტი ითვალისწინებს. დათო ჯალაღონიამ იმუშავა თემაზე და ძალიან საინტერესოა ისიც, რომ ევრონიუსის მასალები საქართველოდან იქნება ევროპისათვის პირველ წყარო და რა თქმა უნდა საქართველოსთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საინფორმაციო ბაზა. ამავე დროს ისეთი გავრცელებული ამბების წინააღმდეგაც, როგორც მაგალითად სიმართლეს არ შეესალმება და ხშირად რუსული პროპაგანდისტული მედიები ავრცელებენ. მოკლედ საქართველოდან გაიგებენ უშუალოდ ევროპაში იმას, რაც რეალობაა. ჩვენ პლანეტის ბევრი ადგილიდან მოვდივართ. ჩვენ მხოლოდ ერთ ენაზე არ ვსაუბრობთ. ჩვენ ერთნაირი შეხედულებები არ გვაქვს. ყველა განსხვავებულია და ამ ყველაფერს მრავალი სხვადასხვა მოსაზრების პატივისცემა აერთიანებს. ეს არის მოკლედ მთავარი გზავნილი ევრონიუსის საიმიჯო რგოლიდან და ეს გზავნილი საქართველო მიიღო. ჩვენს ქვეყანაში ევრონიუსი შემოდის. სწორედ ამ მიზნით დღეს სილქნეტმა ევრონიუსთან ურთიერთშეთანხმების მემორანდუმი გააფორმა. ევრონიუსი საქართველო, ასე ერქმევა ახალ არხს, რომელიც მაუწყებლობას დაახლოებით ერთ წელიწადში დაიწყებს. საქმიანობის წინაპირობაა სილქნეტის მიერ ევრონიუსის ფრანჩაიზის შეძენა. ამას სექტემბერში უფრო დეტალური კონტრაქტი და ახალი არხის შინაარსობრივ დეტალებზე მუშაობა მოჰყვება. ინიციატივა წამოვიდა ევრონიუსისგან, რასაც მე ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, სიამოვნებით შეუერთდი. ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. რა თქმა უნდა, როგორც ბიზნესის კუთხით, სილკნეტს ჰქონდა გრძელვადიან სტრატეგიაში, ჩვენ ჰქონდა ქართული კონტენტის შექმნა და რაც შეიძლება მეტი ქართული კონტენტის წარმოება. სილკნეტის სამოთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე აქედანვე ირწმუნება, რომ ახალი არხის სარედაქციო დამოუკიდებლობას თავად ევრონიუსი დაიცავს. მოხდება გადამომზადება, აყვანა, რეკრუტირება ყველა ჟურნალისტის მათ მიერ, ესე იგი დირექტორი იქნება დანიშნული და ხელფასი გადაეხდება მას ევრონიუსის მიერ, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება არანაირი გავლენა არ ექნება სილკნეტს ამ პროცესში. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვურჩიოთ, ჩვენ შეგვიძლია მივეხმაროთ, მაგრამ ეს არის ამათი საქმე. 0% გავლენა გვექნება ჩვენ სარედაქციო პოლიტიკაზე, რაც ძალიან მიხარია პირადად მე და მინიმალურად ვიქნებით ჩვენ ჩართული აი ესეთ საკითხებში. პრესკონფერენციაზე ცნობილი გახდა ევრონიუს საქართველოს საკადრო გეგმებიც. თავდაპირველად ევრონიუსის სათაო ოფისი არხის მთავარ რედაქტორში არჩევს, რომელიც შემდეგ რედაქციას ჟურნალისტებისგან დააკომპლექტებს. რაც შეეხება შინაარსს, ევრონიუს საქართველო ქართული მედია კონტენტის პარალელურად მაყურებელს თავად ევრონიუსის მასალებს შესთავაზებს. ჩვენ პირველ რიგში ბიზნესის გასაკეთებლად ჩამოვედით, რადგან ჩვენ კერძო კომპანია ვართ. ჩვენ რაიმე პოლიტიკური დღის წესრიგით არ ჩამოსულ ვართ, თუმცა ჩვენი არხის ოპერირება უფრო მეტია ვიდრე ბიზნესი. ეს აერთიანებს ხედვებს, ფასეულობებს და ნდობას. ჩვენი მთავარი ფასეულობა დამოუკიდებლობაა და ევრონიუს საქართველოს თავისუფალი არხი იქნება. ჩვენ არ ვართ ოპოზიციური ან სამთავრობო მაუწყებლობა. ჩვენ აქ ვართ იმისთვის, რომ ვცადოთ დაბალანსებული და დამოუკიდებელი ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელება. ევრონიუსი 1993 წელს საფრანგეთში ქალაქ ლიონში დაარსდა. 2017 წელს მისი პარტნიორი ამერიკული NBC News-ი გახდა, რომელმაც არხის 25%-იანი წილი შეიძინა. საქართველოში შემოსვლამდე მსოფლიოს მასშტაბით ევრონიუსმა უკვე დააარსა 12 რედაქციის გუნდი, სადაც საერთო ჯამში 500 ჟურნალისტი მუშაობს და 24 საათიან რეჟიმში მომხმარებელს ახალ ამბებს 12 ენაზე აწვდის. 2020 წლიდან ევრონიუსს ქართული ენა შეემატება. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების ერთი ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 ფიატ 500, 9 ვესპას მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2 06 01 01 modus.com.g. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადის აღმძვრელი, შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი, ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო, გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონია. ბარამბოს ვაფლი ყოველთვის და ყველასთვის. როგორ გაიჟღერებს წვეულება, დამოკიდებულია მხოლოდ შენზე და ლეისზე, რადგან რამდენი მუსიკალური ჟანრიცაა, იმდენი მრავალფეროვანი გემო არსებობს ლეისის. მუსიკა ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნელი სამყარო შენივე ხელით. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებებია უფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. მაღაზია სამი ძმა. ყველა სადღესასწაულო და საკონდიტრო მასალა ერთ მაღაზიაში. ჰელიუმის სანათები, დეკორატიული აქსესუარები, საკონდიტრო მასალები და ყველა სახის ფოიერვერკი. მაღაზია სამი ძმა. ყველაფერი შენი დაუვიწყარი დღესასწაულისთვის. ეწვიეთ საიტს სამიძმა.g. ბათუმი, კლუბის ოჰო წარმოგიდგენ. 27 ივლისი, ლეგენდარული სუხიშვილები, ცეკვა ქართული, ტრანსფორმაცია. არ გამოტოვოთ. დაგვირეკეთ 595 53 57 57. ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე. ჩემთვის მოტო არის ცხოვრების ნაწილი, სტიმული, რომ მე შემიძლია ვიყო მასთან ერთად რკინის ნაჭერი. რა მიზნით შეიქმნა საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება? რისი თქმა სურთ საზოგადოებისთვის და რა დატვირთვა შეგვიძლია შევძინოთ ორბორბლიან ტრანსპორტს? ქართველი ბაიკერები გადაცემაში პირველამდე. საქართველოში ტაილანდურ სერიალს იღებენ. სიამის ტყუპების რეალური ისტორიის ეკრანიზაცია ქართული ექსტერიერ-ინტერიერის დახმარებით. როგორ გადაიქცა მესტია მე-19 საუკუნის ნიუ-იორკის ერთ-ერთ უბნად და რატომ მოეწყო უნივერსიტეტის აუდიტორიაში საოპერაციო ბლოკი? პირდაპირი ჩართვა გადასაღები მოედნიდან. მწერალი, რომელმაც საკუთარი სახლი ნეპალში იპოვა. 20-მდე წიგნის ავტორი და რამდენიმე ლიტერატურული პრემიის მფლობელი საქართველოში მხოლოდ ცოტა ხნით, როგორც არ დადეგებზე ისე ბრუნდება. როგორია ჰიმალაის მთების ენერგია და რა აღმოაჩინა ბესო ხვედელიძემ იქ, სადაც უკვე 6 წელია ცხოვრობს. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო გუშინ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავს, რომ მანაკლიის პროექტი სახელმწიფო მნიშვნელობის პროექტია და ის აუცილებლად განხორციელდება. მათივე თქმით, თითქმის ერთი წელია პოლიტიკოსების და მედიის მხრიდან პროექტის შესახებ ხშირად ვრცელდება არასწორი ფაქტები და ინტერპრეტაციები, რომელთა მიზანიც მხოლოდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა, რაც პროექტის განვითარების ჯანსაღ პირობებში წარმართვას ხელს უშლის. განცხადებები იმ მოქმედებების ფონზე კეთდება, რომლის დროსაც მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე საქართველოს მთავარი პროკურატურის მხრიდან ოფიციალურად ბრალწარდგენილები არიან და ახლა ველოდებით, როდის მიმართავს პროკურატურა სასამართლოს და რას მოითხოვს წინასწარი აღკვეთი ღონისძიების სახით. ამ მოქმედებების შემდეგ TBC ბანკის აქციებმა ლონდონის ბირჟაზე რამდენიმე საათში სერიოზული ვარდნა განიცადა და ინვესტორებმა დაკარგეს ფული. მიუხედავად იმისა, რომ ბადრი ჯაფარიძე და მამუკა ხაზარაძე სამეთოყარეო საბჭოდან წავიდნენ, ინვესტორების დამშვიდება ადვილი საქმე არ არის. კიდევ უფრო რთული პოტენციური ინვესტორების დარწმუნება იქნება ითანამშრომლო ნანაკლიის განვითარების კონსორციუმთან, რომელიც ცალსახად ჯაფარიძე ხაზარაძის სახელს უკავშირდება, მიუხედავად იმისა, რომ სამინისტრო ამას უარყოფს. პროკურატურამ ბრალის წაყენება ანაკლიის კონსორციუმის გადაწყვეტილების გასაჯაროებას მშენებელი კომპანიის შერჩევასთან დაკავშირებით დაახლოებით 1 საათით დაასწრო. ფაქტია, კომპანია შერჩეულია, კონკურსი რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობდა და არჩევანი კონსორციუმმა ფრანგულ ეფიჟზე გააკეთა, თუ სწორად ვამბობ, რომელიც ევროპაში სამშენებლო კომპანიათა ხუთეულში შედის და მსოფლიოს მასშტაბით 100,000-ზე მეტი მნიშვნელოვანი პროექტი აქვს განხორციელებული. სწორედ აი ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან და იმ ვითარებაზე, რაც დღეს ანაკლიაში, ანუ უშუალოდ რა ხდება მშენებლობის პროცესში. გიორგი წურწუმი, ანაკლიის განვითარების კონსორციუმის საინჟინრო ოპერაციების მენეჯერი შემოგვიერთდა საქმიანდელი სტუდიაში. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა ხდება დღეს ანაკლიაში? არ ვსაუბრობ კონსორციუმის, თქვათ, სამუშაო ფიში, ან ასე შემდეგ, უშუალოდ ანაკლიაში რა ხდება? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გაგაცნობთ, ეხლა სამუშაოები და პროცესები ზოგადად მიმდინარეობს გეგმის მიხედვით. რას ნიშნავს ეს? ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, იანვარში მოვრჩით რეფულირება, დაღმავება რეფულირების სამუშაოებს, რაც მოიცავდა პირველ რიგში დაღმავების ნაწილს და შემდგომ ასევე გრუნტის გამოჯობესების კომპონენტს. ეს ჩვენი ინჟინრების გათვლის მიხედვით გრუნტის გამოჯობესება უნდა გაგრძელებულიყო, რადგანაც გადმოვიტანეთ ეს 5 მილიონი კუბური მეტრი ჩვენ ხმელეთზე, ჯდომა უნდა გაგრძელებულიყო გრუნტის სადღაც 8-9 თვე. ჩვენი გეოდეზისტები ყოველკვირეულად ანათვლებს აკეთებენ და ეს სამუშაოებიც გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ანუ შესაბამისად ჯდომა გრუნტის და გრუნტის გამოჯობესება, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს გეგმის მიხედვით და უკვე სადღაც ოქტომბერ-ნოემბერში ეს გრუნტი მზად იქნება იმისთვის, რომ შემდგომი ეტაპი მშენებლობის გაგრძელდეს. არ სჭირდება დაღმავებით სამუშაოების განმეორებითი ჩატარება, იყო რაღაცა შემდეგი ეტაპი. ეს უკვე შემდეგი ეტაპი არის, უკვე საოპერაციო სიღრმეზე რო დაღმავდეს, ესეც უკვე შემდეგ წელს არის დაგეგმილი. OneOrdi, ვინც ჰოლანდიური კომპანია, ვინც შეასრულა ჩვენი პირველი ეტაპი დაღმავების და რეფულირების, ანუ ამ სამუშაოების შემდეგ ეტაპსაც ისინი შეასრულებენ. ეს არის სტატუს კვო. ახლა უკვე შერჩეული არის მშენებელი კომპანია, ფრანგული კომპანია, იმედია წეღანს თქვი რომ ეიფაჟი, რომელიც სამშენებლო სამუშაოებს შეასრულებს. შერჩევის პროცესი და დღეს არსებული სტატუს კვო როგორი არის ამ კომპანიასთან, რა უნდა შეასრულოს და გააკეთოს მან? კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი, ამ პროცესის განმავლობაში სანამ ჩვენ ველოდებით და გრუნტის გამოჯობესებაზე ვისაუბრე, პარალელურად ჩვენ ვახორციელებდით ტენდერს მთავარ კომპონენტზე, რაც არის მთელი პორტის პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოები და ასევე საინჟინრო სამუშაოები. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენმა გუნდმა ბოლო 3 წლის მანძილზე მართლა უპრეცედენტო ტექნიკურად საინჟინრო სამუშაოები შეასრულა, რაც არის ჰიდროლოგიური კვლევებიდან დაწყებული, დამთავრებული გეოლოგიური კვლევებით დამთავრებული. ანუ ეს პაკეტი საკმაოდ დეტალური და იქიდან გამომდინარე პირველი ფაზა სამშენებლო სამუშაოების არის საკმაოდ ტექნიკურად რთული. საქართველოსთვის უჩვეულოც. რა თქმა უნდა, საქართველოსთვის უჩვეულოც ეს პაკეტი სატენდერო დოკუმენტაცია რაც მომზადდა, ჩვენ ტენდერი გამოვაცხადეთ და მოვიწვიეთ 10 მსოფლიო ლიდერი სამშენებლო კომპანია და კონკრეტულად ისეთები შევარჩიეთ, რომლებსაც საპორტო სამუშაოებში დიდი გამოცდილება ჰქონდათ. მათ მივეცით 4 თვე ამ სატენდერო დოკუმენტაციების გადასახედად თავის წინადადების მოსამზადებლად. შემდგომ იანვარში უკვე ჩვენ მივიღეთ მათი წინადადებები. დაიწყო ჩვენმა გუნდმა ამ წინადადების ტექნიკური ანალიზი, იმიტომ რომ აქ მიმდინარეობდა ისეთი სამუშაოები, რომ ჩვენ მათ ვთხოვეთ, როგორც ამ ჩვენი ტექნიკური დოკუმენტაციის ანალიზი, ასევე მათი გამოცდილებიდან გამომდინარე, ვთხოვეთ, რომ ჩაეტარებინათ საინჟინრო შემოთავაზებები, შემოთავაზებინათ ახალი ტექნოლოგიები, თუ ქონდათ რამე მათ გამოცდილებიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე ჩვენ შემდგომ უკვე გადავედით მოლაპარაკების რეჟიმში. ამ ტექნიკური, უფრო სწორედ ტექნიკური წინადადების განხილვის შემდეგ გამოიკვეთა სამი ლიდერი და შორტლისტში ასე ვთქვათ 10-ვეს ქონდა წარმოდგენილი ეს გეგმა? წარმოდგენილი ქონდა 6 გეგმა და 6-დან შორტლისტში გადავიყვანეთ 3. სამ კომპანიასთან უკვე გაგრძელდა ტექნიკური მათი ტექნიკური წინადადების ანალიზი, მათთან ერთად ესეც სადღაც 3 თვე გასტანა და უკვე ზაფხულისთვის გამოიკვეთა მკაფიო ლიდერი ეიფაჟი თავისი ტექნიკური და იურიდიული, ასევე ეკონომიური წინადადებიდან. განსაკუთრებული კომერციული საიდუმლოება არის ბოდიშბექა, რითი იყო ის გამორჩეული და რამ განსაზღვრა მისი ლიდერობა? პირველ რიგში იყო მათი საინჟინრო გამოცდილებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თქვენ რო წარმოდგენა შეგექმნათ, ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ დეტალურად განავითარებთ საინჟინრო დოკუმენტაცია, პროექტირებას საბოლოოდ ამთავრებს გენერალური კონტრაქტორი. ეს არის ეს EPC, Engineering Procurement Construction სტრატეგია, რაც ჩვენ ავირჩიეთ. ანუ საბოლოო ინჟინერიას გააკეთებს გენერალური კონტრაქტორი. ამიტომ ამ კომპონენტიდან გამომდინარე მათ უზარმაზარი გამოცდილება ჰქონდათ. და შესაბამისად ეს იყო ერთ-ერთი პირველი ფაქტორი. შემდგომ იყო მათი გამოცდილება იმ ტექნოლოგიებში, რაც ჩვენ გვჭირდება. ეს არის სპეციალური ტიპის ტალტეხი, rubble mound ასე ქვია და ასევე მისადგომი კედელი. ამიტომ მათი გამოცდილებიდან და ტექნიკური წინადადებიდან გამომდინარე, ასევე ეკონომიური წინადადებიდან გამომდინარე, ისინი შეიჩნენ როგორც საუკეთესო. შემოთავაზების ნაწილს თქვენ ახსენეთ, რომ მათაც ჰქონდათ საშუალება, რომ რაღაც ინოვაციური თუ არსებობს ახლა მიდგომები, შემოეთავაზებინათ პროექტის, ანუ ეს კომპანია აქაც ლიდერი იყო. კი, რა თქმა უნდა, მათ უზარმაზარი გამოცდილება აქვთ და მათ პროექტზეც ვიყავით ჩვენ პანამაში, როდმანის პორტი პანამის არხზე მათი აშენებული არის და საკმაოდ თანამედროვე მეთოდები ხიმიჯების თუნდაც მისადგომი კედლის მშენებლობისთვის იქნება ამ პროექტში გამოყენებული. ახლა რა ეტაპია, ანუ მას შემდეგ რაც გამოვლინდა და გაფორმებული? რა უნდა გააკეთოს, ანუ რომ ჩააბარებთ ეფერს ანაკლის პორტის მშენებლობას, მან უნდა შეესრულოს მთელი სამუშაო, ის რაც პირველი, მეორე, მესამე ეტაპისათვის, იმიტომ რომ ეს იქნება პირველი ფაზის მშენებლობისთვის რაც არის განსაზღვრული, ყველა მთავარი კომპონენტი რაც არის დაწყებული ტალღტეხიდან დამთავრებული გადამცემი ხაზით ყველა კომპონენტს სამშენებლო სამუშაოებს ასრულებს ეიფაჟი. თქვენ ბრძანეთ რომ რას იწყებს პირველი? ეხლა უკვე შერჩევის შემდგომ უკვე მათთან ერთად ჩვენ პირველ რიგში ისინი და ჩვენ მათთან ერთად დავიწყებთ დეტალური პროექტის დამთავრებაზე მუშაობას, რომ ამ წლის ბოლომდე დეტალური პროექტი დასრულდეს, რომ იანვრიდან უკვე სამუშაოები, ფიზიკური სამუშაოები ადგილზე დაიწყოს. ამ კომპანიას ეკუთვნის ამ სამუშაოების მხოლოდ ოპერირება მართვა თუ მათ შორის ის ტექნოლოგიები, რომელიც თქვენ ახსენეთ, იქნება გამოყენებული, ამ კომპანიით იქნება უზრუნველყოფილი თუ ესეც იქნება ანკლის კონსორციუმის მხრიდან დამატებითი, ვთქვათ, იგივე ტენდერების შერჩევის ეტაპები. ამ კომპანიას მხოლოდ სამშენებლო საინჟინრო სამუშაოები, ტენდერი, ასე ვთქვათ, შესრულება გადაეცა. ეს მათი ტენდერიც ამისგან შედგებოდა. დამატებით, როგორც ბრძანეთ, პორტისთვის საჭირო არის დანადგარების შესყიდვა, რასაც ანაკლის კონსორციუმი პარალელურად ახორციელებდა. ანუ ამ ტენდერთან ერთად პარალელურად ჩვენ ვახორციელებდით უზარმაზარ ტენდერს საპორტო ამწეების შესყიდვის თაობასთან დაკავშირებით, რომელიც რა თქმა უნდა, კი Hyundai და ორი გიგანტი Hyundai და ZPMC იქნა შერჩეული ერთი საკონტეინერო ეზოს ამწეებისთვის, მეორე გემის დასატვირთი დასაცრელი STS ამწეების. მიმდინარე, ვთქვათ, სამშენებლო დანადგარების მიმართულებით არის თუ არა მიმდინარე ტენდერი ან მოლაპარაკებები ამ ეტაპზე? ამ წუთად სამშენებლო დანადგარების კუთხით ეს ეიფაჟის და მათი გუნდის ნაწილი იქნება, ისინი შემოიტანენ თავის დანადგარების შესამავად. რას ითვალისწინებს შეთანხმება, რომელიც ეიფაჟთან შეთანხმდა, როდის დაიწყებენ უკვე ამ კომპანიის წარმომადგენლები ანაკლიაში უშუალო სამუშაო პროცესებს, რაზეა ეს დამოკიდებული, როდიდან შეგვიძლია რომ ამ პროცესს დავაკვირდეთ და როგორი იქნება ვადები ამ სამუშაო პროცესზე, მათთან დაკავშირებით ხელშეკრულებით რა შეთანხმება შედგა? მოგახსენებთ, პირველ რიგში სამუშაოები იწყება დეტალური პროექტის დასრულებით, ეს უკვე დაიწყება სავარაუდოდ აგვისტოდან. ეს პროცესი გასტანს სადღაც 3-4 თვეს და იანვრიდან უკვე შეგეძლებათ, რომ დააკვირდეთ უშუალო სამშენებლო სამუშაოებს, რომელსაც ეიფაჟი თავის ორ პარტნიორთან ერთად ABB შვეიცარიული კომპანია, რომელიც გიგანტია ელექტროსამუშაოებში და ქართული CRP მათთან ერთად დაიწყებს უკვე იანვრიდან 2020 წლის იანვრიდან. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ იმ კომპანიებს, რომლებიც თქვენთან პარტნიორობით ანაკლიის პროექტზე იმუშავებენ. მადლობა იმის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მოკლედ ასეთი არის რეალობა ანაკლიასთან დაკავშირებით, ანუ იქ სადაც უნდა იყოს ღრმაწლოვანი პორტი და სადაც იმედია, რომ იმ განსაზღვრული ვადებით, რომელზეც შეთანხმებული არის სახელმწიფო და კონსორციუმი და საზოგადოებაც, რომ პორტი უნდა გაკეთდეს, აუცილებლად ვიხილავთ უკვე ღრმაწლოვან პორტში პირველ გემს. გიორგი წურწუმიას მოსმისლობით ანაკლიის განვითარების კონსორციუმის საინჟინრო ოპერაციების მენეჯერ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში ერთი კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. ბეტეკ 5X სტანდარტი, ყინვაგამძლე ბეტეკ 5X 110, უნივერსალური ყინვაგამძლე ბეტეკ 5X 115, უნივერსალური ბათქაში ბეტეკ 5X P40, თვითსწორებადი დუღაბი ბეტეკ 5X SL40, ბეტეკ 5X-ი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებებია უფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. ნეკნები, კალმარები და ყველი. კაპიტანი დაბრუნდა! ბიჭებო, დღეს მე გპატიჟებთ. კარგად ვსხედვართ. ხრუსწიმი, ვახრაშუნოთ მთელი ძალით. წარმოიდგინეთ, მაცოცხლებელი შავი ჩაის, უგემრიელესი ხილის და დამამშვიდებელი მცენარეების გემო და იდეალური შერწყმა. ეს არის ფიუს ჩაი. ეს გასაოცარი ნაზავი, გაგრილებისა და განახლების საუკეთესო კომბინაციაა. ეს არის ამაღელვებელი შეხება შენი გრძნობების გამოსაღვიძებლად. დააგემოვნე ფიუს ჩაის საამური მიქსი. ახალი Head and Shoulders-ი Derma and Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ცხიმიანობას და სიმშრალეს. Head and Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. პალპი, ფორთოხლის და მხიარულების გემო. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორცს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. სეზონის აქცია შეიძინე ტივოლი ლიზინგით და მიიღე საჩუქარი, ელექტროსკუტერი. სენა ავტო, პრიორიტეტი ხარისხშია. მინი კოკა-კოლა, გრანდიოზული. ინარჩუნებს სიგრილეს და არომატს ყოველ წვეთში. ბათუმი, კლუბი სოჰო წარმოგიდგენ. 26 ივლისი. ლელა წურწუმია, გრანდიოზული კონცერტი ჯგუფ ნონ-სტოპთან ერთად. არ გამოტოვოთ, დაგვირეკეთ. 595 53 57 57. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. Cakes. Cake, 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 start. Kickstart your afternoon. Veneto დიზაინი აბაზანის და სამზარეულოს მოწყობის ყველაზე გემოვნებიანი და კომფორტული გადაწყვეტა. აღმაშენებლის ხეივანი 38. Veneto დიზაინი ახალი სტანდარტის დროა. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. კვირას მანანა მანჯგალაძის საქმეებს აუცილებლად უნდა დაელოდოთ. ნების ყოფის მქონეებმა, სუსტი ნების ყოფის მქონეებმა, შვებულებას მოწყურებულებმა შეგიძლიათ პრინციპში არც უყუროთ, მაგრამ მაინც უნდა უყუროთ ალბათ რატომ და რაზე მოგიყვებით კვირას, ამას უფრო დაწრულებით გეტყვით ახლა. ვევიდან დაბრუნებული გიორგი ალადაშვილი გვერდება საქმე ინდირის ეთერში, რომელიც შვეიცარიიდან ჩართვისას არც იმას გამორიცხავდა, რომ შეთისპურით მოხიბლული ქართული კუთხის სტუმრების გადამკიდეს მსხვილი დროზე ადრე გათავებოდა. ამ გამოწვევას რომ გამომკლავდებოდით ზუსტად ვიცი, ეს გამოწვევა კი 45 წელს შეერთხელ გასამართ ღვინის ფესტივალს და იქ ქართული კუთხის მოწყობას დაუკავშირდა. ქალაქ ვევეში მევენახეთა ფესტივალი საუკუნეში მხოლოდ 4ჯერ იმართება, აქ 3 კვირის განმავლობაში მთელი ქალაქი ღვინით და ღვინის გარშემო ცხოვრობს. ისტორიულად ვევეში ძირითადად და პრაქტიკულად 100% მხოლოდ შვეიცარიული ღვინოები არის და მათ თუ შეხვდებით, მაგრამ წელს გამონაკლისია რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობის დამფუძნებელმა შვეიცარიელებისთვის და არა მხოლოდ მათთვის ქართული კუთხე მოაწყო, ღვინოც ბევრი დაილია და როგორც ამბობენ, ქვევრის ღვინის ქებაც უხვად იყო. ვევეს ამბების გაზიარებას გიორგი ალადაშვილთან რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობის დამფუძნებელთან საუბრით ვიწყებს. გიორგი, დილამშვიდობის. მადლობა რომ შვეიცარიიდან ვევედან პირდაპირ საქმიან დილაში მოხვედი. და ისევ კუთხე არ წამოვიდა, კუთხე წინა. იმიტომ რომ სამი კვირა გრძელდება ვევეში ფესტივალი და გიორგი მალე დაუბრუნდება ვევეს, მაგრამ მოდი მოგვიყევი რა ხდებოდა პირველი კვირის განმავლობაში. ჩართვისას კითხვი რომ ინტერესი ძალიან დიდი იყო. ჩვენ ნახეთ მათ შორის მანანას და ედგარ ყაზახაშვილის ფოტო და ვიდეო მასალა, რამდენად მასშტაბური იყო ეს გახსნა და ზოგადად მოდი ცოტა ეხლა ვევეზეც მოყვეთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან შთამბეჭდავი პროცესი, როდესაც ადამიანები მთელ იმ ვიზუალს, რასაც თქვენ ნახავთ, სრულიად უფასოდ აკეთებენ, ანუ არანაირ დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან ან ვინმეს მხრიდან არ აქვს. ის კოსტიუმებში გამოწყობილი ადამიანები, რომლებიც იქ ფაქტობრივად კარნავალს მართავენ და არის ოლიმპიადის გახსნის სადარი გახსნა ამ ფესტივალისა, არიან საკუთარი ინიციატივით ჩართულები და ეს ცალკე მნიშვნელობის არის, რატომ არის ეს ყველაფერი ასეთი მნიშვნელოვანი და ჯამში რას იღებენ, ამას თავადაც ძალიან მალე მიხვდებით და სწორედ ამაზე ვისაუბრებთ გიორგისთან. გიორგი, როგორი იყო გახსნა და გახსნის შემდეგ ქართული კუთხის ბედი ვევეში? ნუ პრინციპში მოლოდინებს გადააჭარბა, მართლა არ მეგონა, აი ალალად ვიძახი, თუ ასეთი რამ შეიძლებოდა მომხდარიყო სადღაც უცხო ქვეყანაში, რომ შენი კუთხით დაინტერესებულიყო ასეთ და დიდი ინტერესი გამოეჩინა ხალხს. პირველი ის რომ საქართველოს დროშას რო ხედავდნენ, ყველა ინტერესდებოდა თუ რა ქვეყნის დროშა იყო, რომ გაიგებდნენ ჩვენი კულტურით და შემოდიოდნენ, უბრალოდ მოდით ვნახავთ რაღაც იტყოდნენ და მაგრამ რომ ნახავთ ეს გრძელდებოდა, იმიტომ რომ რჩებოდნენ. მართლა რჩებოდნენ და მართლა მიქონდათ შეთისბურები და მართლაც მიოქთ. ანუ თუ დღიურად იყო გათვლილი მაგალითად რომ 30 ადამიანი შეგვეძლო მიგვეღო, დღეს აი დღეის ინფორმაციით მაქვს მე ინფო 27 ადამიანია უკვე ჩაწერილი, უკვე დარეგისტრირებული წინასწარ და ნუ ამას კიდე ერთი 10 ადამიანი აუცილებლად მოყვება. ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან დიდი ცნობადობა იზრდება ჩვენი ქვეყნის მიმართ, ჩვენი ღვინის მიმართ, ჩვენი კულტურის მიმართ, ჩვენი პურის მიმართ, ასევე თაფლის და ნებისმიერი იმ პროდუქტის, იმიტომ რომ ხაჭაპურს რო გასინჯაო შვეიცარიაში და ქართულად თონეში გამომცხვარ პურს ეს არის შოკი, იმიტომ რომ როდესაც მოდიან და თონეს ხედავენ და საიდან არის არის ჩამოტანილი და არის ჩვენი ქვეყნიდან ჩატანილი თონე, ხო? ეს არის მათთვის რაღაცა სანახაობა და ვინც რუისპირის ბიოდინამიურმა მეურნეობამ არა მხოლოდ ღვინო ჩაიტანა, ეს იყო სრულად საქართველოს შესახებ ინფორმაცია პროდუქტებით, ვთქვათ, სუფრით, ტურისტული მიმართულებით და ასე შემდეგ. საელჩო გადაიტანეთ საქართველოს. ნუ თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყანა წარმოდგა იქ უბრალოდ შეიძლება მე ვიყავი, აგერ მანანაც იყო, ედოც იყო, მაგრამ ჩვენი ქვეყანა იყო წარმოდგენილი, იმიტომ რომ რაღაც სასტუმროების ფლაიერები წავიღეთ, ბანერები, ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩინა ამ ყველაფერმაც, მაგრამ მათ დაინახეს არა მარტო ღვინო და არა მარტო გიორგი ალადაშვილი, მათ დაინახეს ჩვენი ქვეყანა დადებითი სტუმართ მოყვარე, დაინახეს ისეთი როგორიც უნდა იყოს და როგორებიც ვართ და ძალიან დიდი სურვილი გამოჩნდა იმის, რომ ყველანი აბსოლუტურად ყველა მომსვლელი იქ იღებს ინფორმაციას, იღებს რაღაც ჩვენ კარტებს, რუკებს იმებს, რომ ჩამოვიდნენ, დაათვალიერონ, შევიდნენ. იყვნენ ისეთი ხალხიც, ვინც როში დანახვაზე შემოდიოდა და გახარებული იყო. იყო ადამიანი, რომელიც იძახდა და შეყვარებული მიყავს თბილისში და თუ არ შემიყვანთ ეხლა და ხაჭაპურს არ მაჭმევთ და სურათებს არ გადავუგზავნი, არ ვიცი უკვე ვიკეტებოდით და ანუ ზღაპრული დღეები მიდის და ნუ აღარ მაქვს ლაპარაკი იმაზე, რამ ხელად გრანდიოზული დიდი გახსნა იყო და მთლიანი ამ სამი კვირის განმავლობაში მე ახლა ზეგუბრუნდები უკან, იმიტომ რომ ფიზიკურად ჩემს გარეშე წარმოუდგენელია იქ ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ ნუ ნახოთ რა ჯერჯერობით წინ და წინ მიდის, მოთხოვნა იზრდება, ბოლომდე ვრჩები, თონეს არ წამოვიღებ, მაგრამ თქვენ წაგიყვანთ, აი მაგას გვირდებით აუცილებლად. ამ ტრადიციულ ფესტივალზე ვსაუბრობთ, ხო, რომელსაც დიდი ტრადიცია აქვს, 25 წელიწადში ერთხელ იმართება, მხოლოდ ადგილობრივი რაღაც ისეთი მცირე ადგილობრივი ღვინო არის წარმოდგენილი იქ და ადამიანებს, ასე ვთქვით, ეს აერთიანებს, როდესაც ქართულ დროშას ხედავენ, დასაწყისში არ იყო, აი ამათ აქ რა უნდათ, ანუ ზუსტად ეს არის, ანუ ესეთი რამ იუნესკოს ნუსხაშია მოხდილი ეს ფესტივალი ერთი, აი თვითონ ამ ქალაქის გარშემო რა ვენახიც არის, ხო, და აი ამ ქალაქის ახლომახლოს, აი ამ ღვინის გარდა არის ესეთი მუზნის სახელმწიფო შასლა, მაგის გარდა იქ ღვინოს ვერ ნახავთ, უბრალოდ ფიზიკურად ვერ დალებთ. და ამ დროს ჩნდება ქართული ქვევრის ღვინო, ქართული დროშა, თონის პური და ნუ ეს იყო შოკი მათთვისაც და დიდი ინტერესი, იმიტომ რომ თვითონ მათშიც რაღაც სიახლე შევიტანეთ, მე რამდენადაც მივხვდი, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც იყვნენ დამოკიდებული მარტო თავის ქვეყანაზე, როგორც აგერ ხან ანამ აღნიშნა, რომ ერთი კაპიკი არ დაუხარჯა სახელმწიფოს, ყველამ თავისი ხარჯით, ესე იგი თავისი იმით კოსტუმები შეკერვა ყველაფერი და უცბად სხვა ქვეყანა წამოვიდა იქ ადგილობრივმა ტელევიზიამ გადავიღო, ამას კიდე მოყვა დიდი გამოხმაურება, ეხა ხუთში გვექნება კიდე უფრო დიდ ტელევიზიასთან ვრცელი ინტერვიუ და კარგად მოყვებით კიდე რა გაკეთდა და როგორ გაკეთდა. ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყანა ამ ეტაპზე შვეიცარიაში რაღაც ადრე ცოტა სხვანაირი შეხედულებები იყო ხოლმე, ნუ ისე ვიტყვი, მაგრამ ჩვენი ქვეყანა დღეს დაინახეს ისეთი, როგორც უნდა დაინახათ. ვევეში არის თუ არა, ანუ სხვა ქალაქებიდან თუ ჩამოდიან, სხვა ქვეყნებიდან თუ არიან ან ტურისტები სხვა ქვეყნებიდან ამ ფესტივალზე თუ არიან მხოლოდ ადგილობრივები და ჯამში რამდენ ადამიანს უნდა გავასწროთ? სამ კვირაში რო დავთვალოთ 47 ადამიანი თუ მოდის საშუალოდ, ანუ 40 რო ჩავთვალოთ საშუალოდ, საკმაოდ ბევრი გამოდის, ხო, ვინც გაიცნობს ქართულ კულტურას. იყვნენ როგორც ადგილობრივი მოსულები, ასევე შემოვიდნენ უკრაინელები და ყაზახები იყვნენ შემოსულები, ასევე ინგლისელები იყვნენ, გერმანელები იყვნენ. ნუ მთლიანად ქალაქში იმდენად ბევრი ადამიანი ჩამოდის, ნუ თვითონ ეს სცენა ხო და იტევს 20,000 ადამიანს და ყოველდღიურად ივსება სავსეა. ნუ ბილეთს ვერ იყიდი. ანუ 20,000 ადამიანი ამ პატარა ქალაქში, როგორც ხა თელავში წარმოიდგინეთ, რომ შემოვიდეს 20,000 ადამიანი უცბად რა ამბავი იქნება, ანუ დაკეტილია მთელი ქალაქი. აბსოლუტურად ყველა მხრის ადამიანს შეხვდები, ყველა იმის დაინტერესებულ ადამიანს შეხვდები და ყველანი მოდიან იქ, არა მარტო ვევე და შვეიცარია, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც და სხვა ქვეყნებიდან ეცნობიან ამას ვრცლად, ანუ მასტერკლასებში იღებენ მონაწილეობას, მოვიდა პური ჩავაკრა და ეს ხინკალი მოვახვიო, ძალიან დიდი ინტერესი. ეხლა უშუალოდ შენს ღვინოს რაც შეეხება და ბიოდინამიურ მეურნეობას. ჩვენ შენ ჩართვას აღნიშნეთ, რომ ეს იყო შენ პარტნიორებთან ერთად გაკეთებული კუთხე და ისინი ისედაც კარგად გიცნობენ და ისეც იციან რა ხარისხის თქვა პროდუქტს თავაზობს და რამდენად სანდო არის, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ ვერ მოხდებოდი ამ ფესტივალზეც. სამომავლო თანამშრომლობისათვის უშუალოდ ბიზნესის მხრივ რა ინტერესი აქვს თქვენთვის, რა შესაძლებლობებია, რა შემოთავაზებები იყო და რა სელოდები, რა თქმა უნდა არა დღეს და ხვალ, არამედ ფესტივალის მიღმა ეს პერიოდი თავისთავად 1, 2, 3 წელი მუდმივად გამოხმაურებები იქნება ამ ყველაფერზე. როგორი იყო საქმიანი ურთიერთობის ნაწილზე ის შედეგი, რაც კარგი და დროული შეკითხვა ანავადლობთ. ანუ ამის გაგრძელება იქნება ის, რომ ვთქვათ რაღაცა რამოდენიმე დღე დაიგეგმება, შეიძლება ერთი კვირით, ყოველ კვირას ხოლმე, ყოველ წელიწადს ერთი კვირა ეს ქართული სამზარეულო ისე ჩავა. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ რაღაც ისეთი საუბრები გვაქვს უკვე ერთმანეთში, რომ იქ გაკეთდეს პატარა ესეთი ქართული სამზარეულო, რომელსაც ექნება ასევე ოთახები, სადაც შეიძლება ჩვენ ახალგაზრდა მევენახე მეღვინეებს და არა მარტო მევენახე მეღვინეებს ჩასვლა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ დღესდღეობით უკვე არაერთი ადამიანი გაგზავნილი, ვინც ისწავლა მევენახეობა და მეღვინეობა, ვისაც შეიძლება ჩამოვიდნენ და შვეიცარიაში გაიარონ რაღაცა 3-თვიანი, 6-თვიანი პრაქტიკა, ოღონდ ეს ანაზღაურებადი იქნება მათთვის. ჩემი არანაირი ინტერესი არ არის, ჩემი ინტერესი ის არის, რომ ცნობადობა ამაღლდება სოფლის მეურნეობაში ჩვენთან და ასევე იქიდანაც გამოგზავნოთ ჩვენთან, ანუ ჩვენს მეურნეობაში ხალხი, ვინც უკვე ქართული ღვინის წარმოებას, ქოვრის ღვინის წარმოებას ისწავლის, იმიტომ რომ რამოდენიმე მარანში მიხდება ხოლმე მე მისვლა იქ, რომ დავეხმარო, იმიტომ რომ ქოვრები აქვთ ჩატანილი რა და ანუ ამის გაგრძელება არის ის, რომ იქნება ქართული კუთხე ყოველ წელიწადს ესე ცოტა ხნით, მაგრამ უფრო ხარისხიანი და მეორე კიდე იქნება აქედან წარგზავნილი ხალხი, რომლებიც ისწავლიან ახალ იდეოლოგიებს ჩამოიტანენ, ახალ მიდგომას ჩამოიტანენ, ახალ ტექნოლოგიებს, რომელიც მნიშვნელოვანია და მათ შორის ტრადიციულ ტექნოლოგიებთან იყოს ტრადიციები როგორია შვეიცარიაში ვებეში, აი ღვინის კულტურასთან მიმართებით? ნუ ადამიანი კვირა დილით, მოკლედ ესე ვთქვათ, 11 საათზე იწყებენ ერთ ჩიქა ღვინით. მე რომ მითხეს, მე ძალიან ბევრი სამუშაო მქონდა და დავლიოთო და მეოთხარი დამაცარეთ ჯერდა მუშაობთ, არა ეს ჩვენი ტრადიციაა და ანუ ისე დაახლოებით რაც ჩვენთან უყვართ დალევაც, უყვართ კეიფის მოლხენაც, მაგრამ ზომიერად. არასოდეს ზომას არ გადააჭარბებენ, არ გადაცდებიან და ის რაც შეიძლება რაღაც ზომიერება ვინმეს ეკლდეს, ამ ზომიერებასაც შეივსებს და ძალიან ბევრ რამეს ისწავლის სხვათა შორის და ძალიან კარგი რაღაც მე ვთქვა გამომივიდეს. ჯერჯერობით მარტო საუბრის დონეზე არის უკვე ადგილიც ნანახია, რაც საუბრები მიდის ამ საკითხზე და მე დაუპირდი მანანას და ედოს და თქვენც აგერ გვპირდებით, რომ აუცილებლად ჩამოხვალთ, ოღონდ იქ გადაღების გარეშე და ნახავთ თქვენ რა იქნება და რას გავაკეთებთ. აუცილებლად ისე რომ პირიქით რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის ამ ინფორმაციის მისაწოდებლად მომავალშიც არაერთხელ შეგვეძლება საუბარი და დარწმუნებული ვარ აუცილებლად გამოვა, იმიტომ რომ ყველაფერი აქვს რუისპირის ბიოდინამიურ მეურნეობას ამისათვის და ყველაფერი გვაქვს იმისათვის, რომ ასეთ ფესტივალებზე და ასეთ გამოფენებზე საქართველომ აჩვენოს მთელ მსოფლიოს როგორი არის ქართული ღვინო და ეს ქართული ღვინო აუცილებლად უნდა იყოს ისეთი ხარისხის, როგორც მაგალითად რუისპირის ბიოდინამიურ მეურნეობაშია. გიორგი ალდაშვილი წარმატებებს უსურვებთ. მადლობა გიორგი, ძალიან დიდი. მიუხედავად იმისა, რომ მას გადარბენებში ხარ და ხანს შვეიცარიაში და ხანს საქართველოში, მაინც მოახერხე, რომ იქიდანაც და აქაც ჩვენი მაყურებლებისათვის საინტერესო ინფორმაციები გაგეზიარებინათ. ჩვენ ფაქტობრივად ტურიზმზე უნდა გავაგრძელოთ ახლა საუბარი, როგორ გავაცნოთ საქართველო მსოფლიოს და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავაინტერესოთ და მოვიზიდოთ მეტი ტურისტი. ამ მიმართულებით საქართველოს პოზიციონირებაში ჩვენ ამერიკული კომპანია Green Team Global დაგვეხმარება, რომლის ერთ-ერთ წარმომადგენელსაც მარიამ ადამიან შეხვდა. ინტერვიუს პირველი ნაწილი უკვე გავიდა ჩვენ სატელევიზიო პლატფორმებზე მეშვეობით, ახლა კიდევ ერთი ნაწილი უნდა შემოგთავაზოთ, სადაც კონკრეტული სამოქმედო გეგმაა გაწერილი მარკეტინგის და ბრენდინგის მიმართულებით. რამდენად იცნობენ ამერიკელები საქართველოს და რა ტიპის მესიჯ ბოქსებია დასაგზავნი მსოფლიოში საქართველოს შესახებ, ნახოთ ინტერვიუს მეორე ნაწილი, რომელიც დიცის კომპლექსში ჩაიწერა. Როგორია საერთაშორისო გამოცდილება თქვენ ძალიან ბევრ ქვეყანაში გიმუშავიათ ქვეყნის პოპულარიზაციის მიმართულებით და რა შეგვიძლია ჩვენც რომ გავიზიაროთ? გეთანხმებით, ბევრ ქვეყანაში ვყოფილვარ და მიმუშავია, ამიტომაც გეუბნებით, რომ საქართველოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რომ თავისი სიტყვა თქვა საერთაშორისო ბაზარზე. ის რაც დღეს ხდება ვიზიტორების მზარდი რიცხვი, განვითარების ეტაპები, ეს მხოლოდ სტარტია და თანაც საკმაოდ კარგი. თუმცა ახლა შემდეგ ეტაპზე უნდა გადავიდეთ, რაც ციფრულ მარკეტინგს, ბრენდინგს გულისხმობს. თქვენ გაქვთ ულამაზესი ბუნება, გაგრძელდება, ისტორიული ძეგლები, კულტურა და ტრადიციები, რაც ტურისტებისთვის საინტერესოა. ახლა ეს ყველაფერი უნდა შეფუთოთ, გააცნოთ და გაყიდოთ ეფექტიანად. მესმის, რომ ბიუჯეტი არ გაქვთ იმ მასშტაბით, რაც შეიძლება ჰქონდეს ავსტრალიას ან ვიეტნამს, ამიტომაც მთავარი ამოცანაა იმ თანხით, რაც არის გამოყოფილი, მაქსიმალური შედეგი მივიღოთ. ამისთვის ვარ მე აქ ჩამოსული. მოდით გავაგებინოთ თქვენი ხმა მსოფლიოს. მე შევიმუშავებ მესიჯებს მარკეტინგული კამპანიისთვის, ქვეყნის ბრენდინგისთვის, რომლებიც საბოლოოდ ტურისტების მოზიდვაში დაგეხმარებათ. ეს იქნება თქვენი სამოქმედო გეგმა და პრაქტიკული ნაბიჯები. მაგრამ რამდენად არის საკმარისი ის მარკეტინგული კამპანიები, რაც განვახორციელეთ და რას ველოდებით ჩვენ მარკეტინგული კამპანია გქონდა CNN-ზე, Bloomberg-ზე, რას შედეგებზე ვართ ორიენტირებულები? ბუნებრივია, რომ ძალიან ვცდილობთ, რომ წინ წამოვწიოთ ის ავთენტურობა, ის განსხვავებულობა, რომელიც ამ ქვეყანას გააჩნია, ჩვენ ბუნებრივია გვსურს, რომ წინ წამოვწიოთ ის ხალხი, მაგალითად Bloomberg-ის საიმიჯო კლიპი, რომლის გადაღება საქართველოში მოხდა, ფაქტობრივად თქვენ ვერსად ვერ ნახავთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის რომელიმე წარმომადგენელს რომ საუბრობდეს. იქ საუბრობს დაახლოებით 3-4 ადამიანი, რომელიც თავიანთი სფეროს საქართველოში, ასე ვთქვათ, ოპერირებენ და რაზე ვაკეთებთ აქცენტს? აქცენტებს ვაკეთებთ, აქ ალბათ რამდენიმე მიმართულებით უნდა ჩავიდეთ, რადგან ჩვენ წლის დასაწყისშივე გავზომეთ ჩვენ რა გამოწვევა გვაქვს და სად გვინდა რომ გადავიდეთ ჩვენი მარკეტინგული კამპანიების კუთხით, რაც გულისხმობს რას. რომელ ქვეყანაში როგორი საკომუნიკაციო ენით შევდივართ და აღნიშნულ ქვეყნებში როგორ ვაკეთებთ დივერსიფიცირებას უშუალოდ კონკრეტულ სამიზნე ჯგუფებზე. მათ შორის როგორიც არის ოჯახები, ახალგაზრდები, თუნდაც პენსიონერები, თუნდაც ის ადამიანები, რომლებსაც კულტურული ან საზოგადო ტურიზმი უყვართ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ შეიძლება ერთი და იგივე ენაზე ვესაუბრებოდეთ ამდენ განსხვავებულ ადამიანებს, რომელსაც სხვადასხვა პრეფერენციები გააჩნიათ, როდესაც ზოგადად მოგზაურობენ მათი ქვეყნებს გარეთ. შესაბამისად, ჩვენი გამოწვევა რამდენიმე ერთი ის კონტენტი ეგრეთ წოდებული, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, მეორე რომელი პლატფორმები უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ეს განსხვავებული ჯგუფები იყენებენ აბსოლუტურად სხვადასხვა არხებს, მაშინ როდესაც ასე ვთქვათ, თუნდაც ინტერნეტს იყენებენ, ან თუნდაც უყურებენ ტელევიზორს. შესაბამისად, ჩვენ სამ გზით გვიწევს მუშაობა, ერთი არის, რომ ამდენი სამიზნე ქვეყნიდან როგორ ავარჩიოთ ის მინიმუმ ტოპ 5 პრიორიტეტული ქვეყანა, რომელიც ყოველ წელს იქნება განსაზღვრული, რომ აი ეს არის, სადაც ჩვენი ბიუჯეტის, არ ვიცი, კონკრეტული 50% იხარჯება, შესაძლებელია 60, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ სხვა ბაზრებზე ჩვენი აქტივობები არ იქნება, უბრალოდ ეს უფრო მეტად ეფექტურობას მოგცემს ეკონომიკურად. მეორე არის ის, რომ როგორი მესიჯებით და მესამე არის ის, რომ რომელ პლატფორმებზე. შესაბამისად, ჩვენ ბუნებრივია ეს არის ყველაზე დიდი რაღაც, რაც შეიძლება რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერა გამოიჩინა და ბუნებრივია ჩვენ ძალიან მადლობლები ვართ USAID-ის, რომელმაც ძალიან სწორ დროს, ძალიან სწორედ დაგვიდგა გვერდში, იქიდან გამომდინარე, რომ ქვეყანა უნდა გადავიდეს იმ ეტაპზე, რომელიც არის დახვეწილი და ძალიან სიღრმისეული მარკეტინგული კამპანიები, რომლებიც გაზომვადია და გაზომვადია იმ კრიტერიუმით, რომელსაც ჩვენ თავებს ვუსახავთ წლის დასაწყისში, იმისთვის, რომ წლის ბოლოს ჩვენ ყველამ ერთად შევძლოთ და ვთქვათ, რომ ყველა თეთრი, რომელიც იხარჯებოდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, არის მაქსიმალურად ეფექტურად დახარჯული. ჰიუ, ალბათ დამეთანხმებით, რომ ძალიან ბევრი საინტერესო სტატია დაიწერა ამერიკულ მედიაში საქართველოს შესახებ და მაინტერესებს რეალურად რამდენად იცნობენ ამერიკელები საქართველოს. გულწრფელად გიპასუხებთ და გეტყვით, რომ ამერიკაში არ იციან რეალურად როგორია საქართველო, არ იციან რას თავაზობთ და რა სახის ტურისტულ პოტენციალს აერთიანებთ. ამერიკელებს ძალიან უყვართ მოგზაურობა, მათ შეუძლიათ ერთი ზურგჩანთით მოიარონ მსოფლიო და ეძებენ ახალს, ახალ თავგადასავლებს, ემოციებს, არქიტექტურას, ბუნებას. ამერიკელებმა რომ იცოდნენ საქართველოს მდიდარი ისტორიის, კულტურის, მთებისა და ადგილობრივი ტრადიციების შესახებ, ისინი აუცილებლად ჩამოვიდოდნენ. მათ ეს განსაკუთრებულად უყვართ და ამას ეძებენ ყველგან. საქართველო არის იდეალური მიმართულება მათთვის. და რა გავაკეთოთ, რომ ხმა მივაწვდინოთ და მოვიზიდოთ ისინი? სწორი მესიჯები უნდა დაიგზავნოს. მართალია არ გაქვთ პირდაპირი ფრენები ამერიკასთან, მაგრამ არა უშავს, ეს მნიშვნელოვან პრობლემას არ წარმოადგენს. სახელმწიფო მუშაობს ამ მიმართულებით და იგეგმება პირდაპირი რეისების დაწყება. გასაგებია, კარგია თუ იქნება, მაგრამ ეს არ არის დამაბრკოლებელი ფაქტორი ადამიანებისთვის, ვისაც მოგზაურობა უყვარს და ასეთი ადამიანები გლობალური მასშტაბით ძალიან ბევრია. ყველგან დადიან. თუ კი ავსტრალიაში მოგზაურობენ ტრანზიტულად, აქაც ჩამოვლენ, რომ იცოდნენ რა ელოდებათ. მოგზაურობა განსაკუთრებით იზიდავთ ბეიბი ბუმერების თაობას. ისინი მდიდრები არიან უკვე, აქვთ სახლი, მანქანა, მოკლედ მატერიალურად უზრუნველყოფილები არიან და ერთადერთი რაც აინტერესებთ არის მოგზაურობა. ამიტომაც ამ ადამიანებს ადამიანებზე მორგებული მარკეტინგული მესიჯებია გასავრცელებელი. მათი მოზიდვა ქვეყნისთვის ეკონომიკურად მნიშვნელოვანია, რადგან არიან მაღალმხარჯოლუნარიანები და ისვენებენ მდიდრულად. ძალიან ბევრს მოგზაურობენ მილენიანებიც, რომლებიც ძირითადად სათავგადასავლო ტურებს ირჩევენ და ხანგრძლივი პერიოდით დადიან. ამ შემთხვევაში მთავარი დეტალი ისაა, რომ მათ სულ თან დააქვთ ტელეფონი და მოგზაურობის თითოეულ დეტალს სოციალური ქსელის მეშვეობით ავრცელებენ. ეს კი ქვეყნისთვის ყველაზე დიდი რეკლამაა. მარიამ, ერთ კითხვასაც დაგისმევ და ამით დავასრულოთ. ირანელ და ინდოელ ტურისტებზეც მინდა რომ ყურადღება გავამახვილოთ. ექმნებათ თუ არა კიდევ პრობლემა მათ საზღვარზე. ჩვენ ვსაუბრობთ ძალიან რეალურად მარტივ რაღაცებზე, რაც არის ორმხრივი ავიაბილეთი, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ადამიანი ჩამოდის და შემდგომ, ასე ვთქვათ, განზრახვა აქვს უკან დაბრუნების. წინსრებით დადასტურებული სასტუმრო, რომ შესაბამისად შესაძლებელია გადამოწვა, შესაბამისად უკვე, ასე ვთქვათ, უნდა დასტურდებოდეს სახისრული დოკუმენტი. ის თანხები, რომელიც არ აღემატება, ასე ვთქვათ, იმ რაღაცა ნორმას, რომელიც შეიძლება რომ ნებისმიერი სხვა ევროკავშირის ქვეყანამ მოითხოვოს, როდესაც ტურისტი, ან ჩვენ როგორც საქართველოს მოქალაქეები მოგზაურობდეთ და ფაქტობრივად ის მიმართულება რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი თავის, ან ოჯახის თუ ოჯახთან ერთად მოგზაურობთ, ფინანსურად უზრუნველყოფა საქართველოში მოგზაურობისას. ანუ თუ ეს ყველა დოკუმენტი ეს რიგში არის და ადამიანის პასუხი რეალურად შეესაბამება იმ რეალურ მიზანს, რომლისთვისაც ისინი ჩამოდიან საქართველოში, ჩვენ დღეს რეალურად შეგვიძლია თამამად ვისაუბროთ იმაზე, რომ ტურისტებს საქართველოში არ ექნებათ პრობლემა. რაც შეეხება ინდოეთის მიმართულებით, ინდოეთშიც როგორც მოგეხსენებათ, ფაქტობრივად სამი გზა არის სავიზო მიმართულებით. ერთი არის საელჩო, რომელიც არსებობს ბუნებრივი საქართველოს საელჩო ინდოეთში, რომელიც გასცემს ვიზებს. მეორე არის ელექტრონული ვიზის პორტალი, სადაც ჩვენ ბუნებრივია ვფიქრობთ და უკვე დაწყებულია ამაზე მუშაობა, როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტად მოქნილი გახდეს ეს პლატფორმა, ხომ არ არის უკეთესი რომ ჩაემატოს უფრო მეტი ფილტრი იმისთვის, რომ უფრო, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ნათელი იყოს ის მოთხოვნები, რაც შეიძლება რომ თუნდაც სასაზღვრო გამჩობ პუნქტზე გქონდეს კონკრეტული სტრუქტურის წარმომადგენელს. შესაბამისად უკვე შექმნილი არის სამუშაო ჯგუფი, როგორც მოგეხსენებათ, უკვე საგარეო საქმეთა სამინისტრომ დადო თანამშრომლობის მემორანდუმი იმ პლატფორმასთან, რომელიც უზრუნველყოფს ამ მომსახურების, ასე ვთქვათ, გაწევას ჩვენი ქვეყნისთვის და გარდა მესამე მიმართულება, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ის ადამიანი, ასევე რომელსაც აქვს მრავალჯერადად გამოყენებადი ამერიკის, შენგენის, კანადის ვიზა და არის ინდოეთის მოქალაქე, საქართველოში მოგზაურობს უვიზოდ. დღეს ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჩვენ ქვეყანაში გვინდა რომ შემოვიყვანოთ კიდევ უფრო მეტი მხარჯველუნარიანი ტურისტი. და ვინ არიან ეს ადამიანები? ეს ადამიანები ყველა ქვეყანაში, რომლებიც როგორც ბატონმა ჰიუმაც ბრძანა, ზოგადად მოგზაურობენ ბევრს. და ჩვენ ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით ინდოეთში, რომელიც ითვლება რომ არის მხარჯველუნარიანი, ითვლება რომ მოგზაურობს, დღეს ფაქტობრივად ყველას აქვს მრავალჯერადად გამოყენებადი მსგავსი სახის ვიზები. შესაბამისად, აქ ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი ეს რაღაცა შექმნილი ნაწილობრივი სტერეოტიპი მეტნაკლებად აღარ არსებობდეს, იმიტომ რომ ეს ქვეყნის პოზიციონირებას არ უწყობს ხელს. დარწმუნებული ვარ, 23 სეკუნდის ვიზიტი წარმატებული იქნება საქართველოსთვის. Thank you for მადლობა მისტერ ჰიუ თქვენი დროისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მადლობა. მადლობა. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ახალი თანამგზავრული ტელევიზია სილქსატი. დარეგისტრირდი და ისარგებლე სილქსატით NTV-ს არალეგალური სერვისის ნაცვლად. აირჩიე სილქსატ პლუს პაკეტი და მიიღე სილქსატის ყველა არხი. ჯაოსელის ორი სიმბარათი, რომელშიც შედის ულიმიტო საუბარი ჯაოსელის ყველა აბონენტთან, ულიმიტო SMS-ები, 700 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი თითოეულ ნომერზე თვეში მხოლოდ 18 ლარად, ნაცვლად 36 ლარისა. დაფარვა მთელი ქვეყნის მასშტაბით. შეთავაზების გასააქტიურებლად დარეკეთ 200 100-ზე. სიახლე ლუდის სამყაროში, ინოვაციების და ტრადიციების მიქსი, ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი, კალნაპილისი, უნიკალური გემო. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისია. იმისთვის რომ წინ წახვიდე, მეც მიაღწევ. აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დაზოგო და აგრუნო. და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწიო. განახლებული ენერჯი ბარათი. მართე ენერგია. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს, სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. დღეს იმდენი საქმეა. ახლა ფაღარათი ძალიან უდროოა. მიიღეთ იმოდიუმი. იმოდიუმის სულ ორი კაფსულა ხელს უწყობს ფაღარათის შეწყვეტას. იმოდიუმი. სულ ორი კაფსულა ფაღარათის დროს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორცს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები, მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. შენს კონდიციონერს ეს შეუძლია დაზიანებულიდან ცოცხალ თმამდე. პანტენი. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმნელი სამყარო შენივე ხელით. თუ შენ საყვარელ სერიალში დაძაბულობა პიკს ახსევს და არ გინდა რამე გამოგეპაროს, მაშინ დროა მიირთვა Coca-Cola Plus ხავა. Coca-Cola Plus ხავა, ცივი Coca-Cola-ს და ბრაზილიური ყავის ჰარმონიული ნაზავი შენი მხნეობისთვის. Coca-Cola Plus ხავა, ბატონიზირებელი გამამხნევებელი გემო. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუმიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა. ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. გყავს ტაქსი და გაქვს A კატეგორიის ლიცენზია. გინდა რომ საბანკო ისტორია შეიქმნა ბანკში. გინდა რომ შენი მუშაობით დასტურდებოდეს შენი შემოსავალი. ანუ აიღოს ეს ხი ნებისმიერ დროს შენი საჭიროებებისთვის. ან შეიძინო განმადებით ის რაც გინდა. ამის შესაძლებლობას მოგცემს შენს ტაქსში QR გადახდა. თუ გყავს ტაქსი და ფლობ A კატეგორიის ლიცენზიას, 1 ივლისიდან მოდი საქართველოს ბანკის ნებისმიერ ფილიალში. აიღე QR კოდი, რომლითაც გადაახტევინებ მგზავრებს კომფორტულ სრულად მხოლოდ ტელეფონით. აღარ მოგიწევს ფულის თუ ხურდის კონტროლი და ამით გამოწვეული ყოველდღიური დისკომფორტი. და რაც მთავარია, მგზავრის მიერ QR-ით გადახდილი თანხები შენი დადასტურებული შემოსავალია. საქართველოს ბანკი. აბა, რას მოიგებთ არ სკოლას საზაფხულო გათამაშებაში? ჩვენს სიბრტყეში 110,000 საინტერესო პრიზი იმალება. 15 ორკაციანი საგზური, 200 ყურსასმენი, 120 ველოსიპედი, 30 ჰოვერბორდი, 10 ტელევიზორი, 2000 ბრენდირებული ჭიქა, 1200 პაზლი, 100,000 არსი კოლა. ეს ყველაფერი შენ გელოდება. სადაც არ უნდა იყო, ეხლავე გახსენი არსი კოლა და ჩაედი გათამაშებაში. ადრენალინის და თავგადასავლების სადარაჯოზე. ჩემთვის მოტო არის ცხოვრების ნაწილი, სტიმული, რომ მე შემიძლია ვიყო მასთან ერთად რკინის ნაჭერი. რა მიზნით შეიქმნა საქართველოს მოტომოყვარულთა გაერთიანება? რისი თქმა სურთ საზოგადოებისთვის და რა დატვირთვა შეგვიძლია შევძინოთ ორბორბლიან ტრანსპორტს? ქართველი ბაიკერები გადაცემაში პირველამდე. საქართველოში ტაილანდურ სერიალს იღებენ. სიამის ტყუპების რეალური ისტორიის ეკრანიზაცია ქართული ექსტერიერ-ინტერიერის დახმარებით. როგორ გადაიქცა მესტია მე-19 საუკუნის ნიუ-იორკის ერთ-ერთ უბნად და რატომ მოეწყო უნივერსიტეტის აუდიტორიაში საოპერაციო ბლოკი? პირდაპირი ჩართვა გადასაღები მოედნიდან. მწერალი, რომელმაც საკუთარი სახლი ნეპალში იპოვა. 20-მდე წიგნის ავტორი და რამდენიმე ლიტერატურული პრემიის მფლობელი საქართველოში მხოლოდ ცოტა ხნით, როგორც არ დადეგებზე ისე ბრუნდება. როგორია ჰიმალაის მთების ენერგია და რა აღმოაჩინა ბესო ხვედელიძემ იქ, სადაც უკვე 6 წელია ცხოვრობს. ინგა გრიგოლიანი. დიანა ტრაპაიძე, ვახო სანაია, ნინო ჟიჟილაშვილი, მას ავიწროვებენ. მას დევნიან. მასზე ნადირობენ. და თავს უნდა უშველოს. სხვისის სახით დაწყებული ცხოვრება. სხვის ნაცვლად ნაპოვნი სიყვარული და ოჯახური ბედნიერება. მტრად ქცეული ორეული. სიმართლე, რომელიც სახიფათო გახდა და სიცრუე, რომელიც სიმართლეს არჩიეს. მშვენიერი ნიმფას ორი სიცოცხლე. აღმოსავლურ დრამაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 15 საათზე. სხვა სახე. TV პირველის ეთერში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 მეგაჰერცი. პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 506. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. ბოლო დღეები საკმაოდ საინტერესო იყო მთელი ქვეყნისათვის და განსაკუთრებით ჩვენი მიმართულებითაც. ბევრი საინტერესო თემის განახლება მოგვიხდა და კიდევ ბევრი საინტერესოს დარწმუნებული კიდევ დაუბრუნდებით. და ამ განახლება შეიძლება ჯამში რაზე შეაჩერა არჩევანი. ამას თქვენთან ერთად შევიტყობთ. ელენე კვანჯალაშვილი გვერდება საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ტრადიციულად ელენე დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მართლა ძალიან დახუნძული კვირა გამოდგა, ვერ ვიტყვი რომ თლად სასიამოვნო ამბებით და ფაქტი ის არის, რომ ძალიან ბევრჯერ ავარჩიე ეს თემა, შევცვალე და ბოლოს გადავწყვიტე, რომ ფრენების სუბსიდირებაზე გავაკეთოთ აქცენტი და ამის რამდენიმე მიზეზიც მაქვს. უკვე ეკონომიკის მინისტრის რანგში ნათია თურნავა გვარწმუნებდა, რომ რუს ტურისტებზე დამოკიდებულების ზრდა ქართული ოცნების მთავრობის შეგნებული პოლიტიკა არ იყო. თუმცა რუსეთში მარკეტინგულ აქტივობებზე დახარჯული რიცხვები საერთოდ სხვა სურათს აჩვენებს. კერძოდ, საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ 2013-2018 წლებში რუსეთის ფედერაციაში საქართველოს ტურიზმის მარკეტინგის კამპანიებისთვის 13 მილიონი ლარი დახარჯა. ამას გარდა რუსეთის ბაზრებზე ვიდეორგოლებს ამზადებდა, მაშინ როცა ევროპის ბაზრებზე მხოლოდ ონლაინ სარეკლამო კამპანიები შემოიფარგლებოდა. შედეგად, როცა რუსეთმა გადაწყვიტა საქართველოსთან ტურიზმის სფეროში აწყობილი ურთიერთობები საქართველოს წინააღმდეგ პოლიტიკურ იარაღად შემოეტრიალებინა, ეს წარმატებით გამოუვიდა, რადგან საჰაერო ფრენების აკრძალვის კვალდაკვალ საქართველოში მილიონზე მეტი რუსი ტურისტის ჩანაცვლება დადგა დღის წესრიგში. ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ გიად თქვა, რომ ამდენი ტურისტის ჩანაცვლება რეალისტური ვერ იქნებოდა. კერძო სექტორის მოთხოვნით ასეთია მთავრობის ახსნა განმარტება, მთავრობამ სატრანზიტო ფრენების სუბსიდირება გადაწყვიტა. ინფორმაცია ამის შესახებ ორ ეტაპად გავრცელდა. უფრო ზუსტები თუ ვიქნებით, მეორე ეტაპი შეიძლება საერთოდ არ ყოფილიყო, რომ არა BMG-ს თანმიმდევრული ინტერესი პირველი ეტაპის მიმართ. პირველ ეტაპზე გუშინ საჯარო გახდა ასეთი ტიპის ინფორმაცია. საქართველოს მთავრობა რუსეთიდან სატრანზიტო ფრენებს დაასუბსიდირებს. შესაბამისი დადგენილება მთავრობამ უკვე გამოსცა, რომლის მიხედვითაც ფრენების სუბსიდიაზე 600,000-მდე ევრო გამოიყოფა. პრემიერ-მინისტრის ხელმოწერილი დადგენილება ძალაში დღეიდან, ანუ გუშინდლიდან შევიდა. დოკუმენტის მიხედვით მთავრობა რუსეთიდან ერევნის გავლით თბილისისა და ბათუმის მიმართულებით და პირიქით ბილეთებს მგზავრზე მაქსიმუმ 90 ევროთი დააფინანსებს. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების მიერ საქონლისა და მომსახურების შესყიდვის სპეციალური წესის დამტკიცების შესახებ მთავრობის 2017 წლის 5 სექტემბრის განკარგულებაში შედის ეს ცვლილებები. დოკუმენტის მიხედვით ხელშეკრულება გაფორმდება ავიაკომპანიასთან, რომელიც თბილისისა და ბათუმის აეროპორტებში ტრანზიტულ ფრენებს შეასრულებს. სტიმულირების ხელშეკრულების მიზნებისთვის პრიორიტეტულ სატრანზიტო მიმართულებად ითვლება რუსეთის ფედერაცია ერევანი, ბათუმი, ერევანი, რუსეთის ფედერაცია და ასევე რუსეთის ფედერაცია ერევანი, თბილისი, ერევანი, რუსეთის ფედერაციის მიმართულებები. თუ კი სახეზეა რეგულარული სატრანზიტო ფრენა და ხორციელდება მგზავრების თბილისის ან ბათუმის აეროპორტის მიმართულებით გადაყვანა რუსეთის ნებისმიერი აეროპორტიდან, რომლიდანაც ხდება მოგზაურობის დაწყება და პირიქით. ერევანის საერთაშორისო აეროპორტი კი გამოიყენება სატრანზიტოდ, აღნიშნული იყო დადგენილებაში. ამავე დოკუმენტის მიხედვით ავიაკომპანიამ უნდა უზრუნველყოს წლის განმავლობაში უწყვეტად კვირაში სულ მცირე ორი სიხშირით შესრულება თითოეულ პრიორიტეტულ სატრანზიტო მიმართულებაზე. ხელშეკრულება გაფორმდება იმ ავიაკომპანიასთან, რომელიც პირველი მიმართავს აეროპორტების გაერთიანებას. აქ საინტერესოა ერთი მომენტი. ამ დროისთვის რუსეთიდან ერევნის გავლით სატრანზიტო ფრენებს მხოლოდ Georgian Airways-ი ასრულებს. რუსი ტურისტების სუბსიდირების თემამ და იმ თანხამ, რაც ამ მიმართულებით გადასახადის გადამხდელებს უნდა დაეხარჯათ, ბევრი კითხვა გააჩინა და სამართლიანადაც. ყველაზე მთავარი კითხვა კი იყო, რატომ ისევ მტერი სახელმწიფო, ისევ რუსეთი და არა ვთქვათ აქცენტი სხვა ქვეყნები შეიძლება უფრო მცირე რაოდენობის, მაგრამ ცალსახად უფრო მაღალმხარჯველობით ტურისტებზე. მას შემდეგ, რაც ამ კითხვამ ეგრეთ წოდებული მომენტუმი დაიჭირა, ახალი ინფორმაციაც გასაჯაროვდა. გავიგეთ, რომ მთავრობა 1,200,000 ევროთი ფრენებს ლონდონსა და ბრიუსელის მიმართულებითაც დააფინანსებს. ამას ითვალისწინებს საქართველოს პრემიერის მამუკა ბახტაძის მიერ ხელმოწერილი ნომერ 331 დადგენილება. დადგენილებაში ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობა თბილისი-ლონდონი, თბილისისა და თბილისი-ბრიუსელი, თბილისის მიმართულებებს დააფინანსებს. პროგრამისთვის საჭირო თანხას საქართველოს აეროპორტების გაერთიანება გამოყოფს. ხელშეკრულების ღირებულება თითოეული არსებული სტრატეგიული მიმართულებისთვის უნდა განისაზღვროს არაუმეტეს 90 ევროს ედონებით დეგეგეს გარეშე თითოეულ ჩამომფრენ მგზავრზე სტიმულირების პროგრამის ფარგლებში, რაც ჯამური ღირებულების სახით თითოეულ არსებულ სტრატეგიულ მიმართულებისთვის არ უნდა აღემატებოდეს 600,000 ევროს დეგეგეს გარეშე. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების გადაცემების დირექტორი გიორგი ჩოგოვაძე ამბობს, რომ ავიაკომპანიასთან, რომელიც პროგრამის ბენეფიციარი იქნება, კონტრაქტი გაფორმებული არ არის. ავიაკომპანია MyWay Airlines-ის კომერციული დირექტორი იგორ აფციაური მთავრობის მიერ გამოცემული დადგენილების შესაბამისად, მთავრობის მიერ ერევნის ტრანზიტული მიმართულების 600,000-მდე ევრომდე დასუბსიდირების გადაწყვეტილებას აკრიტიკებს. იგორ აფციაურის თქმით, დადგენილებაში თუ იქნებოდა ფორმულირება, რომ ზოგადად ტრანზიტული მიმართულების დასუბსიდირებას მოახდენს სახელმწიფო, უფრო სწორი გადაწყვეტილება იქნებოდა, რადგან ერევანზე აქცენტირება ეჭვს ბადებს, რომ მთავრობის მხარდაჭერა მხოლოდ ერთი ავიაკომპანიის ინტერესებზეა მორგებული. მინსკის იგივე ტრანზიტული მიმართულება გახდა. ჩვენ გვინდა, რომ მინსკიდანაც დავიწყოთ ფრენები, თუ მივიღეთ ნებართვა და რუსეთის გავლით ჩამოვიყვანეთ მგზავრები, მინსკსაც დაგვისუბსიდირებენ, კითხულობს იგორ აფციაური. სინამდვილეში აქ მინდა რომ ხაზი გავუსვათ, რომ ჩვენს ფულზეა საუბარი, მათზე, ვინც გაუფასურებული ლარის შედეგებს ვიმკით, გაძვირებულ ცხოვრებას ვებრძვით და გადასახადებს მაინც დროულად და პატიოსნად ვიხდით. გვერჩინა თუ არა ჩვენ, რომ მაგალითად ამ დროისთვის საქართველოს ავიაბაზარზე უკვე ყოფილიყო შემოსული იგივე Ryanair-ი, რომელიც ამ ბაზარზე კონკურენციას მნიშვნელოვნად გაზრდიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ არა მხოლოდ დამატებით ტურისტებს შემოიყვანდა ჩვენს ქვეყანაში თან ყველა მიმართულებიდან, არამედ ჩვენთვისაც უფრო იაფს გახდიდა იმ სიკეთეებით სარგებლობას, რაც ვიზა ლიბერალიზაციამ მოგვიტანა, მაგრამ რასაც ჩვენი უმრავლესობა დიდად ვერ ვიყენებთ და თუ ვიყენებთ, ისევ ძირითადად სწორედ დაბალბიუჯეტიანი ვიზე არის ქუთაისიდან. ახლა გავიხსენოთ, რა იყო ეკონომიკის სამინისტროს მთავარი არგუმენტი მიმდინარე წლის თებერვალში Ryanair-ის საქართველოს ბაზარზე შემოსვლის წინააღმდეგ. დიდი ოდენობის სუბსიდიის მოთხოვნა. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის აკაკი საგირაშვილის თქმით, რამდენიმე წლის წინ ავიაკომპანია Ryanair-თან კონტრაქტის გაფორმება ეკონომიკისთვის არახელსაყრელი იყო, რადგანაც კომპანია სახელმწიფოსგან თითოეულ გადაყვანილ მგზავრზე 75 ევროს სუბსიდიას ითხოვდა. Ryanair-ს რაც შეეხება მოლაპარაკების შესახებ, რომელიც ადრე იყო ჩვენც გვსმენია, მაგრამ არ იყო ის ხელსაყრელი, რადგანაც ავიაკომპანია მგზავრზე 75 ევროს სუბსიდიას ითხოვდა საქართველოს სახელმწიფოსგან, რის განხორციელებაც ვფიქრობთ, რომ არ იყო სწორი გადაწყვეტილება, შესაბამისად ჩვენ ვანახლებთ მოლაპარაკებებს, ამბობდა მაშინ საგირაშვილი. მინისტრის მოადგილის ამ განცხადებას მალევე გამოეხმაურა მაშინვე ევროპული საქართველოს წევრი გიორგი კანდელაკი, რომელიც წინა ხელისუფლების პერიოდში ქუთაისის აეროპორტის განვითარების პროექტში იყო ჩართული და საერთაშორისო ავიაკომპანიებთან მიმდინარე მოლაპარაკებების შესახებაც იყო ინფორმირებული. მისი თქმით, Ryanair-ის სუბსიდიის მსგავსი ოდენობა არ დაუსახელებია. საერთოდ ქუთაისის აეროპორტის რეაბილიტაცია თავის დროზე სწორედ Ryanair-ის შემოსაყვანად გადაწყდა. იმ მიხედვით და გეგმით, რაც არსებობდა, აეროპორტის მგზავრთა ნაკადი 2 მილიონს დიდი ხნის წინ უნდა გადამცდარიყო. იმ მასშტაბის მიმოსვლა ევროკავშირთან, რა მასშტაბსაც მოიტანდა Ryanair-ის სამუშავება, რაც ამჟამინდელ ნაკადზე 5ჯერ მეტია დასავლეთ საქართველოს და მთლიანად ქვეყნის ეკონომიკური რეალობისთვის უდიდესი სტიმული იქნებოდა იმის თქმა, რომ Ryanair-ი მგზავრში 75 ევროს ითხოვდა, სრული სიცრუე. განცხადა მაშინ BMG-ს კანდელაკმა და თქვენ შეგიძლიათ 2019 წლის თებერვლის ახალ ამბებს გადახედოთ ჩვენს ვებგვერდზეც bm.g. დღეს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორი გიორგი ჩოგოვაძე ირწმუნება, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობს თანმიმდევრულად ევროპულ ბიუჯეტურ კომპანიებთანაც. ვიმედოვნებთ, რომ აღნიშნული პროცესი მალე დასრულდება ორმხრივი შეთანხმებით. ვფიქრობ, რომ შექმნილ ვითარებაში კერძო სექტორისთვის სასიხარულო იქნება მთავრობის ძალისხმევის შედეგად მიღწეული შედეგები, აცხადებს გიორგი ჩოგოვაძე. მაგრამ გაუგებარია, რატომ არ მოითხოვს ახლა თანმიმდევრულად ნებისმიერი ევროპული ბიუჯეტური კომპანია მსგავს სუბსიდიას, ან თუ Ryanair-თანაც მიმდინარეობს ეს მოლაპარაკება, რაც გიორგი ჩოგოვაძეს არ დაუკონკრეტებია, მაშინ რატომ მოუნდება ამ კომპანიას საერთოდ ამ სახელმწიფოსთან საქმიანი ურთიერთობის დაჭერა. ამიტომ მოცემულ ვითარებაში საერთოდ აღარ აქვს მნიშვნელობა, ვინ ცრუობს და ვინ არა, რომ Ryanair-ი სუბსიდიას ითხოვდა. დამდგარი ფაქტი ასეთია: Ryanair-ი ბაზარზე არ შემოსულა, მივიღეთ დადგენილება, რომელზეც გაჩნდა ეჭვები, რომ პირობები ბაზარზე ერთ კონკრეტულ მოთამაშეს მოარგეს, ძირითადად მაინც და ისევ რუს ტურისტებს დავსდებთ, რას ვაპირებთ გრძელვადაში, ამაზე პასუხი ისევ არ ჩანს და მართლა ნებისმიერ შემთხვევაში 75 ევრო 90 ევროზე ნაკლებია, რომ აღარაფერი ვთქვათ, 3ჯერ 90-ზე. ეს რეალობაა, რომელიც პრემიერის დადგენილებით არის ხელმოწერილი და ამ დადგენილებას ორი სხვადასხვა თარიღი აქვს. შედარებით მოგვიანებით ის მიმართულება, რომელზეც ელენე მისაუბრა, ანუ საუბარი არის ჩვენს მეზობელ სახელმწიფოში და რომლის გავლითაც რუსეთში უნდა მოხვდნენ კომპანიები, სადაც მხოლოდ ერთი კომპანია ოპერირებს, იყო თავიდანვე საჯარო, თუმცა უფრო ადრე, დაახლოებით კვირანახევრით ადრე გამოცემული ბრძანებულება, რომელიც ევროპულ მიმართულებებს უკავშირდება და სადაც ექსკლუზივი ერთ კომპანიას ბუნებრივად არ აქვს ჯერჯერობით, ეს შედარებით დაფარული აღმოჩნდა და ამ ყველაფრის გასაჯერება მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც ელინემ როგორც აღნიშნა, მათ შორის ნაბიჯ-ნაბიჯ მიყოლილმა ამბავმა გამოააშკარავა, რომ რაღაცა ფორმით ჩიხიდან გამოსასვლელი ყოფილიყო, მაგრამ რეალურად საბოლოო ჯამში სურათი კიდევ უფრო მეტ კითხვას აჩენს, ვიდრე მხოლოდ ერთი ბრძანებულება, ან თუნდაც მხოლოდ ერთი მიმართულებით სუბსიდიის გაცემა და ხო, მეც მინდა ვთქვა, რომ ეს სუბსიდიაა და არავითარ შემთხვევაში არ არსებობს არგუმენტი ამასთან დაკავშირებით, რომ ის სუბსიდია არ არის, ყოველ შემთხვევაში მისაღები გასაგები და ისეთი, რომელიც რაიმეზე იქნება დაფუძნებული. მადლობა ელენეს ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კი საქმე ენტირის ბოლო ნაწილში ვიდრე დაგემშვიდობებით, თუნდა დაგიტოვოთ კიდევ ერთი სიუჟეტი, ვიდრე ბედნიერ უქმეებს შეუდგებოდეთ, რა თქმა უნდა, პარასკევის საქმიანი და სამუშაო დღის ბოლოდან. სოციალური და მუნიციპალური სერვისები, ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, გარემოს დაცვა და სხვა სოციალურ-ეკონომიკური სფეროები ეს არის არასასოფლო სამეურნეო აქტივობები, რაც ევროკავშირის ემპარდის პროგრამის ფინანსური დახმარებით მასშტაბურ სახეს ფაქტობრივად ყოველკვირეულად იღებს. საქართველოს 12 საპილოტე მუნიციპალიტეტში სოფლის განვითარების ევროპული მოდელი ინერგება. 8 მუნიციპალიტეტში ადგილობრივი განვითარების ჯგუფები შეიქმნა და ადგილობრივი განვითარების სტრატეგია შემუშავებული. პირველ ეტაპზე ევროკავშირმა განვითარების 360-ზე მეტი ინიციატივა დააფინანსა. აღნიშნული ბიზნეს ინიციატივები დღეისათვის 1000-ზე მეტ ადგილობრივ ოჯახს ასაქმებს და 10-ზე მეტ სოფლად მცხოვრებ ადამიანს გაუმჯობესებულ საცხოვრებელ პირობებს სთავაზობს. დიდხანს აღარ გავაგრძელებთ, ტრადიციულად სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ, ამჯერად ხულოს მუნიციპალიტეტიდან, რომელსაც თავად სტუმრობდა და ტრადიციულად მისი სიუჟეტიდან გავიცნობთ რამდენიმე ბიზნეს ინიციატივის ავტორს და იმ შედეგებს, რომლებსაც მათ მიაღწიეს. გიტოვებთ ამ სიუჟეტს, გისურვებთ ბედნიერ უქმეებს, შევხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს. ბედნიერი დღე. როდესაც დავიწყეთ ალპური ბაღის მშენებლობა, მას შემდეგ ბუნებრივია მოგვიწია დიდხანს ყოფნა უკვე აჭარის მაღალმთიანეთში, კერძოდ ხულოს რაიონში და შემდეგ უკვე საინფორმაციო წყაროთი გავიგეთ, რომ ხულოში შემოვიდა ევროკავშირის პროექტი, კერძოდ ემპართ ხულო, რომელიც გეგმავდა ხულოს რაიონში დაახლოებით 5 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებას. შესაბამისად დავინტერესდით აი ამ პროექტით, გამოითქვა ჩვენი მოსაზრება ემპართ ხულოს დაფინანსებით გოდერის ალპურ ბაღში გაგვეკეთებინა ჩვენ მზის პანელები, რომელიც საბოლოო ჯამში მოგვცემდა იმის გარანტიას, რომ ეს მიუხედავად სეზონისა, მიუხედავად ამინდისა, ჩვენ აქ ყოველთვის გვექნებოდა ელექტროენერგიის უწყვეტი მომარაგება. გოდერის ალპური ბაღის მშენებლობით ხულოს მუნიციპალიტეტს, ასევე მთელ საქართველოს უკვე ექმნება ახალი ტურისტული მარშრუტი, მთელს კავკასიის რეგიონში ახალი, ესე რომ ვთქვათ, ახალი სივრცე გაჩნდება, რომელიც თავის მასშტაბით მოიცავს ქვის ბაღს, ანუ ალპინარიუმს, სამეცნიერო მიმართულებას, მცენარეთა კოლექციის თავმოყრას, მცენარეთა კონსერვაციას და ასევე, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას. ეს იქნება ძალიან დიდი სარგებლის მომტანი ხულოს მუნიციპალიტეტისათვის. ამჟამად გოდერის ალპურ ბაღში დასაქმებული არის საშტატო ერთეული 12 ადამიანი და იდეაში, როცა მოხდება გოდერის ალპური ბაღის განვითარება საომავლოდ, უფრო მეტი ადამიანის დასაქმება მოხდება გოდერის ალპურ ბაღში. დაახლოებით ერთი წლის წინ ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ ხულოში ასეთი ევროკავშირის ორგანიზაცია არის და ასეთ ახალ დამწყებებს დაგვაფინანსებდა. ჩავედით, მივმართეთ ჩვენი განაცხადი წარმოადგინეთ, გავიმარჯვეთ კონკურსში. გამარჯვებამდე გვყავდა ჩვენ ბიზნესში დასაქმებული 8 ადამიანი. სხვადასხვა დაზგა-დანანგარების შესყიდვის შემდეგ ეყოლება 25 ადგილობრივი ადამიანი დასაქმებული, რომელიც სამუშაო საძიებლად გადიოდნენ მეზობელ ქვეყანაში, თურქეთში. ჩვენთან მუშაობის მერე აღარ დაჭირდება სადმე სამუშაოს მოძებნა და ადგილზე ექნება შემოსავალი, სტაბილური შემოსავალი. დაფინანსებით შევიძინეთ ძირითადად თანამედროვე ტიპის დაზგა-დანადგარები. აქამდე ვამზადებდით ჩვენ ავეჯის დეტალებს, ავეჯის კარკასებს. დანადგარების შეძენის შემდეგ მთლიანად აქ ადგილზე დასრულდება ავეჯი და უფრო იაფი დაჯდება. დაზგა-დანადგარები მოტანილი გვაქვს და მიმდინარეობს სამონტაჟე სამუშაოები და ერთ თვეში დასრულებული გვექნება და სრულად დავიჯგუფებით სამუშაო. ადგილობრივი ბიზნესის გასანვითარებლად საჭიროა ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ტურიზმის განვითარება. მეტი განვითარება უნდა მოხდეს, მეტი ადამიანი უნდა დასაქმდეს, რომ ხელი შეეწყოს მაღალმთიან რეგიონში მიგრაციას და მეტი ახალგაზრდა წამოვიდეს სოფლად. სოფელ ქედლებში მაქვს საოჯახო ტიპის სასტუმრო, სადაც შემიძლია ერთდროულად განვათავსოთ 9 ადამიანი, 9 ვიზიტორი, რომელსაც ვთავაზობ სრულ სერვისს. ძირითადად ჩემს სასტუმროში არიან გერმანია, იტალია, საფრანგეთი და რა თქმა უნდა ქართველი ვიზიტორები ძალიან ბევრია. ევროკავშირი ემპარკ პროექტის შესახებ ინტერნეტით გავიგე, ანუ შევიტანე, გავაკეთე განაცხადი, რომლის შედეგადაც ეზოს მოპირკეთება უნდა მოვაწყო, უნდა შევიძინო ტექნიკა და დავასაქმებ ამ შემთხვევაში ორ ადამიანს, რომელიც ერთი იქნება გიდი და ერთი იქნება მზარეული.